Kai salami da gamarjoba qualas, dilamshvidobisa. 28 oktyobria, paraskevi dgia, rats nishnos rom. Dges dilis 10 saatamde, ibatono dilis 10 saatze shatli. Me Georgi Isakadze gauzgvebi, BMG TV-s dateavi pirlis etershi, sakmiani dilis eters, BMG-s gundis tsevrebtan ertat, qualas jamtelobas gisurobs, dregzelobas. Ulhins da barakas. Modi, ce-i șesavali, David Scott? Sakmiani dilis șesavali, David Scott. Erti, qualastvis natsnobi brandit. E sakmaot zvirat ghirebuli mobiluri telefonebis mtsarmoebeli kompania, britanuli brandia, Vertu. Romulmat zartsmeti da naklebi mohmarebels esti ragats traditsionalat rogorc icis kholme zvirpasi litonebit mopirketebuli mobiluri telefonebit sheileba axsovdet visats am modelis koni sashvaleba khonda moklet mat web 3 teknologiis khone pirveli smartfoni anu meta Vertu tsaradgines romelis artsmeti da naklebi 51000 dollari ghirs es nakhet am kompaniis mier gavtselebul press release-shi რომელიც გუშინ ქართულმა Forbes-მა გამოაქვეყნა. Და როგორც ირკვევა, Meta Vertu-ს თითეული ტელეფონი თავისთავად blockchain კვანძიც არის. Ამასთანავე მას სურათებისა და ვიდეოების NFT-ებად გადაქცევა შეუძლია. Სულ რაღაც ერთ ღილაკზე თითის დაჭერით. Და აღსანიშნავია, რომ Vertu სხვა მოდელების მსგავსად უახლესი Web 3 smartphone-იც ისე მდიდარი ცხადია სეგმენტის ადამიანებზე არის გათვლილი, რაც მობილური ტელეფონის Designul din acest tipul modelos keramicul este charcio, sapironi shusha. Acum romul scoșeț da chlobiciu din ciani, AMOLED display maleba. Amestan Meta Vertu tehnologie urată. Cât mai multum zlauria, mas Qualcomm ismiet armoe boli. Snapdragon merueta obis, SPU sam linziani camera. Da otriata secusasi miliamperis modul obis elementi acum. Meta Vertu sabazisom modeli. Romelic, 3600 dolari, nahshirbadis bochkoti aris, mopirketebuli da mas 12 gigabaitiani operatsiuli da 512 gigabaitiani shida mexsiereba aks. Tumtsa radikalurat ganskhovebulia Vertu-s uakhlesi smartphone-is qualze mzlavri modeli, romelsats 18 gigabaitiani operatsiuli da 1 terabaitiani shida mexsiereba aks. Itsit Himalayas alligatoris tqavit ari gatsqobili. 18 karatiani okroti da brilliantebit aris mopirketebuli da Virtus aghnishnuli modeli rogorc gitkharit 51000 dollari ghirs. Ra gitkhat. Mengoni chven kenti tirkmeli areqopa dasalombardeblat es Virturo shevizinus, magram datsmnebuli var misi mushtarit gamocheteba da gmertma mogtset visats vins khart Virtus მიმდევრები და შესაძლებლობები მით უმეტეს და ვისაც გაინტერესებს ახალი ტექნოლოგიები მით უმეტეს აგერ ერთი თითის დაჭერით შეიძლება ამდენი რაღაცა Web 3-ის უამრავი ოპერაცია შეასრულო. ეს შესავალია მხოლოდ და მხოლოდ მე გიორგი ისაკაძე ვარ და მოდი გადავხედოთ შემდეგი 4 საათის განმავლობაში რას ნახავთ და ვის უმას მინძლებთ აი ამ სტუდიაში მათ შორის ანალიტიკას ფარგლებში ელენე კვანჯოვაშვილთან ერთად. Mașase, mindinare, ce vizmese am ecuartel și. Americii și erte bușitate vizmese economică, orim te liepsi mi-a te dit gaizer, da, dați mișo la tacear vizmese. Analitico se vizmese o dinep, li spiro la cuartel și tliani și de product vizmese moțuloba, etim te liepsi mi-a te dit prosati ce am zis, da, me ore cuartel și vardin smat ce ne belma, nolim te liepsi mi-a te dit și adgina statistici, federalul biurus gama te vit, orim te liepsi mi-a te dit prosati ani economicul rezultat. Savaciul deficitului შემცირებას და ექსპორტის მაჩვენებლის ზრდით არის განპირობებული. Recordul inflației და recordulat gazdili inflației მოსათოკად და euro-ს კვეთრი გაუფასურების შესაძლებლად Europei Centralurma Bankma monetarului politicii agresivului tempit გამკაცების გადაწყვეტილება მიიღო. ECB-ის კომიტეტმა გუშინ რეფინანსირების განაკვეთი 75 საბაზო პუნქტი გაზარდა. Ეს თანხმედრაშია ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელთან. ყაზახეთის სახელმწიფო კორპორაცია ყაზატოპრომი ურანის საექსპორტო მარშრუტის ალტერნატივას განიხილავს, თუ კი კომპანია შეზღუდება მისი ძირითადი მარშრუტის გამოყენების შესაძლებლობა. Ამჟამად ყაზახური ურანი მსოფლიო ბაზარს რუსეთის გავლით მიეწოდება და როგორც ყაზატოპრომი
აცხადებს ტრანსკასპიური მარშრუტი მათ მიერ 2018 წლიდან გამოიყენება როგორც ძირითადი მარშრუტის ალტერნატივა, თუმცა ამჟამად გადაზიდვებს კვლავ და მაინც რუსეთის გავლით აგრძელებს. Reabilitirebuli ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის განკუთვნილი ზოლი მოეწყო, გზის გამტარუნარიანობა გაზრდილია 70%-ამდე, ხოლო მგზავრთნაკადი საზოგადოებრივ ტრანსპორტში 53%-ამდე. ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტოს ინფორმაციით, 2019-22 წლების ჭავჭავაძის გამზირზე მარშრუტების რაოდენობისა და მაქსიმალური მგზავრთნაკადის მონაცემებია შედარებული. Kerzot, სააგენტოს ინფორმაციით, 2019 წელს მგზავრთნაკადის მაქსიმალურ მოდენობამ 18000-მდე შეადგინა, ხოლო 2022 წელს ეს ყველაფერი 30856-ია. გასული 9 თვის მონაცემები თბილისში საცხოვრებელ ბინებზე მოთხოვნა 2021 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 21%-ით გაიზარდა. კოლიერსი წერს ამის შესახებ, რომ თბილისი საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მიმოხილვაშია ეს ყველაფერი აღნიშნული და მიმდინარე წლის 9 თვეში თბილისის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის ზომა $1.9 მილიარდს გადააჭარბა, ეს 35%-ით მეტია ჩაშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ხოლო 91%-ით მეტია ორი წლის წინანდელ პერიოდთან შედარებით. ამავე დროს 2022 წლის იანვარ-სექტემბრის მდგომარეობით ბათუმში საცხოვრებელ ბინებზე მოთხოვნა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 37%-ით გაიზარდა. ღვინის ეროვნული სააგენტო ცაგერის მუნიციპალიტეტში მოსახლეობა ღვინის კომპანიებს ყურძნის შეფერხების გარეშე აბარებს, აემის შესახებ აცხადებს და გუშინდელი დღის მდგომარეობით ღვინის კომპანიების მიერ მიღებული 134 ტონამდე ყურძენი და წინასწარი პროგნოზით მიმდინარე წელს ცაგერის რაიონში 700-მდე ტონა ყურძნის მოსავალს მიიღებენ. Ციფრული ნეობანკის მოდელზე და საქართველოში ამ გამოცდილების და უზბეკეთში სრულად ციფრული ბანკის მოდელით აწყობის სისტემაზე 3G-ის ფორმატში დღეს ნიკა ქურდიანს, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილეს ვუმას პინძლებთ. ევროკავშირის ავსტრიისა და შვედეთის მხარდაჭერით რაჭაში კომპოსტის წარმოება დაიწყო. რატომ გააკეთა სწორება რაჭულმა საწარმო მუნარჩენო მწვანე წარმოებაზე და როგორი იყო ამ პროცესებში ევროკავშირის ავსტრიისა და შვედეთის პროექტ გრეტას შართულობა? Anuka Jokhadze მოგვიმზადა საინტერესო ისტორია და სტუმრებთან ერთად გავშვით თემას. Tata Saqvarelidze, Greta's მარკეტინგის მონიტორინგის და შეფასების მენეჯერი, ასევე Lasha Chanturia, პროექტი Greta's პროექტის მენეჯერი. Სოფლის მეურნეობის მიმართულებით და Natia Pruidze, Geoflower-ი, ხარისხის მართვის მენეჯერი იქნებიან საქმეინდელი სტუმრები. Brizi Saguramo, ამბები უნდა მოგიყვეთ, კომპანიის გაყიდვების ხელმძღვანელი Lilia Iesashvili, იასეშვილი უკაცრავად და ლანდშაფტი დიზაინერი ქეთი ჯანხოთელი გვერდებიან პირდაპირ ეთერში. საქმეინდილას ანალიტიკის დროა, როგორც გითხარით, და ელენე კვანჭილაშვილი მას მისდგობს. ენერგეტიკოს არჩილ მამათელაშვილს, ენერგეტიკის მარეგულირებელი რეგიონალური ასოციაციის თავმჯდომარეს მაია მელიქიძეს და ნინო ევგენიძეს, CPRC-ის აღმასრულებელ დირექტორს. Ის რომ უნგრეთში, მეგობრებო, ირაკლი ღარიბაშვილის საქმიანი ვიზიტი უფრო პოლიტიკური დატვირთვით იყო, ვიდრე რაიმე სხვა, ან თუნდაც ეკონომიკური მიზეზებით, ეს ყველაფერი კარგად ჩანს სტატისტიკაში, იმ ციფრებში და რიცხვებში, რაც ორ ქვეყანას, ანუ საქართველოს და უნგრეთს ერთმანეთთან ეკონომიკურად აკავშირებს. Ჩვენ გადავხედეთ საქსტატის მონაცემებს და წლევანდელი მდგომარეობით უნგრეთი საქართველოს რიგით 39-ე უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორია, სადაც ექსპორტმა წელს $2.4 მილიონი შეადგინა, იმპორტმა კი $40 მილიონი. წინა წლებში სავაჭრო ბრუნვა კვეთრად უნგრეთის მხარეს იყო გადახრილი. უნგრეთი მედიკამენტების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია კონტინენტზე და 2021 წელს ამ პროდუქციის ექსპორტმა 7 მილიარდს გადააჭარბა მთელი უნგრეთისთვის და ყველაზე დიდი ოდენობით საქართველო უნგრეთიდან სწორედ ფარმაცევტულ პროდუქციას ყიდულობს. 2021-ში იმპორტი $37 მილიონი იყო, 2022-ში 9 თვეში მან უკვე $20.8 მილიონი შეადგინა და მეორე პოზიციას $2 მილიონით, ანუ ფარმაცევტების მერე სუბუქი ავტომობილები იკავებს. მესამე პოზიციაზე არის $1.5 მილიონი ხორცპროდუქტები და კონსერვები. რაც შეეხება ექსპორტს, საქსტატის მიხედვით 9 თვეში საქართველოდან უნგრეთში $1 მილიონი ღირებულები საავიაციო ძრავები გავიდა ექსპორტზე. მეორე ადგილს $551.000 ტანსაცმელი იკავებს და მესამეზე არის მობილური ტელეფონები.
Guivaciuia, ucasavat. Eha, tu gavi tu alesi nimti maso. Arvaz armon, cu un mobilul telefon, pe cei cei exportia. Ungretian, sa cartoși, o zemeti. Ai nehat, ormuzda tot cum ai milioane de dolari, spida pe riuț cu investiția, orieta zozda e cel ce mă uită. Scoat lepsi FDI, ori milioane, ori milioane, și vedea se iată, se aia mșualeci, sadgați, anu, araperi, ragața, ca sa cu treburi economicuri, urtier tovevi, scadia dat cumitro. Potențialii ar fi zalean didi, ar ar fi tu gavi tu alesi neptrom, titkmis, meormoci adgilzia, sakartvelos tvis ungreti, vaჭრობის ამბავში. Gagzeleba, Muhram Batonis, sasakhleshi gamartuli shekhodris, Azerbaijanis lidertan, gaxda tema, romelsats Ukrainis mokmedi khemzvaneli premier-ministri Viktor Orbani shekho. Is atskhadebs, rom gvindao akhali didi elektroenergiis gadamsemi khazi kondeso da Azerbaijanidan miwigot elektroenergia. Elektroenergiis migeba საქართველოზე და რუმინეთზე გავლით მოხდება და ამ ინიციატივით დავზუგავთ დიდი მოცულობით ბუნებრივ აირს, რომელსაც ელექტროენერგიის საწარმოებლად ვიყენებთ. თუ მომავალში ამ ელექტროენერგიას პირდაპირ მივიღებთ, მაშინ იმ მოცულობის ბუნებრივი აირის შეძენა აღარ მოგვიწევს. ვიხარია, რომ ამ ინიციატივას პრემიერი მხარს უჭერს, რადგან ის უნგრეთისთვის პრინციპული მნიშვნელობისაა. აი ამას აცხადებს ვიქტორ ორბანი. Informațiile sunt 15 წლიანი შეთანხმების თანახმად, რომელსაც გასულ წელს მოაწერა ხელი მხოლოდ უნგრეთმა, რუსეთიდან წლიურად 4.5 მილიარდ კუბომეტრი გაზი იღებს. Საკმაოდ საინტერესო მიდის პროცესები, ალბათ განერწობა ის თემა, რაზეც ერთ-ერთ თემათაგანი საუბარი იყო ღარიბაშვილს და ალიევს შორის და ნახოთ ამ ყველაფრის განხორციელების წინაპირობა დანამდვილებით იქნება რუსეთის ფედერაციის საომარი აღვირახსნილობის დასრულება შუაგულ ევროპაში, სადაც მერვეთვეა რუსეთს ოკუპირებული აქვს დამოუკიდებელი უკრაინას მიწა-წყალი და ტერიტორიები, გულისხმობ უკრაინის იმ ნაწილს, რომელიც ყირიმის ნახევარკუნძულის გარდა მოექცა რუსეთის ოკუპაციის ქვეშ, ყირიმის ნახევარკუნძულის ამბავი 2014 წელს მოხდა და ანალოგიური სიმედი ჰქონდა რუსეთის პრეზიდენტს და მის დამხაშებს, რომ მოხდებოდა და განხორციელდებოდა მთელ უკრაინაზე ამა წლის 24 თებერვლიდან, თუმცა გამარჯვება გმირ უკრაინელებს. ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინის განცხადებით, ჩინეთი მზად არის შეერთებულ შტატებთან იმუშაოს, რათა გამონახოს გზები ორმხრივი სარგებლის მიზნით. Თანამშრომლობისთვის მისი მტკიცებით ჩინეთმა და შეერთებულმა შტატებმა უნდა გააძლიერონ კომუნიკაცია და თანამშრომლობა, რათა შეუწყონ ხელი მსოფლიოს სტაბილურობას. Reuters-ი წერს, რომ ორ ქვეყანას რამდენიმე საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის ტაივანის მიმართ ჩინეთის პოლიტიკასთან და ჩინეთის რუსეთთან ურთიერთობებთან მიმართებით აქვთ უთანხმოება. იდეაში ეს დამატებით ახალი პრობლემები და უთანხმოებებია, ან ძველი ახალი პრობლემები, თორემ პრობლემები გაცილებით მეტი და ბევრი მათგანი ზედაპირზე პირდაპირ პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციის და მართველობის დროს ამოვიდა. ამასობაში რახან ჩინელები ვახსენეთ, ხელმაჯვე ჩინელები აგრძელებენ მსოფლიოს გაოცებას ტექნოლოგიური მიგნებებით და მათ გადაწყვიტეს, ალბათ ასეთი ტექნოლოგია მოსწრება იქნება ნებისმიერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ვისაც დარჩა შესაძლებლობა და სურვილი, რომ მართოს ავტომობილი და თან არ იყოს გაწამებული მუდმივად გადასაადგილებელი ეტლის მიღებით, გამართვით. Ამ ყველაფერზე ერთ-ერთმა ჩინურმა კომპანიამ იძრუნა, რომ აი ამგვარი ტექნოლოგიები, რასაც ახლა ეკრანზე ხედავთ, სერიოზულ წარმოებაში გაუშვას, როცა ავტომატურად ეს ყველაფერი მიეწოდება მძღოლს პირდაპირ საჭესთან, საიდანაც უკვე იოლად შეუძლია ადამიანს გამართოს აღნიშნული ეტლი, მანქანა ამ შემთხვევაში დააბინაოს პარკინგზე და შემდგომ გაუყვეს გზას სახსალამად. Აქვე კიდევ ერთი ვიდეო შემოხვდა, პარემ კიდევ ერთსაც გეტყვით. ესე მეგადრონების პრინციპით და ინსტალაციით, რომელიც უზრუნველყოფს და აყვავს ჰაერში კიდევ ერთი ავტომობილი. Ай ხა ხედავთ ხა ამას ყველაფერს, დაინახავთ უფრო სწორად, როგორ ამოიქოქება ავტოზე დამონტაჟებული ეს მეგადრონები. საკითხი ცოტა უხეში და გაუგებორი ტექნოლოგია ჩანს, ეხა ეს მე რასაც უყურებ, თორე არ ამგონია ამან გაუწიოს რაღაცა ხეირიანი კონკურენცია საჰაერო ავტოებს, რომელზეც ცალკე რა ვიცი უზარმაზარი ინდუსტრიები მუშაობს და ეჭვმა გაისად 2023 წელს უკვე სერიულ წარმოებაშიც ვიხილავთ რომელიმე მოდელს, რომელიც სრულ ყოფილია და არ გავს ახლა ამ მოდელს, რომელსაც ახლა უყურებ და ალბათ რა ვიცი მე რასაც შევხედე ყველაზე მეტად გიორგი დანელია გამოიყენებდა მაგას, ცოცხალი რომ იყოს
anehla ro igebdes kinzadzas da ragats pepelacis ahal model shekmida. Modi amdeni laparakis natsvat gadavkhedot ra khteba sakartveloshi elektro mobilebis mimartulebitats safren aparatan gonde. Cer shoria, ideashi ar pchirdeba es. Safreni aparatebi sedas ar guaklia gaprena. Ai electromobile, mi-am îndulat cargii, nebaro, momraudes, racezleva metata, srapat, cum s-a temsaruci, mi-am gonit gulis pe electromobile, bis raudeno, bis das, magram, ceva, gamut, oivat, ta problemă, bat, ta muhtua, da, și se va misi infrastructura, kalaxa, soplatul magistralebs. Magram mainz, ramdeni, electro, mancanizgan, ședgeba, sakartvelos autopark. Imponze, rom electromobile, bis mutkona, izdeba, dar ogor BMG, electromobile, bis tamte nebis xelis. Operatorii companiei eSpace sau operații au stat în schemzoanele obneba, trei sacatologii electromobile bisau de noba, gasul lițlis, sam quartaltan ședarebit, gasam magebulit chiaris. Sacatologii importurile electromobile bidan, inovadus, Tesla ITAWEBS, din dinarețel, septembrie chatuit, sacatologii amarkis as ormuzda, tertmeti, auto, ta registrita. Sacatologii electromobile bzemot honis dashals, sacu avis cazureba mceuț coheli, da modim la hot. Dacă gura bani zis, mi-am zis de poliție ușor. Electromobile bze motxovna izrdeba. Rogorc BMG-s electromobile bze damtenebis kselis operatori kompaniis. eSpace-is da operatsio samsakhuris khelmzvanelma ganumarta. Dges sakartveloshi electromobile bze raodenoba gasuli tslis. Sam kvartaltan shedarebit gasamagebulits kia. David Yosavas tkmit kveqanashi electromobile bze dziritadad Amerikidan shemodis. Motxovnadia aseve aziuri tsarmoebis mankanebi, romlebits upro iapia. Misive tkmit electromobile bze motxovnis zrdas kheli satsvavis gadzvirebam shauqo. Rachecheba automobilii Samarco Nishans, eSpace-i sa operațiu samsahuris hamzgonelist kmit, sakartveloshi importirebuli electromobile bidan pirvel adgils, Tesla ikaveps, mimdinare tsel septembris chatulit sakartveloshi ammarkis as 51 automobili daregistrirda. Momdevno adgils Nissan Leaf-i ikaveps. David Yosava aghnishnavs rom miuchedavat am sektoris strapis zrdisa infrastrukturuli sakitkhebi electromobilebis damtenebis, khelmisastomobis natsilshi jer isev gamotsvevat rcheba. Ziua de problema electromobilele bismofarele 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 ძალიან რთულია რო ერთა კომპანია მიტვირთოს ეს ყველაფერი. Ელექტრომობილების დამტენების პრობლემაზე სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტი საუბრობს და აღნიშნავს რომ ელექტრომობილებზე არსებული მაღალი მოთხოვნიდან გამომდინარე ახალ რეალობაზე მორგება მოუხდათ. Დამტენების განვითარების ხელშეწყობის მიზნით სემეკმა მიიღო ესეთი ცვლილება შეიტანა გამონაწილებელი ქსელის წესებში რითაც გავანახეროთ ქსელთან მიერთების საფასურები როხე უფრო განვითარდეს აღნიშნული მიმართულება, მოთხოვნა ფაქტია გაიზარდა. Თვითონ ვინც არიან შემომტანები ამ ელექტრომობილების დამტენების აღნიშნავენ იმას, რომ დაახლოებით გასამაგებულია მოთხოვნა უკვე დამტენებზე. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით 2021 წლის განმავლობაში საქართველოში 84,929 ავტომობილი შემოვიდა, რომელთა შორისაც ელექტრომობილი 331 იყო. ეს მთლიანი ავტოიმპორტის 0.4%-ია. 2021 წელს მარკების მიხედვით პირველ ადგილზე Nissan Leaf იყო. ქვეყანაში ამ მარკის 62 ელექტრომობილი შემოვიდა. მეორე ადგილს კი დღეს უკვე პირველ ადგილზე მყოფი Tesla იკავებდა და გასულ წელს საქართველოში Tesla-ს 50 მოდელი შემოვიდა. Ინტერნეტი ჩაკონისა და მომსახურების შეძენა სულ უფრო პოპულარული ხდება, შედეგად ელექტრონული კომერცია აჩვენებს ზრდის ტენდენციებს და ტრენდს. În dinare, წლის მესამე კვარტალში ინტერნეტით რეკორდული რაოდენობის საავჭრო ოპერაციები განხორციელდა ეროვნული ბანკის მონაცემებით ივნისი-სექტემბრის პერიოდში ინტერნეტით
31 milioane, 36.531 tranzacție შესრულდა მეორე კვარტალში ეს მაჩვენებელი 24.7 მილიარდი იყო, 24.700 იყო უკაცრავად და პირველ კვარტალში კი 20.600. ცხრა თვეში სულ ქართული საბარათე ინსტრუმენტები შესრულდა 76.5 მილიონი ელექტრონული კომერციის ოპერაცია და თანხობრივად ეს არის საუბარი 5 მილიარდ 450 მილიონ ლარზე. Cine ați altă înședare, bit cartul lui Sabarate, instrumentele pe cesul lui internet, gada, te-ai bit hutmeti procenti, dar nu știi de asta, ormeti la ritaris gazdil, da, sa nici nu avem, septembrie este cam urceul lui Tueiho, electronul lui comerciist, tu ești ati milion roas, ormuz de hutmeti atași tranzacții, tu ești de asta, ormuz de erti milioni la ris operație, bit, am să bași că ciprul lui da criptoactive, bizganitare, bisponze, Soplios, muscule social urxeleps, Facebook sau Instagram, NFT active, bismu hardageris, funcțional, zdaim, da, ce am batonom, compania Meta Scobelu, bașar se boli socialuri, xele bismu hardageris, personal ugurze, sakutari NFT active, surate, bismu video, bismu da, gife, bismu gamok, ene, bismu gife, bismu gamok, ene, bismu zlepen, sau am hardageris, bismu da, toaliere, bismu NFT. Activebis integrația, metas mier gadadmuli morigi mnishnolovani nabijia, web-samis ganvitarebis mimartulebit da man sferos zarmadgenlebs da isini am sferos zarmadgenlebs pozitivurat shekhne. Zemoxenebuli funkcionali amjamat kholod Amerikis Sheerthebuli Shtatebistvis aris khelmisatsqomi, Instagramze amiton umiasqdebit da etapobrivad is tsadia globalur bazrebzes gavtseldeba. Აღსანიშნავია, რომ ანალოგიური ფუნქციონალი დაემატა სოციალურ ქსელ Twitter-საც, სადაც მომხმარებლებს პროფილის სურათის პირდაპირ NFT-ის დაყენება შეუძლიათ, რომელზეც მფლობელის ვინაობა და ის ბლოკჩეინი აღბეჭდილი, რომელზეც თავად ეს NFT აქტივია განთავსებული. ამ ეტაპზე მეტას ხარდაჭერა Ethereum-ის, Polygon-ისა და Flow-ის ბლოკჩეინებს აქვს, თუმცა მომავალში მათ რაოდენობის ზრდაც არის დაგეგმილი და სავარაუდოდ ამ ჩამონათვალს Cardano, Polkadot-იც დაემატება, რაც შეეხება Twitter-ს. Უკანასკნელი წლებია Twitter-ის პლატფორმაზე ყველაზე აქტიური მომხმარებლების მაინც გადინება ფიქსირდება, რომლებიც სოციალურ ქსელში აღარ ბრუნდებიან. Ამ ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს მოპოვებულ დოკუმენტებზე დაყრდნობით და კომპანიაში და მოხსენების თანახმად კორონავირუსის პანდემიის დაწყების შემდგომ Twitter-ის მსხვილი მომხმარებლების რაოდენობა პლატფორმაზე მაინც მნიშვნელოვნად შემცირებულია. Ცნობისთვის, მსხვილი მომხმარებლის სტატუსი იმ ადამიანს ენიჭება, რომელიც აღნიშნულ სოციალურ ქსელს კვირაში 6 ან 7 დღეს მაინც იყენებს და კვირაში მინიმუმ 3-ჯერ აქვეყნებს თავის უნიკალურ ტვიტს. მსგავსი ტიპის მომხმარებლებზე ტვიტების დაახლოებით 90% და კომპანიის შემოსავლების ნახევარი მოდის, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ყოველთვიური მომხმარებლების 10%-ზე ნაკლებს შეადგენენ. იმედია, გუშინ Reuters-ის ამ გავრცელებული ინფორმაციის გამო კიდევ არ გაიბუტება Elon Musk-ი, ან რა ვიცი, ხელსაბანის ხელსაბანის აკეთიკი ტარების გარდა, ეხლა არ მიადგება უნიტაზებს, თუმცა უნიტაზების დრევა ეს უფრო რუსი ჯარისკაცების ექსკლუზიური სიამოვნება. Გუშინ ახალი მედიის DevG-ის პრეზენტაცია გაიმართა. Მე მათ მინდა პირად წარმატებები უსურო. საქართველოს ბაზარზე პირველი მედია, რომლის ძირითადი ფოკუსი იქნება მხოლოდ IT მიმართულება და ტექნოლოგიები. DevG-ის მკითხველი ყოველდღიურად IT სფეროს შესახებ შეძლებს ინფორმაციების გაცნობას და მიღებას. Და მათი მისია ხელი შეუწყო საქართველოში ტექ საზოგადოების ზრდას. DevG-ის გამომცემელია DevMedia, საერთაშორისო მედია კომპანია. ის 2008 წელს დაარსდა, ამჟამად კიევის, ვარშავის და თბილისის მასშტაბით ფუნქციონირებს. უნარიანი და კარგი გუნდი, რომელიც დარწმუნებული ვარ, მიაღწევს წარმატებებს და ამ ყველაფერში აუცილებლად კონდეთ BMG-ს მხარდაჭერის იმედი. ქართულ ბაზარზე ახალი მედია DevG ჩაეშვა. მედია პროდუქტის უკეთ გასაცნობად კი პრეზენტაცია გაიმართა. DevG პირველი მედიაა ქართულ ბაზარზე, რომლის ერთადერთი ინტერესი IT მიმართულება და ტექნოლოგიებია. DevG-ზე ქართული საზოგადოება საქართველოს IT ინდუსტრიის წარმატებასა და გამოწვევების შესახებ ახალ ინფორმაციებს გაეცნობა. როგორც მისი მთავარი რედაქტორი ამბობს, ოპერირების პირველმა დღემ მოლოდინებს გადააჭარბა. DevG-ის მოსაოდნელზე მეტი მკითხველი ყავდა. Რა თქმა უნდა, ფიქრობდით, რომ ტექნოლოგიები იქნებოდა საინტერესო ქართველი მკითხველისთვის, იმიტომ რომ IT სფეროს იზრდება საქართველოში და უფრო და უფრო მეტი ადამიანისთვის ხდება ცნობილი ამ სფეროში რა ხდება, ტექნოლოგიები როგორ მუშაობს. უფრო და უფრო მეტ ადამიანს აქვს სურვილი, რომ ჩაერთოს IT სფეროში, პროგრამირება ისწავლოს და ასე შემდეგ. თუმცა თუნდაც დღეს პირველი დღე
დღის შემდეგ რა შედეგიც გვაქვს ჩვენს მოლოდინზეც ცოტა მეტი არის. Carda Harischiani Sando Ahali Ambebisa, analiticul statiebisa tu blugebisa, romosatul Kithos Deuji Schwitkacian Gundi, Ovul Triura Cestawazeps, va te interesa Sagan, va anași aiti Sazogadobi Sheknetzikneva. Amasan i sa interesa unde i-o zima Damiane Bisusas, minsk arieris Ganui Tarabas aiti Mimartula Bitgegmos. Ertetti Chueni idee ari rovacuenot, armate bebis istoriebi, cartuli companiebis, cartuli profesionale bisvins. Mușaub Sakartveloshit, Sazvar Garet, dit multinacionalur companiebze. Da, ase, vașunat, Olasro Sakartveloshit, este industria Arsebobs, Vitardeba, da, Zalian Didi, da, Kargi Moma Valiak. Tevgis prezentația este de medie, dam puznebelit daestro. Rogurt Stua și media cu Tevgis Sakartveloshit, IT industrie, scan Vitarebis, nazili gahteba. IT industrias მნიშვნელოვანი ცვლილებები მოაქვს ქვეყნისთვის. Როცა ის იზრდება, ცვლის ყველაფერს, ირგვლივდა მათ შორის ეკონომიკას. Ქვეყანა უფრო მდიდარი და ბედნიერი ადგილია. Ქვეყანა უფრო მდიდარი და ბედნიერი ხდება. Ხალხი უფრო მეტად ერთვება გლობალურ ეკონომიკაში. Თუ ინდუსტრიას ეყოლება პროფესიონალი მედია, რომელიც მაღალი სტანდარტების გათვალისწინებით იმუშავებს, ის ამ ინდუსტრიას გაზრდაში დაეხმარება. Სწორედ ეს არის დევჯის მიზანიც. ვიმედოვნებ, დევჯი ინდუსტრიის განვითარების ნაწილი გახდება. Ახალი მედია პროდუქტის დევჯის პრეზენტაციაზე კომპანიის მიზნებიც გააჟღერეს. 2023 წლის დასაწყისში 20000 მკითხველი. გეგმა ასეთია. Агрокомпания Баракам, რომელიც მეხუთე წელი აგრობიზნესში მოღვაწეობს, საგარეჯოში სიმინდის მწარმოებელი ფერმებისთვის, ფერმერებისთვის ღია კარის დღე მოაწყო. Რა საკითხები განიხილეს დაინტერესებულ მომხარეებმა შეხვედრაზე, მოდი ვნახოთ თათია კაგიაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი. Simindis წარმოებასთან დაკავშირებულ გამოწვევებსა და მათი მოგვარების გზებზე ისაუბრეს ღია კარის დღეზე, რომელიც აგროკომპანია ბარაკამ საგარეჯოში სიმინდის მწარმოებელი ფერმერებისთვის მოაწყო. Ღონისძიებაზე ისეთი საკითხები განიხილეს, რაც სიმინდის კულტურის სიჯანსაღესა და უხმოსავალზე უდიდეს გავლენას ახდენს. Შეხვედრაზე სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ ბარაკას მეგობარი ფერმერის მეურნეობაში მიღწეულ უმაღლეს შედეგს. Მას დათესილი ჰქონდა ფრანგულ-ამერიკული კომპანია LG-ს სათესლე მასალა. Ეს ჰიბრიდი უხვი მოსავლითა და მაღალი ხარისხით გამოირჩევა. Ჩემკოფებით საგარეჯოს რაიონში ფერმერ ფრიდონ დიღმელაშვილთან. Შეხვედრაზე განვიხილეთ, ანუ კომპანიის მიმართულებები, კომპანიის გეგმები, პრეპარატების შესახებ, ჩვენი მომსახურების შესახებ. Დღევანდელ შეხვედრაზე ფერმერებმა საკუთარი თვალით იხილეს კომპანია ბარაკას მიერ მოყვანილი სიმინდის უახლესი ჰიბრიდები. Ასევე დღეს ვისაუბრეთ იმ გამოწვევებზე და პრობლემებზე, რის წინაშე შეიძლება დადგნენ ისინი და ამ პრობლემების გადაჭრის გზებზე. ბარაკა მუდმივად ზრუნავს ფერმერების საჭიროებებზე, ამიტომ ეს შეხვედრები მომავალშიც გაგრძელება. ბარაკა გისურვებთ ბარაკიან მოსავალს. Агрокомпанияში აცხადებენ, რომ სოფლის მეურნეობა, რომელიც ყოველწლიურად ვითარდება, შესაძლებლობას გვაძლევს კონდეს ისეთი უახლესი ჰიბრიდები, რომლებიც გაცილებით გამძლეა მავნებელი დაავადებების მიმართ. ღია კარის დღეზე ფერმერებმა სწორედ იმ შესაძლებლობების შესახებაც შეიტყვეს, რომელიც ამგვარ ინოვაციებზეა ორიენტირებული. ღია კარის დღეს დაესწრო ფრანგულ-ამერიკული კომპანია LG-ს წარმომადგენელი ნიკოლას ჩაფურინიც. შეხვედრა საინტერესო იყო სტუმრებისთვის, რადგან იხილეს ლიმაგრეინის ჰიბრიდული სიმინდის უახლესი მოდელები და დაინტერესებულ მხარეებს შესაძლებლობა ძლებლობა ჰქონდათ კითხვა პასუხის რეჟიმში ემსჯელათ და განეხილათ მეურნეობაში არსებული მთავარი პრობლემები და ტენდენციები. Агрокомпания ბარაკა უკვე მეხუთე წელია აგრობიზნესში მოღვაწეობს და ფერმერებს სასოფლო სამეურნეო სერვისების სრულ სპექტრს სთავაზობს. Კერძოდ, უმაღლესი ხარისხის აგროპროდუქციას, გრძელვადიან კონსულტაციას, აგრონომების მომსახურებას, მუდმივ ზრუნვასა და უკუკავშირს მათი ბარაკიანი მოსავლის უზრუნველსაყოფად. გერმანიის Business Association-ის თავმჯდომარე Саша Тернеси მიიჩნევს, რომ უცხოელებისთვის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ქონაზე დაწესებული აკრძალვა უნდა გადაიხედოს, რათა ამ სექტორში ინვესტიციები შემოვიდეს და წარმოების მაჩვენებლები გაიზარდოს. უცხოელების მიერ სასოფლო სამეურნეო მიწების ფლობის საკითხი 19 ოქტომბრის გამართულ ინვესტორთა საბჭოზეც დაუყენებია თემად სამჯერად. მოგვიანებით კი ამ თემაზე BMG-სთან მან უფრო ცლად ისაუბრა, რამდენად იზრდება წლიდან წლამდე სოფლის მეურნეობის სექტორში წარმოების მაჩვენებლები და რა აფერხებს ინვესტიციების შემოდინებას. თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტს გადავხედოთ და ვიდეო ისტორიას ამ თემაზე. 2022 წლის მეორე კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სოფლის მეურნეობის სექტორში წარმოება 10.9%-ით გაიზარდა. სოფლის მეურნეობის წილი ქვეყნის მთლიანში და პროდუქტში 8.3%-ი იყო.
Sărdătii monetizării მიუხედავად de vedere, sănătoșii რომ წარმოების მაჩვენებლები თავად 2021 წელს 2020 წელთან შედარებით 2.3% იყო შემცირებული. Სოფლის მეურნეობის წილი კი ამ პერიოდში მშპ-ს 7.8% შეადგენდა. Cine ați mai urcat altă ceva care te-a dimis cine ați altan ședare pe tico șemțile, anu zogadat soplis mai urne obis sectori xasiate ba talian magali eva dobit. Slidan slam de real duri suratis ca umjobese bistui sa isetis kulevit institucii umnișnu alamane spaktorat micis registrației sa kit xasa xeleben. A isetis uprosim kulevari salome de isetzi ambopsram țarmo obis mečuene blebis de eksporti sârdistui su umnișnu alamane siam cire micianu bis problemis kadec gata. Mica ze sa kutrebis uklebis registrației arisis sa idanac șemde kitreba ukoja soplis meurne obis sektoris ganvitareba. Igive mica bis gams kuleba rasat sa ubroptrom kartol permere psa șeutiliat mas იმ რაოდენობის წარმოება რომ შემდეგ დაუშვათ მოხდეს ამ პროდუქტების მუდმივი მიწოდება ევროკავშირის ბაზრებზე ან რაღაც მუდმივად სტაბილურ რაოდენობებზე გავიდეთ ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს მიწის კონსოლიდაციის მცი სტრატეგიები მიწის მცირე მიწიანობის პრობლემა უნდა გადაიჭრას ქვეყანაში იმიტომ რომ სადღაც 67% ფერმერების ფლობს 1 ჰექტარზე ნაკლებ მიწას რაც არის ძალიან მცირე Rogoruna Gaizardos, investițiebis măsulobat de țarmoebis măciunăblăbis a cartolul soplis meurneobis sectorși. Amaze secutari poziția investorta Sapcioza Germaniis Business Asociației Stamșdomare Mețcamătcoa. Sașet Ernest Mamoguianebit BMG stuis mițemul interviu și ganec hadaromamis stuis uțhoelăbis stuis se soplis a meurneo danișnulăbis mițis conaze de ce se bulia cărțălba unde gada ihedos. Germaniis Business Asociația și SVA ațhade benrom investorta Sapcioza Nertadam Tavrobis stuis se bamisi recomendații și mușave bam jamad mimdinare. Ramdenimet listin canonii se șeițuală rombuți hoele pe șez guda sa soplo sa meurneu mitis ploba. Canonii ta se ve șeiț guda im sa armoebistuis mitis ploba romultat ile bistit nacel suț hoele pe ploben. Მიუხედავად ამისა, ზოგიერთ სტრატეგიულ ინვესტორს შეუძლია ნამდვილი სარგებელი მოუტანოს საქართველოს სოფლის მეურნეობის სექტორს. არამხოლოდ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების, არამედ ტექნოლოგიების, ახალი ბაზრების მოძიების კუთხითაც. ამიტომ კანონით დაიშვა გამონაკლისი იმ შემთხვევაში, თუ უცხოელი ინვესტორი საინვესტიციო გეგმას წარმოადგენს და მთავრობა მას დაამტკიცებს. Კონკრეტული მოთხოვნები, რაც გამონაკლისი შემთხვევები მოქმედებს ზალაში, გასულ წელს შევიდა. Იმ დროს ინვესტორთა საბჭომ განაცხადა, რომ რეგულაცია ძალიან მკაცრი იყო. Ახლა ერთი წლის შემდეგ უნდა დავინახოთ რომ ამ მექანიზმით არც ერთი ინვესტიცია არ განხორციელებულა და მხოლოდ 3-4 შემთხვევას განიხილავს მიწის მდგრადი მართვისა და მიწათსარგებლობის მონიტორინგის ეროვნული სააგენტო. Არმჯერა რომ ინვესტორებს ნაკლები ინტერესი აქვთ და მიმაჩნია რომ არსებული საკანონმდებლო ჩარჩო ისე უნდა გადაიხედოს რომ გამოინახოს გზები, რათა უცხოელი ინვესტორები წახალიჩნდნენ ამ სექტორში. Ამასთან გამარტივდეს პროცედურებიც. Uțhoile investorebis ახალი sebese de procedură bis cadă hedueze sau probem permerte asociația șiți. Asociația este amșdomaris muadgili ambopsrom sector șiți armă bis meciună blăbisărda, pirda pirca ușir și ați sot nisă de tehnologie bisărda, stenreț tauism hlip, uțhoile investorebis care și vermo herhteba. Mițis și am trăit și tulia ansut cot modzie pe pauna, antunda țigive. Schuile mițe bis pauna, rați și am trăit și უпроმედაც აინტერესოა ესეთი ინვესტიციებისთვის და მეორე რა თქმა უნდა ის პროცედურები რაც ბიუროკრატიული პროცედურები რაც ამ ყველაფერს აფერხებს ამიტომ ნუ მე გამიჭირდება ახლა შევაფასო ჩვენ ვიღავით გარკვეულწილად ამ პროცესში ჩართული რომ ეს პანჯარა გახსნილიყო მაგრამ მას მერე ინფორმაციას აღარ ფლობთ უკვე რა მოხდა სახელმწიფომ თუნდაც მიმდინარე წელს დაახლოებით 150 მილიონი მარტო სუბსიდირებაში დახარჯა ურძნის და რაღაცა რამდენიმე მილიონია მთლიანად უცხოური ინვესტიციები საქართველოში ხო ანუ ძალიან მასშტაბურად რო ვთქვათ ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი რა თქმა უნდა აქ არის ორი ძირითადი მიმართულება რაც უცხოური ინვესტიციებს უნდა დახვდეს ადგილზე იმისათვის რათა მათ გადაწყვიტონ რომ შემოვიდნენ ეს არის რა თქმა უნდა მიწები და შესაბამისი ინფრასტრუქტურა. აისეთის ბოლო აგრომიმოხილვის თანახმად 2022 წლის მეორე კვარტალში FDI-ის მაჩვენებელმა სოფლის მეურნეობაში 3.2 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მაშინ როცა 2021 წლის იმავე პერიოდში ეს მაჩვენებელი 1.7 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. ზრდის მიუხედავად ეკონომიკის სხვა სექტორებთან შედარებით FDI სოფლის მეურნეობაში მაინც ძალიან დაბალია და ის 0.9%-ს არცდება.
Ungaretis premier-ministru Victor Orban, Sakartvelos premier-ministru Irakli Garbashvilitan ertad gamartul briefingze ganatsxade, rom Ungarets Azerbaidjanidan elektroenergiis miğebas sursrata gazis mokhmareba sheamtsiros. Misi vetkmit am shemtkhovashi Sakartvelos satranzito kveqnat ganikhileba. Is ambobs rom Ungarets akhla survili aks akhali didi elektroenergiis gadamtsemi khazi khondes da Azerbaidjanidan miigos elektroenergia. Შეხვედრისას შევეხეთ ენერგეტიკულ საკითხს. Მინდა საზოგადოებას ვაცნობო, რომ მსხვილი ენერგეტიკული ინიციატივები მუშავდება, რაც ჩვენთვის საინტერესოა. Გვინდა ახალი დიდი ელექტროენერგიის გადამცემი ხაზი გქონდეს და აზერბაიჯანიდან მივიღოთ ენერგია. ელექტროენერგიის მიღება საქართველოსა და რუმინეთის გავლით მოხდება. Ამ ინიციატივით დაბზოგავთ დიდი მოცულობის ბუნებრივ აირს, რომელსაც ელექტროენერგიის საწარმოებლად ვიყენებთ. Თუ მომავალში ამ ელექტროენერგიას პირდაპირ მივიღებთ, მაშინ იმ მოცულობის ბუნებრივი აირის შეძენა აღარ მოგვიწევს. Mihari Roma am inițiativa premierim Harsuchas Radgan is Ungretistvis principulim nishnelobisa. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით უნგრეთში გაემგზავრა, სადაც შეხვედრები უნგრეთის მთავრობის წევრებთან არის დაგეგმილი. Საქტატის მონაცემებით, წლევანდელი მდგომარეობით უნგრეთი საქართველოს რიგით 39 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორია, სადაც ექსპორტმა წელს 2.4 მილიონი დოლარი, იმპორტმა კი 40 მილიონი დოლარი შეადგინა. წინა წლებში სავაჭრო ბრუნვა მკვეთრად უნგრეთის მხარეს იყო გადახრილი. უნგრეთი მედიკამენტების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია და 2021 წელს ამ პროდუქციის ექსპორტმა 7 მილიარდს გადააჭარბა. ყველაზე დიდი ოდენობით საქართველოს უნგრეთიდან სწორედ ფარმაცევტულ პროდუქციას ყიდულობს. 2021 წელს იმპორტი 37 მილიონი დოლარი იყო. 2022 წლის 9 თვეში კი მან 20.8 მილიონი დოლარი შეადგინა. მეორე პოზიციას 2 მილიონი დოლარით მსუბუქი ავტომობილები იკავებს. მესამე პოზიციას კი 1 მილიონი ნახევრით ხორცპროდუქტების კონსერვებია. Ყაზახეთის სახელმწიფო კორპორაცია ყაზატომპრომი ურანის საექსპორტო მარშრუტის ალტერნატივას განიხილავს, თუკი კომპანიას შეზღუდება მისი ძირითადი მარშრუტის გამოყენების შესაძლებლობა. Ამჟამად ყაზახური ურანი მსოფლიო ბაზარს რუსეთის გავლით მიეწოდება. Როგორც ყაზატომპრომი აცხადებს, ტრანსკასპიური მარშრუტი მათ მიერ 2018 წლიდან გამოიყენება როგორც ძირითადი მარშრუტის ალტერნატივა, თუმცა ამჟამად გადაზიდვებს მაინც რუსეთის გავლით აგრძელებენ. ყაზახეთის სახელმწიფო კორპორაციის გეგმების შესახებ ინფორმაციას აზერბაიჯანული გამოცემა ტრენდი ავრცელებს. Როგორც ყაზატომპრომის განცხადებაში ანათქვამი, ტვირთების ტრანსპორტირება ფოთის პორტის გამოყენებით უნდა მოხდეს. კომპანია აგრძელებს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ვითარების მონიტორინგს და მათ პოტენციურ გავლენას რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე მზა პროდუქციის ტრანსპორტირებაზე. Საქართველოში მუშაობა დაიწყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემფასებელმა მისიამ. Მისიის ხელმძღვანელმა ჯეიმს ჯონმა და მისიის წევრებმა პირველი შეხვედრა ფინანსთა მინისტრ ლაშა ხუციშვილთან უკვე გამართეს. Როგორც BMG-ს ფინანსთა სამინისტროდან აცნობეს, მხარებმა მიმოიხილეს ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარება, ასევე 2023 წლის მაკროეკონომიკური პარამეტრები და პროგნოზები. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ჩამოსვლას თბილისში წინ უსწრებდა საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის ყოველწლიური შეხვედრები, სადაც ქართულმა მხარემ მოლაპარაკებები გამართა საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის ხელმძღვანელობასთან. Როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, გამოწვევების მიუხედავად საქართველოს ეკონომიკა მიმდინარე წელს მაღალი ტემპით იზრდება. Ამასთან ხაზი გაისვა გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელების მნიშვნელობას. Საუბარი შეეხო საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამით გათვალისწინებული რეფორმების მიმდინარეობას და IMF-ის რეკომენდაციებს ამ მიმართულებით. ნათქვამია ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციაში. Ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით, სექტემბერში საქართველოში მოქმედი 14 კომერციული ბანკის აქტივებმა 68.1 მილიარდ ლარს მიაღწია, რაც წინა თვესთან შედარებით 0.2%-ით მეტია. წინა წელთან შედარებით კი ბანკების აქტივების ზომა 8.4 მილიარდი ლარით მეტია. 2022 წლის სექტემბრის ბოლოს მდგომარეობით საქართველოს საბანკო სექტორი 14 კომერციული ბანკითაა წარმოდგენილი, მათ შორის 13 საწესდებო კაპიტალში უცხოური კაპიტალის მონაწილეობით. 2022 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით საქართველოს კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 110 მილიონი ლარით, ანუ 0.2%-ით გაიზარდა და 2022 წლის სექტემბრის ბოლოს 68.1 მილიარდი ლარი შეადგინა. საბანკო სექტორის სააქციო კაპიტალი 8.8 მილიარდი ლარია, რაც კომერციული ბანკების მთლიანი აქტივების 12.9%-ს უდრის. ნათქვამია ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციაში. Napolișii, წარმატებული დებიუტის შემდეგ, ქუჩა კვარაცხელიამ, მსოფლიოს არაერთი პრესტიჟული, სპორტული თუ არასპორტული
camut se mișcura de bicent și moic. Am jertat cartul pe burtel, specialistatea americană, The New York Times m-a miut una. Romlis jurnaliste bici, masalis musam zadebulat, tot batum și țim cope potnen, ca lacși, romlis mtawar sa pe burtel club și din amoși, cuicea Napoli și gada spamde, tamașov, da, cuicea cu arățele, tamașis. Anarhiul masteu mai italiuri pe burti șturmita i goda Napoli titulis pretendenta d'acția. Ați plavaria, man pe burti plau sahali s-o gahat. Am scuit hulop statii istuis, am zgoarebul textii. The New York Times is statia, Batumin din Treba, am uțe mațer som cu arățelia, Batumis Dinamo și tamași sperioci. Stadioni Mudmiva de Sauseiro, Asevi Hazgasmul, iar Romgerki de Tacsmeit, Lisasak și Sakatos, Hvelaze Didi Club, Dinamo Tbilisis, senzația Tikca, Napoli și Gada Swastan, dacă au și rebit sau Brisa, The New York Times și jurnaliste, pe Murteli s-a transferat pas, $8 million usoamen Haz, ta s-a pierit pilot Mișa de Gebze sau Broben. Huti goli Italiei Serie A și Ori Champion Taligaze, Napoli zbulșe mat Kiev Rebmamas, Udidesi Gildo, Mianiches, Mecahelat, Kvaradonna, Ucodes, da, clubis istoria și Holaze Sahuareli, Playmakeri Sahelis, Holaze Sahuareli, Playmakeri Sahelis Mihedvit. Am asters de New York Times. Huicea Kvarac Helias, da, Mtlianat, Kartuli Pelburtis, Misi Nakrebis, da, Federacijis, Didim Hardam Cheri, Gurchim Dgomi, Kartuli Coca-Cola, USAID, Junior Achievementi, Sakartolo, Proiectis, Sakartolo, Sahalgazda, Kalepta, Kalta, Ucatsot. Economicuri gazdierebis dacă vă sahnișnaven, romelis da finanțebulia de Coca-Cola Foundation is mierda, misi mizania sa cartolos soplat chorebi ahal gazda calebis zahaliseba, is alonda gana horcilon mezarmeoba. Aset proiecte psanu Coca-Cola tematicas, is se vorogor zoga da ahal gazda calebis, economicuri gazdierebas da soplat zahalisebas, verscleba, nini lungurașuli romelmat video istoria, mogu imza da am temas. Coca-Cola Bottlers Georgias, საწარმოში პროექტის, საქართველოს ახალგაზრდა ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, დაწყება აღინიშნა, რომელიც Coca-Cola Foundation-ის მიერ არის დაფინანსებული და მისი მიზანია საქართველოს სოფლად მცხოვრები ახალგაზრდა ქალების სახალისება, ისწავლონ და განახორციელონ მეწარმეობა. Ღონისძიებას Coca-Cola-ს საწარმოში USAID-ის, Coca-Cola Bottlers Georgias და Junior Achievement საქართველოს პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლები, პედაგოგები და მოსწავლეები დაესწრნენ. Სტუმრებს შესაძლებ კონდატ Coca-Cola Bottlers Georgias საწარმო ადგილზე დაეთვალიერებინათ ასევე მათ საშუალება მიეცათ Junior Achievement საქართველოს მიერ განხორციელებული პროგრამების ფარგლებში შექმნილი მოსწავლეთა კომპანიების პროდუქტი ადგილზე ენახათ. Მე დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ საერთაშორისო ორგანიზაციებს და კერძო სექტორის, კერძო მეწარმეების ერთობლივ პროექტების განხორციელებას, იმიტომ რომ ეს არის გზა, რომელიც გვაახლოებს ევროპასთან. Americastan, ეს შემდეგ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად ეს თემების განხორციელება აუცილებელია. Პირველ რიგში, მეორე არის რომ Coca-Cola-ს ფონდმა გამოყო $100,000 საქართველოში იმ პროექტების განხორციელებას, რასაც მენტალიტეტის ცვლილება, მემას ვარქეობას, მასწავლებლების ხელშეწყობა რომ კერძო ბიზნესის განვითარების პოპულარიზაცია გაუკეთოს მოსწავლეებში. Მოსწავლეების ინიციატივებს რომ რაღაცა მეტი პროექტები განახორციელონ, რომ შემდეგ მიიღონ დაფინანსება. Ახლა მაგალითად წინა პროექტები და რამოდენიმე პროექტი მომეწონა როგორც ბიზნესის თვალსაზრისით, არამედ სტარტაპისათვის ძალიან საინტერესო იქნება მათი ხელშეწყობა. Მეწარმეობა, რომ შექმნა რაღაც ახალი ინოვაციური პროდუქტი, ეს არის სწორედ ის სტაბილურობა, რასაც შეუძლია წვლილი შეიტანოს ეკონომიკის და დემოკრატიის განვითარებაში. Ჩვენი პარტნიორობა არის ის საამაყო ურთიერთთანამშრომლობა, რომლითაც ჩვენ USAID-ში ძალიან ვამაყობთ. Გვიხარია, რომ შეგვიძლია წვლილი შევიტანოთ და ამით დავეხმაროთ იმ მცირე მეწარმეებს, რომელთა სამომავლოდ განვითარება შეუძლიათ. Ჩვენ ორიენტირებული ვართ ბიზნეს და სამეწარმეო უნარების განვითარებაზე ახალგაზრდებში და განსაკუთრებით ახალგაზრდა ქალბატონებში. Ველით, რომ ეს პარტნიორობა კიდევ დიდხანს გაგრძელდება და კიდევ მეტ შედეგს დადებს. Proiectul გახსნის ღონისძიების მიზანია ახალგაზრდებში სამეწარმეო განათლების მნიშვნელობის წარმოჩენა, ასევე Junior Achievement საქართველოს პროგრამებით მომზადებული ახალგაზრდების მიერ სამეწარმეო გამოცდილების გაზიარება. Როდესაც ჩვენ ვახორციელებთ Coca-Cola-სა და Ashi-ს საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროექტს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ მხრივ, რომ ხდება ახალგაზრდების არამარტო კომპეტენციების გაუმჯობესება, ამასთანავე ხდება მათთვის დამატებითი
ახალისება იმ ხრივ რომ მათზე გაიცემა მცირე გრანტებით ადგილობრივი წარმოებებისთვის და ისინი ფაქტობრივად გამოდიან რომ ისე რომ სწავლობენ პროექტების წერას და შესაძლებლობა აქვს შემდგომში მიიღონ სხვადასხვა გრანტით დაფინანსება. Proiectul საქართველოს ახალგაზრდა ქალთა ეკონომიკური გაძლიერება ხელს უწყობს USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამას საქართველოს ახალგაზრდების კრიტიკული აზროვნებისა და პრობლემების გადაჭრის უნარების განვითარების მიზნების მიღწევაში. Პროექტი გააძლიერებს სამეწარმეო უნარების მქონე ახალგაზრდა ქალებს და ამით ხელს შეუწყობს საქართველოს ინკლუზიურ ეკონომიკურ განვითარებას. Ვიდრე შემდეგ სიუჟეტზე გადავალ, საფონდო ბირჟის გახსნიდან რამდენიმე საათში გუშინ უსულეს შვეიცარიული ბანკის Credit Suisse-ის აქციები 14%-ით დაეცა, კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია თითქმის 2 მილიარდი ჩემცირდა. Მიზეზი ბირჟაზე დაფიქსირებული მკვეთრი ვარდნისა პირდაპირ განპირობებულია გუშინვე გამოქვეყნებულ ფინანსურ ანგარიშგებასთან, საიდანაც ირკვევა, რომ მესამე კვარტალი მიმდინარე წლისა Credit Suisse-მა 4 მილიარდ 100 მილიონი დოლარის ზარალი დაასრულა. Მართალია ინვესტორები კვარტლის ზარალი დასრულებას ისედაც ელოდნენ, ეს ფაქტია, თუმცა ბანკის მიერ გასაჯაროვებულმა მონაცემებმა ანალიტიკოსების ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. ცნობისთვის ზარალის პროგნოზირებული მაჩვენებელი მაქსიმუმ 9.5 მილიარდის, ალბათ 600 მილიონის ფარგლებში იყო და არა 8ჯერ თუ 9ჯერ მეტი, რაც ფიქსირდება. Credit Suisse-ის მენეჯმენტის მიერ კომპანიის აქციონერებისთვის გაგზავნილ განმარტებით წერილში აღნიშნულია, რომ ეს თანხა არ წარმოადგენს პირდაპირ საოპერაციო ზარალს, ის უმეტესწილად გადავადებული კრედიტების გადაფასებით და აქტივების ნაწილის პირდაპირ ჩამოწერით არის, ახალი სტრატეგიული შეფასებებით არის განპირობებული და შესაბამისად ეს მონაცემები ინვესტორებმა არ უნდა მიიღონ რაიმე ტიპის გარგაშის სიგნალად. Ბანკის ახალარჩეული გენერალური დირექტორი არის უილრიხ კორნერი, რომელიც რადიკალური რესტრუქტურიზაციის სტრატეგიას მიყვება. Ეს წარდგენილი არის, დაწყებულიც არის მისი თქმით და მომდევნო თვეების განმავლობაში ინვესტორები უნდა იყოთ მზად მაღალი ვოლატილობისთვის. Ეს გარდაუვალია, თუ სურს რომ მივიღოთ ჯანსაღი სტრუქტურაო. Არაფერ შუაშია Credit Suisse-თან, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ მოლდოველ ოლიგარქებს, ვლადიმერ პლახატნიუკს და ილან შორს სანქციები დაუწესა. სახელმწიფო დეპარტამენტის განმარტებით მოლდოვის პარლამენტის ყოფილი წევრი ვლადიმერ პლახოტნიუკი პოლიტიკურ გავლენებს ბოროტად იყენებდა და ქვეყნის საარჩევნო პროცესსა და სასამართლო გადაწყვეტილებებზე ზეგავლენას ახდენდა. Უფრო კონკრეტულად, მას ბრალად ედება კრემლის პოლიტიკის გატარება, მოსამართლეებისა და ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლების მოსყიდვა, კორუფციული სქემების ორკესტრირება, არჩევნების მანიპულაცია და ევროინტეგრაციის პროცესისთვის მიზანმიმართული ხელის შეშლა და დაბრკოლებების შექმნა. ოლიგარქების გარდა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა სანქციები კიდევ 7 პიროვნებას დაუწესა და 12 იურიდიულ სუბიექტს, ყოველ მათგანს ბრალად კრემლის პოლიტიკის გატარება, კორუფცია და მოსყიდვა ედება. ცნობისთვის, პლახატნიუკმა ოფიციალური პოლიტიკური კარიერა 2019 წელს პაველ ფილიპის მთავრობის გადადგომის დროს დაასრულა. Აი, რაც შეეხება ილან შორს, მას 2017 წელს მოლდოვის სასამართლომ 7 წლით თავისუფლების აკვეთა მიუსაჯა, თუმცა შორმა ქვეყნიდან გაქცევა მოახერხა და ამჟამად მასზე საერთაშორისო ძებნა არის გამოცხადებული. Მოდი დაუბრუნდა ჩობლიურ თემებს და ისტორიებს. იცხოვრე ვარდისფრად, აი ესე ეწოდება კამპანიას, რომელთაც კავკასიის მედიცინის ცენტრი მსოფლიო ტენდენციას კიდევ ერთხელ შეუერთდა და ძუძუსკიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების მიზნით ოქტომბრისთვის საფინალო ღონისძიება გამართა. კამპანიის პარკლებში 27 ოქტომბერს მედიცინის ცენტრში ძუძუსკიბოს სიმპტომების, მათი ამოცნობის, პრევენციული ღონისძიებების მნიშვნელობისა და სკრინინგის უფასო პროგრამის შესახებ ლექცია სემინარიც გაიმართა, სადაც ყურადღება ადრეული დიაგნოსტიკის, მის შედეგად გამოჯამრთელებულების მაღალი მაჩვენებლისა და სტატისტიკის საკითხებზეც გამახვილდა ყურადღება. ევექსი ჰოსპიტალების, ევექსი კლინიკების, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფისა და მეგალაბის თანამშრომელ ქალებს საკუთარი ისტორიები იმ ადამიანებმაც გაუზიარეს, რომლებმაც ძუძუსკიბო უკვე დაამარცხეს. სპეციალურად ამ კამპანიისთვის კავკასიის მედიცინის ცენტრი ვარდისფრად განათთან, რითაც კიდევ ერთხელ გაჟღერდა მოწოდება ქალების მიმართ. ისარგებლეთ სკრინინგის პროგრამით და მიიღეთ შესაბამისი ზომები და პერიოდულად ჩაიტარეთ პრევენციული ღონისძიებები. ხო, აღსანიშნავია ისიც, რომ ცენტრი გახსნის დღიდან აქტიურად არის ჩართული ძუძუსკიბოს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამაში და პაციენტებს დაავადების პრევენციის თუ მისი მკურნალობის კომპლექსურ გზას თავაზობს.
მოწოლ სტუმრებს კიდევ ერთხელ განუმარტეთ რამდენად მნიშვნელოვანია ცუცუს კიბო სკრინინგი ღონისძიება მიმართული იყო ასევე თვითწავლებისკენაც როგორ ქალბატონებმა როგორ უნდა მოახდინონ იდენტიფიცირება ნებისმიერი საეჭო სიმპტომატიკის და ასევე მიესალმეთ და კიდევ ერთხელ ვიზე იმით გამარჯვება იმ პაციენტებთან რომლებმაც დაამარცხეს ცუცუს კიბო და კიბო ნამდვილად არ არის განაჩენი ადრეული დიაგნოსტიკა არის საწინდალი რა თქმა უნდა განკურნების და ხანგრძლივი ცხოვრების საქართველოს მოქალაქეებს ქალბატონებს 40 წლიდან თავაზობთ ცუცუს კიბო სკრინინგში ჩართვას იმიტომ რომ დროული დიაგნოსტიკა ნამდვილად წარმოადგენს გამოჯანმრთელების წინაპირობას Კავკასიის მედიცინის ცენტრში ტარდება სარძევე ჯირკვლების მამოგრაფიული გამოკვლევა, საჭიროების შემთხვევაში ულტრაბგერითი გამოკვლევა და შემდგომ ბიოპსია. ყველა ქალბატონს უსურვებ ჯანმრთელობას. გუშინ საღამოს ტიბის მხარდაჭერით თბილისში AWS-ის კომუნის შეხვედრა გამართა, რომელსაც ტიბისის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და AWS-ის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ღონისძიების მთავარი ორგანიზატორი AWS-ის მოხმარებელთა ჯგუფია, რომელიც ქართველი და უცხოელი ინჟინრების, დეველოპერების და ბიზნეს პროფესიონალებისგან შემდგარი საზოგადოება კომუნაა. გიორგი არონია ესწრებოდა ამ ამბავს და მინდა ვნახოთ მისი სიუჟეტი ამ თემაზე. 27 ოქტომბერს თბილისში TBC-სა და AWS-ის მომხმარებელთა ჯგუფის ორგანიზებით მარჯანიშვილის შვიჩი მდებარე TBC კონცეფტის სივრცეში AWS-ის ქართული კომუნის მორიგი შეკრება გაიმართა. შეხვედრაზე აუდიტორიის წინაშე სიტყვით TBC-ის, მსოფლიოს უდიდესი კლაუდ კომპანიის AWS-ისა და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სპიკერები გამოვიდნენ. ჩვენ ვასპინძლობთ ძალიან საინტერესო ღონისძიებას. კონკრეტულად Amazon-ის AWS ღრუბლოვანი ტექნოლოგიების კომუნას. დღევანდელი ღონისძიება იქნება ღონისძიებაზე იქნებიან საინტერესო სპიკერები და პანელისტები წარმოდგენილი. გვექნება ძალიან საინტერესო დისკუსიები იმედი მაქვს. ერთმანეთს გაუზიარებთ ჩვენს ცოდნას, გამოცდილებას, მიგნებებს ღრუბლოვანი ტექნოლოგიების გარშემო და კონკრეტულად AWS ტექნოლოგიების გარშემო. და ეს TBC-ნაირი კომპანიებისთვის მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენადაც ნებისმიერი კომპანია, რომელიც გადის ტექნოლოგიური ტრანსფორმაციის გზას და ჩვენ ახლა ამ გზას გავდივართ და ეს ჩვენთვის მუდმივი პროცესია და არ არის ერთჯერადი პროექტი. ყოველდღურად უფრო და უფრო მეტ ღრუბლოვან ტექნოლოგიებს ვიყენებთ, ასე რომ ნებისმიერი მსგავსი დისკუსია, მსგავსი ღონისძიება ძალიან საინტერესოა და იმედი მაქვს, რომ ხშირად გვექნება. ღონისძიების მთავარი ორგანიზატორი AWS-ის მომხმარებელთა ჯგუფია, რომელიც ქართველი და უცხოელი ინჟინრების, დეველოპერებისა და ბიზნეს პროფესიონალებისგან შემდგარი კომუნაა. AWS-ის ქართული კომუნის მთავარ მიზანს იდეების და ინფორმაციის გამოცვლა და კომუნის წევრების განვითარება წარმოადგენს. ეს არის AWS-ის ჯგუფის შეკრება, თბილისის ჯგუფის შეკრება. AWS-ი არის ერთ-ერთი დიდი და ყველაზე მასშტაბური დღესდღეობით მსოფლიოში ღრუბლოვანი სერვისების მიმწოდებელი კომპანია. გარდა იმისა, რომ აქვს amazon.com-ი უზარმაზარი მაღაზია, ამ სერვისებსაც აწვის ძალიან პოპულარულია. დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ უკვე AWS-ის წარმომადგენლებთან ერთად TBC-ის დახმარებით გავმართოთ ესე იგი პირველი ღონისძიება პირისპირ AWS ჯგუფისგან. იმედები გვაქვს, რომ შემდეგ წელს უფრო და უფრო აქტიურად შევხვდებით და შევიკრიბებით. AWS მსოფლიოს უდიდესი კლაუდ კომპანიაა, რის გამოც მისი ქართული აქტივობები განსაკუთრებით საინტერესო და მისასალმებელია. გამომდინარე იქიდან, რომ AWS-ისთვის ცოდნის გაზიარება და განათლება კომპანიის უმთავრესი პრიორიტეტებია, ეს ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივ და საერთაშორისო ინჟინრებს შორის კომუნიკაციის გასაცოცხლებლად და ახალი კავშირების დასამყარებლად. კომუნა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ ესაა ის სივრცე, რომლისგან ახალ ინფორმაციას ვიძენთ. მსურს დიდი მადლობა გადავუხადოთ TBC-ს, რომელიც AWS-ის ღონისძიებას მასპინძლობს. ეს ღონისძიება ეძღვნება არა AWS-ს, არამედ AWS-ის კომუნას და ზოგადად ტექნოლოგიებს. ყოველ ჩვენგანს, ყველა ინჟინერს, ვისაც ზრდა და ახალი უნარების შეძენა სურს, კომუნას სწორი არჩევანია. კომუნისგან ახალი ტექნოლოგიების სწავლა და ცოდნის გაზიარება შეგვიძლია. ამასთანავე, რაკიღა COVID-ი უკვე დასრულებულია, შეგვიძლია ერთმანეთს პირისპირ ვესაუბროთ. საქართველოზე და კონკრეტულად თბილისზე რომ საუბრობთ, მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია, რადგან მომავალ წელს ასეთი ტიპის ღონისძიებებს სულ უფრო და უფრო ხშირად ჩავატარებთ. ამ ღონისძიებებზე შეძლებთ გაიცნოთ როგორც AWS-ის, ასევე სხვა კომპანიების წარმომადგენლები. შეძლებთ გააზიაროთ თქვენი ცოდნა და სხვებისგან ბევრი რამ ისწავლოთ.
TBC-ისთვის, როგორც კომპანიისთვის, რომელიც ტექნოლოგიურ ტრანსფორმაციას გადის, AWS-ის მასშტაბის cloud კომპანიებთან თანამშრომლობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ამასთანავე, TBC-ში მაღალი დონის IT პროფესიონალები მუშაობენ, რომლებიც ამ სერვისებს სხვადასხვა დანიშნულებით იყენებენ. ამგვარად, მათ შეუძლიათ, რომ საკუთარი გამოცდილება და ცოდნა სხვებს გაუზიარონ. თანაც არ უნდა დაგავიწყდეს, რომ საქართველოში TBC AWS-ის ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციული კლიენტია. Daido im saucreba proiectis video versia, anu video render versia, is risi ashneba Saudis Arabetis chtilo dasavletshi igegmeba da didi albatobit soplios udidesi nagemoba ikneba. Sade saubari 487 metri simaghlis da 120 kilometri sigzis Shushis satabjenze, romelis atavis titelis zguis sanapiroze igebs da mtepsa da udabnos kwets. Es proiektia, romozets kiqvebodit The Mirror Line. Prinț Muhammad bin Salman este mier inițiabil momaulis khalaki anu es neoms ukavshirdeba es proiekti bin Salman istvis pus neomi simboloa romitat Saudis Arabetis transformatsia iqeba natomopoebeli gigantidan tavar tsiagiseulze nomnela varis tkmit da magal ganitarebul tekhnologiebze gadasvit ambitsiuri ze Mirror Line is khalak neomis proiektshi shemovali mkhovot ert-erti nagebobba da es khalaki romelis avits Saudis Arabetis სამეფო ტახტის მემკვიდრის ბინ სალმანის წარმოსახვის ნაყოფია. Massachusetts-ის ამერიკის შეერთებული შტატები, Massachusetts-ის შტატის ზომისარი. Saudis Arabetis ხელისუფლება ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და ათასობით სამუშაო ადგილის შექმნა სურს ამ პროექტით და ლაინის აშენება რამდენიმე ეტაპად წარიმართება. ჯამშიო ბოლომდეო სრულად დაჭირდება. 50 წლამდეო და ამგვარი გეგმა იდეაში სრულად ეწინააღმდეგება სამეფო ტახტის მემკვიდრის გეგმას, რომლის თანახმადაც ქალაქის მშენებლობა 2030 წლისთვის უნდა დასრულდეს. Forbes-ი წერს, რომ იმ შემთხვევაში თუ საუდის არაბეთის ხელისუფლება The Mirror Line-ის აშენებას მართლაც მოახერხებს, ეს ნაგებობა კაცობრიობის ისტორიაში დაახლოებით ისეთივე მნიშვნელობის იქნება, როგორც გიზის პირამიდები ან ჩინეთის დიდი კედელი. Ცნობისთვის გეტყვით, რომ სოფლიოს ყველაზე გრძელი სათამბჯენი სავარაუდო ღირებულება ტრილიონს შეადგენს და შენობაში 5 მილიონი ადამიანის დაბინავება იგეგმება. 5 მილიონის. Ამასობაში ბექავაციკაძე მიხელთა დრო, სწორად გათვალა, გაუმართლა ამინჩი ცეწვია მძიურ აჭარას, კომპანია მძიური გარდენს და მისი ექსკლუზიური პროექტი მოინახულა, რომელიც BMG Drive-ის ყველაზე საიმედო მესაჯის ყურადღების ცენტრში მოხდა. Რაც შემიძლია გითხრათ კომპანიაზე, მზიური გარდენსი პრემიუმ კლასის საცხოვრებელი და საინვესტიციო პროექტია. Შავი ზღვის სანაპიროზე და განლაგებულია კურორტ მახინჯაურში, რომელიც ზღვიდან სულ რამდენიმე მეტრში და ბათუმიდან 6 კილომეტრში მდებარეობს. Კომპლექსი აერთიანებს იმავდროულად საცხოვრებელ დეპარტამენტებს, ხუთვარსკვლავიან საერთაშორისო სასტუმროების XL Crown Plaza-ს და ბალნეო კურორტს. Minda აღნიშნო, რომ მზიური გარდენსის ზღვისპირა საცხოვრებელი კომპლექსი პირველი ბრიტანული ინვესტიციაა აჭარაში, რომელსაც საინვესტიციო და უძრავი ქონების სექტორში ლიდერი კომპანია MRMU International ახორციელებს. Ძალიან საინტერესო და ლამაზი სანახაობა აქვს. ეს ყველაფერი თქვენ ახლა გელით და დათმით ამ სანახაობით და წარმატებები მზიური გარდენსის. Გამარჯობა. BMG მახინჯაურში მზიური გარდენსის მასშტაბურ საინვესტიციო პროექტს ესტუმრა. Მის უნიკალურობაზე, გამორჩეულობაზე ჩვენი მასპინძელი მზიური გარდენსის კომერციული დირექტორი თეონა გიორგაძე იქნება. Თეონა, მოგესალმები. გამარჯობა, ბექა. მადლობა მასპინძლობისთვის. Პირველ რიგში შესანიშნავი ლოკაცია, მინდა გითხრათ, ჩვენ მოახერხეთ დათვალიერება მათ შორის მიმდინარე სამუშაოების და მინდა რომ ვისაუბროთ პროექტის დეტალებზე უშუალოდ. სამუშაო პროცესი ერთია და მეორე, თქვათ, მისი გამორჩეულობა რაში მდგომარეობს, ეს გვაინტერესებს. რა თქმა უნდა. გადავინაცვლოთ სხვა სივრცეში. კი ბატონო. თეონა, როგორ და რატომ შეირჩა კონკრეტულად ეს ლოკაცია მზიური გარდენსის პროექტისთვის?
Beka, მოგეხსენება Tanjara, ერთ-ერთი გამორჩეული რეგიონია ტურისტული მიმართულებით, კონკრეტულად კი ბათუმი, სადაც ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი სტუმარი სტუმრობს და ტურისტების ზრდასთან ერთად გაიზარდა მოთხოვნა ასევე უძრავ ქონებაზე. Სწორედ აპარტოტელების მიმართულება გახდათ ყველაზე მოთხოვნადი და აქედან გამომდინარე აჭარა შეირჩა ამისთვის რეგიონს. Აჭარა, კონკრეტულად კი ეს ტერიტორია ლოკაცია მახინჯაური შეირჩა საინვესტიციო ლოკაციად. Მახინჯაური კი თავისი თვისებებით, უნიკალური თვისებებით საკმაოდ გამოირჩევა, სადაც მთის და ჰაერის ესეთი უნიკალური ნაზავი ქმნის ფანტასტიკურ გარემოს და ქმნის საინვესტიციო კლიმატს. Ანუ საინვესტიციო კლიმატი ცალკე და მთის და ზღვის ჰაერის შერწყმით მიკროკლიმატი ცალკე. Vin alți proiecte și investitori, mnogorțuții, pirul a libritat un investiție, mim din are proiecte, macerași. Pe cam ziuri gardensi, martfot, rom, pirul sa investiție, proiecte, macerași. Da, უძრავი ქონების მიმართულებით, რომელსაც ახორციელებს MRMU International. MRMU International ეს არის ქართულ-ბრიტანული ვენჩურული კაპიტალ კომპანია, რომელიც არამხოლოდ საქართველოში, არამედ ბრიტანეთშიც ახორციელებს ინვესტიციებს უძრავი ქონების მიმართულებით, კი. Britanii sunt zdravi economici bazare, funcționează activuria, imediat acele țamuițe au ajuns mamalșii. Ratăm unda urcio, să investițiot, ziuri gardensi. Zogadat investireba uzrav khonebashi ert-ertis saimedo shemosavlis tsqaroa. Fikrob rom sore chercheul obyekts lebis ganmelobashi moaqs aramkholod shemosavli, aramed izrdeba misi materialuri ghirebuleba. Soret aseti ghirebulebis matarebelia mziuri gardensi. Akve davamateb mishnolovan faktors rom chvens kompleksshi ikneba 5 varskloviani sastobro Crown Plaza. Am 17 sartulian shenobashi. Die khai me4-dan me9 sartulis ჩათვლით განთავსდება 5 ვარსკვლავიანი საერთაშორისო ბრენდი Crown Plaza, რომელიც არის Intercontinental Hotel Group-ის წევრი და ჩვენს მაცხოვრებლებს ექნებათ საშუალება ისარგებლონ 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს სერვისებით და ინფრასტრუქტურით, ხო? მნიშვნელოვანია, რახაც გადავედით ინფრასტრუქტურაზე, მინდა მოვყვეთ პროექტის შესახებ უფრო მეტი დეტალი. მისი ტერიტორია როგორ იქნება განვითარებული დასრულების შემდეგ და რას მიიღებენ ჯამში მაცხოვრებლები ამ კომპლექსში უძრავი ქონების შეძენით. Ბექა, პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის ფაქტორი, რომ მთლიანად ტერიტორია მოიცავს დაახლოებით 15000 კვადრატულ მეტრს. აქედან 12000 კვადრატული მეტრი არის სარეკრეაციო ზონა, სადაც განთავსებული არის ასწლოვანი ნარგავები, რომელსაც ჩვენ ვეცადეთ მაქსიმალურად რომ შეგვენარჩუნებინა და რა თქმა უნდა ასევე მოხდება ამის განვითარება და ასევე მოხდება განაშენიანება ახალი ნარგავებით და ვეცადეთ რომ შეგვენარჩუნებინა ის სიმწვანე, სიმყუდროვე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მობინადრეებისთვის და ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. დღეს რა ეტაპზეა მიმდინარეა პროექტი და პრინციპში სამივე ბლოკის მშენებლობა თქო დასრულებულია საწარმოო სამუშაოები მიდის. Პროცესი, სამშენებლო პროცესი ფაქტურად დასრულებულია. Სამივე შენობა, რომელიც ერთ-ერთი არის 17 სართულიანი, ორი არის 15 სართულიანი, ფაქტიურად სამშენებლო პროცესები დასრულებულია. ახლა მიმდინარეობს შიდა სარემონტო სამშენებლოები, გარე ფასადის მოპირკეთება, ასევე მიმდინარეობს გარე ტერიტორიის მოწყობა. როდის დასრულდება ბოლომდე? დასრულების თარიღი გვაქვს 2023 წლის სექტემბერი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ფაქტიურად, ნუ ერთი წელი დაგვრჩა. Და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს მობინადრეებს შეუქმნათ ის კეთილმოწყობილი და კომფორტული გარემო, რასაც ისინი ესე ელოდებიან. კი ბატონო, რა მდგომარეობაში ბარდება თავად აპარტამენტი? აპარტამენტი ბარდება დასრულებული რემონტით, თავად და ტექნიკით. ფაქტიურად გამზადებული უკვე საცხოვრებლად. Თეონა, საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტი აქვს, ასე ვთქვათ, შემადგენელი ამ პროექტის ინფრასტრუქტურა, რომელიც განვითარდება, საბავშვო მოედნები, ეს არის აუზები, ეს არის სარეკრეაციო სივრცე, რომელიც ახსენე. Ძალიან კარგი დეტალია, ასე ვთქვათ, და გამორჩეული ხიდი, რომელიც უკავშირდება სანაპირო ზოლს. ამ ხიდთან დაკავშირებით მაინტერესებს მეტი დეტალი, იქნება თუ არა ეს სანაპირო ზოლი მათ შორის.
personaluri, maschorebleistuis, da, măcar hidze mi-a dat detalii, vreau să-i gau, rodis, da, sruleba, da, izbăm și eu. Beca, hidis, șenebul, bașeta, bulia, da, gazapul de ganu, ahlept, mi s-a mușat, stracheba, sanepirozol, sicneba, iradis sanepirozolic, etimot, obili sanepirozolic, romitat, izargeble pencheni. Auzeb, tu n-ai auzit, care auzeb, ikneba, rogorc, cvici, sirt. Ria, ori auzi, ikneba, rogorc, na, hedaut, fotoze, șeneba, șoris, motavsteba, ori, ria auzi. Balneologii, ori, curorti, s-au gândit să apireb, trat, zalia, mișnolovania, zogada, turismi, sector și camorceuli, aset, cat, mimartule, baris, sam cornalo, sam medicină, turismi, trat, aset, cat, magal, hađelia, turiste, biscuit. Ale mimzidvelia, da, cu ecranul sam tu haute, si araligan, uitare, bulli, oportunda, ihos, akiho, balneologiuri, curort. Amat, gila, sada ce haciunim opepit, arsebobda, sanatoriumi, sahelot mziuri. O, atestras, tormatic, elitan, stored sahelic, akadem, mam dinareobs. Ziuri garden, si stored, akadem, mam dinareobs. Rece e pe balneologii urorți, arsebops, ehlatski arsebops, mineraluri, da bune privit glebi, romosat gacine, tausi unicaluri, tuisebebi, da, ceoni investori smir, muhte, nu, cam uhate, tausi surului rom, a horținos, se ucane vitalos, da, muhte, misi. Achtgena, balneologii uri achtgena, dar mohtes sa medicină, turismis, canuitare, barat sa mautnișnul vania, aris regionistuist, dar ați upra cancertis, meta turiste, bisraudenebas, ciunsko ganaši. Marta și unicneva balneologii uri. Marta și igiva cromplaza igneva, tia hradkmaunda, ciun mizania, romagera, concretul ad mahinjauri, kahte se odhive sezonze, turistul ad mimziduali locația. Sorat mziuri gardensi, este tim nișnolovani girebule bismatare pelia, romelisk mistaulat, kwegnistuis, regionistuis, da, adamianistuis. Armata e viam sakmiș. Madloba, romihavit, ciun imas pinzel. Madloba, peca. Sami jis formaci, dreamandel, ceni, sa sa obrotema, sa bango sa finanso industrie, izganuitare, ba, da, izganuitare, bis morgieta pe bi, nu ideea si raga morgieta pe bi, ma, neobanke bi, am ghive virtualuri banke, bis tema spinda, ce vei hot. Am tipis organizație, bis sa hep, ce zalem beuri ram ksumenia, tu sa gadarci, mai stuli atkma, albat, da, este ce mă uirit, ce mă uitane, sa sa obrotema, da, sam gelot. Romelia ucătește, ne-o tu tradițiului banke. Soi, da, am și cu itoze, pasul cu gazat semat, Chuentuis, am sperat și ertirte paloze competenturi pe ei, da, experti imediari, ce ne bani. Este situa, nica kurdia nimă uițuie, tigi tibis, generalul, directorul, smuat gilia, da, sanam și cu itoze, ușual, nica stan, gata, uina, soi, da, am și cu itoze, Gheorghi Tolor Davas, da, Gheorghi Aronia, sarmogit, gentki, de vertical, calbato neboda, bato neboda. Gheorghi Tolor Davas, Haurom, Zalian Muklet, Mimui Hilo, sistema, Rads Neobank, Epsuk, Aușir Deba, 6 salut, Romelic, Palas Gamma Godgeba, Dilam și Dobis, Mega Brim. Dilam și Dobis, Mega Samabit. Neo, Igive, Ciprulian, Virtualuri Banki, SRI Sapinas organizații, Siseti Saheoba, Romelic, Holod, online sirce și operire, da, Mohorabil Service, distanțiu, regim și adspis. Tradițiul bancării din Ganshoavit, Neobanks, Arax, Pizicori, Opisebi, da, Pili, Alebi. Matim Mușau, bis principiis, Arsebitat, Ganshoavul, Ședar, Bit, Mokni, Lider, Atstavarie, Strapia. Naclebi, birocratiul procedură, Bisada, Computerul, Algoritme, Bit, Alobit, Neobankers, Gatslevi, Dufros, Strapa, Ceuzliet, Cliente, Bis, Mothomis, Dagma, Opileba, Bitre, tradițiul bancării. Garda, Misa, Isenit, Titmis, Ozdot, Satia, Regim și Operirebe. Naclebi capitaluri de sa operațiu harjebis gamu ar să vă obținem teoriului șansit rom neobanke MSSHB și dar ebi după iapat anul dabali sa procentul ganagotit gascen. Operația bisanat slotki, naclebi sa comisio gada sa hadi moithovon. Miuhe da vadam cola prisa tradițiul bankers mai intact neobanke ptan și dar ebi garco uli upirate sub bebi. Macior spălăzi așcara fizicuri pilialebi de gascilebi după mraval perovani servisebi.
თავად ნეობანკების შექმნის იდეა 2007-2009 წლების ფინანსურ კრიზისს უკავშირდება, როცა ფინანსებში ჩახედულმა ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ფუნდამენტურ ტრადიციულ ბანკებს უფრო მოქნილი და სწრაფი ბანკები შეჭდებოდათ, რომლებიც მომხმარებლებს რადიკალურად განსხვავებულ გამოცდილებას შესთავაზებდნენ. ხშირად ნეობანკებს მოიხსენიებენ როგორც ტექნოლოგიურ კომპანიებს, რომლებიც მომხმარებლებს, მათ შორის ფინანსურ სერვისებსაც თავაზობენ. Soplioși bevri neobankia, magram ertertii piruali, romelic am terminis, xenepaze, șeițile, pe care guaxendez, revoluția. Romelic oriată stutmeț al London și Dapuzna. Am din meț al tacii revoluția investiții sahit, ora sormus dati milioane americului dolari moizidar, și de gadat companii șepaseva, mertel, șuidmiate, miliard dolari smiahția. Startup-i care au stat unicornat X-a. Și am de lepsi revoluția, am din mecornis, a bancul licenția moi povoda, ți-ar mut genulat ca izardat. Trei revoluții, samba se met cu ganasada, region și aris, ți-ar mut genuli, mas hutiata se meti თანამშრომელი და 20 მილიონზე მეტი აქტიური მომხმარებელი ყავს. Ბოლო მონაცემებით რევოლუტი 33 მილიარდ ამერიკულ დოლარადაა შეფასებული. Თუმცა რევოლუტი ერთადერთი ცნობილი ნეობანკი არ არის. Მსოფლიოს გარშემო მსგავსი კონცეფციის სხვა საინტერესო კომპანიებსაც ხვდებით, მათ შორის გერმანულ N26, რუსულ Tinkoff-ს, ამერიკულ Chime-სა და Varo-ს და ცხადია ქართულ Space-ს, რომელიც ოპერირებს როგორც საქართველოში, ასევე უზბეკეთში, TBC UZI-ის სახელით. Ჩვენ საქმიანი მაყურებლისთვის ცხადია ეს უკანასკნელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ასე რომ დრო ის დეტა urat mimovheul. Uzbekeci iseve rogor sakartveloshi Neobank Space-is shemtkhovashi TBC UZI satsalo dagredebis mimartulebas avitarebs da momkhvarebleb sruliad akhal tekhnologiurat dakhvetsil da rats qolaze mtavaria martiv sabanko gamosilebas tavazobs. Uzbekeci iseve rogor sakartveloshi Space ar aks filialebi rats momkhvarebleb sashvalebas azlevs qolanairi servisis smartfonis sashvalebit miigon. Am qolapris fondze TBC UZI gansakutrebi tsarmadebul Neobankat gvevlineba, romelmats opererebs daqebidan 2 tsilis tavze 2 milioni momkhvareblis gadmobireba shezlo. Uzbekistanis 35 milionian mosakhleobasdan shepardebit, es riskhi ki daakhloebit 6% utris, rats tskhadia mshvenieri shedegia. Karki, es qualaperi shesavlistvis namdilat gamodgeba im saintereso saobristvis, romozets mjelobas gavagzelebt Nika Kurdiantan ertat, Nika TBC-is generaluri direktoris moadgilia da is mimartuleba, romelis akhsena Georgi Aroniam boloshi ukve. Uzbekistanul am polofris rasist TBC al caketeps TBC uzi samet valore o sapciu stau jumar din oșit obisnuit de madam. Amat tiu nesmen am revoluție din madam. Arga gicuite. Cam o cei razevar truța horcieli sa cartoloșia cu co BMG șia cu întân minimum sa cmeian dilaș tu sva formate pșia arada madlobani cam obzane mișto. Carki neobank eptan dacă avșire bit vitsiro teli uștari guac. Kitho bista teme bis miu cu etnul nela da mirchem niaro ragasam moderația gauțio. Pentru că nici asta nu este dar am arătat panelul zilei tot copnă, sau asta nu este tânăr zamgano, băsăt ce ceva ulivat da. Trebuie să mătușa am obișnuit că tânăr Sami Georgi n-am etania, nici o zi nu am te băsit da. Am de nijiu cu am de nijiu cu n-am etania. Ho, da uite scot Georgi. Nica, ce am tăiat gânsa cu trebuie să interesează ușor du pirate să vă bisecăt. Mă da Georgi, mara erti teoriul du pirate să vă vaccinat, magram tu fani rogorți experti și pasă bit rar, și tu tavariu pirate să vă birat, neobank evsac, tradițional bank evtan și dar ebit. Neobankis, ციფრული ბანკის, ან კიდევ რაღაცნაირად შეიძლება ამას დაუძახოთ, უპირატესობა რამოდენიმე რაღაცაზე ბაზირებს. Ერთი არის მთავარი პრინციპები ოპერირების. Მაგალითად, ერთ-ერთი პრინციპი, ნუ ბევრი პრინციპია, მაგრამ ერთ-ერთი პრინციპი არის mobile first, ხო, ანუ მარტო მობილური ტელეფონით მომსახურება. რაც ავტომატურად გაიძულებს პროდუქტის ფლობელს, owners, ესე რომ ვთქვათ, რომ შემქმნელს რო იფიქრო, როგორ გავამარტივო ამ პროდუქტის მიწოდება ისე, რომ ის მობილური ტელეფონის აპლიკაციით იყოს სრულად მოხმარებადი. Ძალიან ბევრ შეზღუდვას ეხები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცაზე კიწევს უარის თქმა, რასაც ადამიანი ფილიალში, ტრადიციულ ფილიალში Excel-ით და რაღაცა ფორმით განახორციელებდა, მობილურ ტელეფონში ადამიანი აღარ არის, იქ არის აპლიკაცია და მომხმარებელი. Ანუ do it yourself კონცეფტია, სადაც ადამიანი თვითონ ასრულებს თავის პროდუქტს. Ეს ერთი პრინციპი. მეორე პრინციპი მაგალითად არის მყისიერება. Ანუ მყისიერება ძალიან კრიტიკული რაღაც. წარმოიდგინეთ მობილურ ტელეფონში ხსნე აპლიკაციას, გინდა საბანკო პროდუქტის მიიღება და ეს პროდუქტი მყისიერი არა. Ანუ აი ეს რაღაცა ჩატვირთვის მექანიზმი ტრიალებს, ეს ხო წარმოუდგენლად ცუდი მომსახურება. იმიტომ რომ შეიძლება ფილიალში ოფლაინ ინფრასტრუქტურაში ჩვენ შეჩვეულივართ რაღაცა ტიპის ტემპს, მაგრამ უკვე 21 საუკუნეში ყველა აბსოლუტურად ვართ smartphone-ის მომხმარებელი და შესაბამისად ისე რომ არც ვფიქრობთ ამაზე, შეჩვეულივართ რაღაც სტანდარტებს მომსახურების, სისტრაფეს მომსახურების. Იგივე ვრცელდება საბანკოზე. Ამიტომ შესაბამისად ეს მეორე პრინციპია, რომ იყო მყისიერი, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ბიზნესი აღარ იქნება.
და ასე შემდეგ. Ამიტომ ჩემი ასე თავარი უპირატესობა ისევ და ისევ გადის კლიენტის მომსახურების გამოცდილებაზე, კლიენტის მომსახურების აი ამ ეგრეთ წოდებულ ჯერნიზე, ანუ სამოგზაურო რაღაცა ხაზზე, რომელიც იმდენად მაგრად უნდა იყოს აწყობილი, რომ მოხმარებამ დიდი სიამოვნები დაუფიქრებლად შეძლოს მისი მოხმარება. Სხვა პრინციპები და სხვა უპირატესობები, ესე ვთქვათ, არის მაგალითად ერთ-ერთს მოვიყვან ძალიან უტრირებულ კონკრეტულ მაგალითს, რომელიც ჩვენ უზბეკეთში განვახორციელეთ. უზბეკეთში არ გვაქვს არც ერთი ბანკომატი. Ეხა ეს სინამდვილეში საბანკო ენაზე უკან რო გავიხედოთ რა ხდება, ნიშნავს იმას, რომ არ გვაქვს ხარჯი ბანკომატების ამორტიზაციის, არ გვაქვს ხარჯი იმ ქეშის ჩატვირთვის, არ გვაქვს ხარჯი სალარო მეურნეობის წარმოების, უამრავი ხარჯი არ გვაქვს. Автоматურად რაც ნიშნავს იმას, რომ მე ამ ხარჯის დაზოგვით შემიძლია მომხმარებელს მაგალითად ბანკომატის სხვა ბანკის ბანკომატში ფულის გამოტანის საკომისიო მივცე უფასოდ. Იმიტომ რომ მე აქ თუ დაზოგე ამ დაზოგილ ფულს კლიენტს გავუყოფ. შესაბამისად სხვა ბანკი ამას ვერ იზავს, ტრადიციული ბანკი, იმიტომ რომ მას ბანკომატიც აქვს, ფილიალიც აქვს, ქეშიც აქვს, ოპერაციო რისკიც აქვს ქეშთან მიმართებაში და ასე შემდეგ. Амито აი ეგეთი მარტივი რაღაცეები სინამდვილეში იძლევა ძალიან დიდ პოტენციალს, რომ ტრანსფორმაცია მოახდინოთ კლიენტის გამოცდილების მიწოდების, რაც აბსოლუტურად უკონკურენტოა ტრადიციული სამანკო მოდელის კონტექსტში. გასაგები, ანუ განვითარების ამ ეტაპზე ჯერაც ნეობანკები ასე თუ ისე ახალი 100-წლიანი ისტორია ნამდვილად არ აქვს. შეგვიძლია თუ არა ისინი გამოიხილოთ ტრადიციული ბანკების და ტრადიციული ბანკინგის პირდაპირ კონკურენტებად, თუ გარკვეულწილად შემავსებელ ფუნქციას ასრულებენ ჯერაც? მე მგონია, რომ ორივე პროდუქტს ყავს თავის მოხმარებელი. ცალსახად იგივე უზბეკეთზე რო ვისაუბრო, თქვენ ახსენეთ ჩვენი 2 მილიონი მოხმარებელი, ეს გავწთით მაგ ციფრსაც, მაგრამ შინაარსობრივად მაგალითად უზარმაზარ პოტენციალს ხედავ საქართველოში გავრცელებულ affluent banking მოდელთან, ხო? ჩვენ გვაქვს TBC კონცეფტი, საქართველოს ბანკის solo და კიდე რამოდენიმე ეგეთი მოდელი, ესე რომ თქვა დისტრიბუციის, რომელიც კონკრეტულ სეგმენტს ესახება. უზბეკეთში უზარმაზარი პოტენციალია მაგალითად ამის, იმიტომ რომ იქ არ არის ეს გამართლებული. ამიტომ ესე ვერ ვიტყვი, რომ neo banking სრულად მე აქვს მთელი სამანკო სეგმენტი თავისთავად, არა რა თქმა უნდა. ეს არის კონკრეტული რაღაცა ტიპის daily banking-ის ერთ-ერთი ხასიათის შეთავაზება, რომელიც საბოლოო ჯამში ქნის რაღაც სეგმენტისთვის მომსახურების მოდელს, მაგრამ რა თქმა უნდა არის სხვა მომსახურების მოდელები, რომლებიც შეიძლება სულად გაციფრულებული ამ ეტაპზე არ იყოს, ან კლიენტს არც უნდოდეს გაციფრულება, იმიტომ რომ ის გამოცდილებაც, რომ ფილიალში მიხვალ და შენ ბანკირთან სოფისტიცირებულ საუბარს ჩაატარებ ფინანსებზე, ხო, ესეც სერვისია, რომელშიც ხალხი მზადაა, რომ ფული გადაიხადოს. Და ჩემი ბოლო შეკითხვა შეეხება უფრო სამომავლო პერსპექტივას. როგორც ვთქვით, ამჟამად თითქმის მსოფლიოს ყველა წამყვანი ცენტრალური ბანკი მუშაობს ციფრული ვალუტის განვითარებაზე, ეგრეთ წოდებული CBDC. სწორედ აი ამ ტექნოლოგიის განვითარების პირობებში წარმოგიდგენია თუ არა ისეთი მომავალი, სადაც უკვე ტრადიციული ბანკები ერთგვარად ფუნქციას დაკარგავენ და მათ ნეობანკის სტილის ბანკები ჩანაცრობენ, ვინაიდან უკვე საზოგადოება CBDC-ზე იქნება გადართული? CBDC მე გონია, რომ არა, მაგ მომავალს არ მანახებს, ანუ მე მაგ მომავალს ვერ ხედავ, მე უბრალოდ ხედავ იმას, რომ ეს იქნება სერიოზული გამოწვევა საბანკო კონვენციური საბანკო სექტორისთვის, რომ მოდელი შეცვალოს თუნდაც ფულის დისტრიბუციის და თუნდაც ფულის ალტერნატიური პროდუქტების შექმნას, ხო? იმიტომ რომ ჩვენი დეპოზიტი მაგალითად შეიძლება რაღაც დონეზე ჩანაცვლდეს CBDC-ზე ბაზირებული პროდუქტებით, ხო? იმიტომ რომ ის ცენტრალური ბანკი ხდება პირდაპირ მოთამაში. ანუ დღეს თუ ცენტრალური ბანკი პირდაპირ მომხმარებელთან ესე შეხებაში არ მოდის, ამ შემთხვევაში უკვე მოვა. ამიტომ მან იმდენი სერვის სხვადასხვა მოდელური საკითხი გაჩნდება, რომელიც დღეს ამოუხსნელია და ესე წინასთან არც ვიცით. მაგალითად ძალიან ბევრი სერვისი შეიძლება განხრეს ფულის შეტანა გატანის სერვისები CBDC-ის შემთხვევაში არც კი არის საჭიროება. ანუ ავტომატურად სალარო მოდულს და აი ქეშის ინდუსტრიას კიდე ერთი დიდი ზეწოლა მოა მასე. რაც ერთ-ერთი ჩანაფიქრიც არის CBDC-ის, იმიტომ რომ ხარჯების შემცირების და ოპტიმიზაციის იდეა დევს ამის უკან ძალიან დიდი. იმას თავი დავანებოთ, რომ უსაფრთხოებაზეა საუბარი. ნიკა, მე მაინტერესებს საქართველოს კონტექსტი, იმიტომ რომ ევროპულ და ამერიკასთან და ევროპულ ქვეყნებთან შედარებით ჩვენი საბანკო სექტორი საკმაოდ განვითარებული და მოქნილი არის, იმიტომ რომ ტელეფონით ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება. აი ამის ფონზე საიდან გაჩნდა Space-ის შექმნის იდეა საქართველოს? Space-ის შექმნის იდეა არის ეგრეთ წოდებული შიდა entrepreneurship-ის პროექტი, სადაც დიდი კორპორაციები ცდილობენ, რომ თავის თავში სტარტაპერული მენტალიტეტი ასულა აკულტივირონ.
და ჩვენ 2016-ში ბევრ ამას ფიქრობდით, ბევრ ამას მაკეთებდით, ეს არის პერიოდი, როცა შევედით ჩვენს ჯგუფით, იმის ჯგუფი შევედით ეკოსისტემურ პროექტებში, ხო, რომელიც არის თქვათ My Auto და ასე შემდეგ. ამიტომ მაგ კონტექსში TBC Group-ის მასშტაბით, TBC ჯგუფის მასშტაბით იყო ეს ინოვაციურობაზე ძალიან დიდი აქცენტი, რომელიც დღემდე გრძელდება, რა თქმა უნდა, და ეს იყო სწორედ ერთ-ერთი გამოწვევა TBC ბანკში უკვე ვიფიქრეთ ხომ არ უნდა შევქნათ ჩვენივე თავის კონკურენტი, რომელიც იყო Space-ი, იმიტომ რომ ხედავდით რომ number 26-ი თქვენ რო ახსენეთ Revolut-ი, ესენი ხო იქნებოდნენ, მაგრამ ასევე BBVA, JP Morgan-ი, მაგალითად Fini ქონდა JP Morgan-სთან, Goldman Sachs-ის Marcus-ი და ასე შემდეგ. ეგეთი რაღაცები იქნებოდა და ჩვენს გვაინტერესებდა რომ ჩვენც ხო არ უნდა გავტესტოთ. საქართველოში რომ გავტესტეთ და ნახეთ რომ ეს ძალიან კარგად ამუშავდა, შესაბამისად მე უკვე მივიღოთ გადაწყვეტილება რომ უზბეკეთს Space-ი შევჭიდებოდით, ესე რომ თქვა. რა თქმა უნდა, TBC ჯგუფმა აიღო ლიცენზია საბანკო, ამიტომაც ჰქვია TBC UZI იქაურობას და Space-ის პლატფორმა, ესე რომ თქვა, უკვე ემსახურება TBC UZI როგორც საბანკო აპლიკაცია. რა მსგავსებები და განსხვავებები არის საქართველოს და უზბეკეთს შორის აი ამ კონტექსტში? პროდუქტულ კონტექსტში კლიენტი რო გარიდან რო შეხედავს, გარდა რეგულატორული რაღაცა სპეციფიკებისა, თითქმის იგივენაირი პროდუქტები. ბაზრის მხრივ? ბაზრის მხრივ მე ვიტყოდი რომ მომხმარებელი იქ საბანკო მომხმარებელი იქ არ არის გათამამებული იმ თანამედროვეობებით, რაც ჩვენ საქართველოში უკვე გონია, გვაქვს ჩვეულებრივი მითი რა ქვია ფორმით, მაგრამ ძალიან ინტენსიური განვითარება მიდის, აი ძალიან, ანუ ვერ შევადარებ საბანკო ბაზარს 3 წლის წინ და დღეს. საერთოდ ვერ შევადარებ, იმიტომ რომ იქნება ძალიან ინოვაციური ბიზნეს მოდელები, აი მაგათად გუშინ იყო სიახლე, ესა როცა ყველა ეს დიდ საბარათი საპროცესინგო კერძო კომპანიამ ჩაიერთა შიგნით ბანკი და გააკეთა API, რომელშიც არის პლუს კიდე e-commerce marketplace-ი. ანუ ყველანაირ მოდელს ეხა ტესტავენ, იმიტომ რომ 35 მილიონი მოსახლე არის და 35 მილიონი მოსახლე კრიტიკულ მასას აკმაყოფილებს იმისთვის, რომ შენ ინოვაციური ტექნოლოგიური ბიზნესი გატესტო. ტიპური მომხმარებელი ვინ არის? აი როგორც საქართველოში, ასევე უზბეკეთში და თუ არის ესეთი? ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ mass market, ანუ მასიურ ბაზარზე მომუშავე ბრენდი, შესაბამისად ჩვენ ქვე სეგმენტაციას ვთვლობთ ამ ეტაპზე, რომ არ გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ანალიტიკისთვის ამას ვაკეთებთ და კომერციული შეთავაზების კონტექსტში ამას ვიაზრებთ, მაგრამ პოზიციონირების კონტექსტში არ ვაკეთებთ სეგმენტაციას, იმიტომ რომ სწორედ ეგეც არის ნეობანკების ერთ-ერთი თემა, რომ ყოველდღიური ბენკინგისთვის შენ არ გჭირდება განსაკუთრებით განსხვავებული მომსახურების ფორმატი, ხარ სუპერ VIP მომხმარებელი თუ არა ეგეთი VIP მომხმარებელი. აქედან გამომდინარე ჩვენ იქ არ ვასეგმენტირებთ, მაგრამ ჩვეულებრივი მოსახლე საქართველოში საშუალო ქართველი მოქალაქე რო აიღო, ეგეთივე არის უზბეკეთში. ანუ შემოსავლის დონე ცოტა დაბალია იქ, ცოტათი, მაგრამ შინაარსობრივად ტიპოლოგიურად ძალიან მსგავსი არის სიტუაცია. ბოლო შეკითხვას დავსვამ, თქვენ TBC-ში ფლობთ Payme-საც, ასევე რომელიც არის TBC-ში, კერა უზბეკეთში TBC ფლობს Payme-ს, რომელიც არის საკმაოდ დიდი ფინტეკ კომპანია. რა სამომავლო სინერგიები შეიძლება იყოს Payme-სა და TBC-უზ? მაგარია რომ ახსენეთ, იმიტომ რომ სულ საუბარი მიდის ხოლმე TBC-უზზე. და სინამდვილეში უზბეკეთის ყველაზე დიდი ფინტეკ კომპანია, უზბეკეთის როგორც ქვეყნის ყველაზე დიდი ფინტეკ კომპანია არის Payme. Payme-ის დღეს უკვე ყავს 7 მილიონისზე მეტი მომხმარებელი დარეგისტრირებული, რაც არის ორი საქართველო, ხო, როგორც მოდეს. აქედან გამომდინარე, ძალიან დიდ კომპანიას ფლობს TBC ჯგუფი უზბეკეთში მეორეს. იდეა არის Payme-ის გარშემო ციფრული ეკოსისტემის აწყობის, რომელიც უკვე არის, რამოდენიმე ვერტიკალი უკვე ჩაშენებული არის, ფინანსური ვერტიკალი თავისთავად ცხადია არის, იმიტომ რომ ეს არის თვითონ Payme-ის გადახდის პროდუქტები და პლუს კიდე ჩვენი საბანკო პროდუქტები შენდება ეხა. არის ასევე სამოგზაურო ვერტიკალი ჩაშენებული, არის სახელმწიფო სერვისების ვერტიკალი ჩაშენებული და ნელ-ნელა ეგრეთ წოდებული სუპერ API ჩამოყალიბდება. უკვე რაღაც დონეზე შეიძლება თქვათ რომ არის, მაგრამ ნუ კიდე უფრო მეტი და სერვისი, იმიტომ რომ ეს მოდელი გაიტესტა თავის დროზე ჩინეთში, ჩვენ ყველამ ვიცით WeChat-ის და ასე შემდეგ მათი ისტორიები, რომელიც მერე გავრცელდა ყველგან, ცენტრალურ აზიაში ძალიან ძლიერი მაგალითია Kaspi ბანკის, კი, და ჩვენ რა თქმა უნდა ყველანი ახლა ცენტრალური კონკურენცია მაგაში მიდის, ვინ პირ, იმიტომ რომ სუპერ აპების კონტექსტში ერთი მთავარი ინსაიტი, ესე რომ თქვათ, რაც არის ის, რომ ხო არის first mover advantage, ანუ ვინც პირველი, ის დარჩება მოგებული. შესაბამისად, აი ეს უპირატესობა, პირველი შემსვლელის უპირატესობა ქართულად რომ განვითარებნო, აი ძალიან კრიტიკული, იმიტომ რომ პოზიციონირების ამბავში ვინც პირველი იქნება, ის მერე უკვე top of mind-ურად, ესე ვთქვათ, მარკეტინგულად ბრენდის აღმადობას ჩაჯდება. ნიკა ქურდიანი,
იყო ჩვენი სტუმარი, დიბისის გენერალური დირექტორის მოადგილე. Მადლობა მას სტუმრობისთვის, მადლობა გიორგი არონიას და გიორგი თოლორდავას სტუმრობისთვის. ეკლამაზე გავდივართ, გავაცილებთ სტუმარს და ვაგრძელებთ საქმიანობას. ევროკავშირის ავსტრიისა და შვედეთის მთავრობების მხარდაჭერით რაჭაში კომპოსტის წარმოება დაიწყო. გეოფლაუერის საწარმო პირველია რეგიონში, ვინც აქცენტს უნარჩენო წარმოებაზე აკეთებს და წარმოებაში ენერგიის განახლებადი წყაროები გამოიყენა. გეოფლაუერი, რომელსაც წლებია გადამუშავებული ხილი და სამკურნალო მცენარეები ექსპორტზე გააქვს, კომპოსტის წარმოების გაფართოებას და მომავალში მის რეალიზაციასაც გეგმავს. რატომ გააკეთა სწორება რაჭაში მდებარე საწარმო უნარჩენო მწვანე წარმოებაზე და როგორი იყო ამ პროცესებში უკვე დონორების, ევროკავშირის, ავსტრიისა და შვედეთის პროექტ გრეტას ჩართულობა. ანუკა ჯოხაძე სტუმრობდა რეგიონს და რაჭულ ამბებს, მოდი ესე ვთქვათ, სწორედ მისი სიუჟეტიდან შევიდეთ. ქვემო რაჭაში მდებარე ამ საწარმოში ყოველწლიურად რამდენიმე ათასი ტონა ნედლეული მუშავდება და შემდეგ ექსპორტზე გადის. სწორება ევროპის ბაზარზე კეთდება, სადაც პირდაპირ რაჭიდან წელიწადში 800 ტონაზე მეტი პროდუქცია იგზავნება. ვითვლით 30-მდე სახეობის პროდუქტ სახეობას, რასაც ვამზადებ და ექსპორტზე ვუშვებთ და მათ შორის წამყვანი ადგილი უჭირავს ველურ ვაშლს და ძირტკბილას ფესვების დამზადებას. გეოფლაუერის პროდუქცია ბიოსერტიფიცირებულია. შესაბამისად, აქ წარმოების პროცესს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა. მოწმდება ყველა დეტალი და აქ დასაქმებულები ხარისხს მუდმივად აკონტროლებენ. მშრალი ჩირის წარმოებასთან ერთად კომპანიამ სულ ცოტა ხნის წინ ახალი მიმართულებაც განავითარა და ბაზარს პრემიუმ ხარისხის 6 სახეობის ბიოჩაი შესთავაზა. შევისყიდეთ ეს ადგილები კომპანიამ, მოხდა მისი ლიკვიდაცია და წამოვიდა ახალი, ესე ვთქვათ, სანედლეულო ბაზა ჩაის და დაიწყეთ მისი სერტიფიცირება. გავიარეთ ის გარდამავალი პერიოდები, რაც სერტიფიცირებას ახლავს და უკვე ჩვენ გვაქვს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი ჩაის სახით. და ვაწარმოებთ მწვანე და შავი ჩაის, მწვანე ჩაი ჟასმინის არომატით, შავი ჩაი ბერგამონტის არომატით, უკვე წარდგენილია ბაზარზე როგორც ბიოპროდუქტები. აქაც როგორც ყველა სხვა პროდუქტის შემთხვევაში პროცესის წინასწარ გაწერილი გეგმით მიდის. თუმცა მსოფლიოში ყველაზე სწრაფი რაჭველები მხოლოდ საწარმოო პროცესების გამართვაზე და პროდუქციის რეალიზაციაზე არ ფიქრობენ. აქ არჩევანი უნარჩენო წარმოებაზე გააკეთეს. არადა 10 წლის წინ ის მათთვის ჯერ კიდევ წარმოუდგენელი იყო. კომპანიაში იხსენებენ, რომ უნარჩენო წარმოების სიკეთეები პირველად ამერიკიდან ჩამოსულმა ექსპერტმა დაინახა. ვიწყებდით ვაშლის ჩირის წარმოებას, ანუ იქ საცდელი პროცესი იყო და ჩვენ როგორც მიჩვეულები ვართ ხოლმე, ეს სალფეთკები, რაც ჰქონდა ნარჩენები, ყველაფერი ერთად მოვხვიეთ და ვყრიდით ერთ ურნაში. და მისი გაოცებული ფალები დღესაც მახსოვს, გვითხრა, რომ არა, ეს არ შეიძლება, ეს კომპოსტისთვის, ეს ნარჩენები ცალკე, ეს მაშინაც წარმოუდგენელიყო, თუმცა დღეს უკვე ეს აღარ გვიკვირს. ამის შემდეგ უკვე დასხნენ და გადაწყვიტეს, რომ საწარმოში წარმოქმნილი ბუნებრივი ნარჩენი არ უნდა დაიკარგოს და ის წარმოებაში უნდა გამოიყენონ. დღეს გეოფლაუერი რაჭაში პირველი საწარმოა, სადაც კომპოსტს აწარმოებენ. ჩვენ გვაქვს ჩვენი ბაღი, თქვათ, პლანტაციის სახით, ჩაის ბაღი, რომელსაც შემდეგ ალბათ ნიადაგს გავანაყოფიერებთ ჩვენი კომპოსტით და თუ კიდევ გავიზარდეთ და მინდა აღნიშნო, რომ ეს პირველი საცდელი წელია წელს კომპოსტის წარმოების, ნახოთ მომავალში ალბათ სხვა გეგმებსაც დავსახავთ კომპოსტთან დაკავშირებით, შეიძლება დავიწყოთ მისი რეალიზაციაც კი სხვა კომპანიებზე, ვინც დაინტერესდება ჩვენით. უნარჩენო წარმოებაზე გადასვლაში რაჭაში მდებარე საწარმოს ევროკავშირის, ავსტრიისა და შვედეთის პროექტი გრეტა დაეხმარა. წელს კომპანიამ კომპოსტის პირველი საცდელი პარტია აწარმოა, თუმცა მომავალში ამ მიმართულებით გეგმები უკვე გაწერილია, რადგან აქ იციან და სჯერათ, რომ კომპოსტის წარმოებაში გამოყენება ერთი მხრივ აუმჯობესებს ნიადაგის სტრუქტურას, ხოლო მეორე მხრივ მცენარეებს სასარგებლო საკვები ნივთიერებებით უზრუნველყოფს.
Kompostis წარმოება პირდაპირ თანხვედრაშია პროექტ გრეტას მიზნებთან, იმიტომ რომ ჩვენ მხარს ვუჭერთ მწვანე ეკონომიკის განვითარებას. Კომპოსტის წარმოება არის ერთ-ერთი ნაწილი მწვანე ცირკულარული ეკონომიკის, იმიტომ რომ კომპოსტი სხვადასხვა პროდუქციის ნარჩენების გადამუშავებით მიიღება. Მაგალითად, ჩაის ან ყურძნის გაშენებისას მიღებული ნარჩენით კომპოსტის წარმოება შესაძლებელი. Ჩვენ ვეხმარებით კომპოსტის მცირე და საშუალო ზომის წარმოებლებს რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში, იმიტომ რომ კომპოსტი არის ორგანული სასუქი. Შესაბამისად, ჩვენი მხარდაჭერით ხდება ბიოპროდუქციის წარმოება, ამის შემდეგ კი მისგან წარმოქმნილი ნარჩენით იქმნება ასევე ორგანული სასუქი, რომელიც მომავალში პროდუქციის წარმოებაში გამოიყენება. ევროკავშირი, ავსტრია და შვედეთი გაგვიწია დახმარება, რის და გრანტების საშუალებით ჩვენ შევძელით და შევიძინეთ კომპოსტისთვის საჭირო დანადგარები, ეს არის საცრელი დანადგარი და არის საჭრელი დანადგარი, ასევე მოგვეცა იმის საშუალება, რომ ჩვენ კომპოსტისთვის აგვეშენებინა ცალკე შენობა, შეგვექმნა ინფრასტრუქტურა ამისათვის და ასევე შევიძინეთ დონორი ორგანიზაციების საშუალებით ტრაქტორი. Აქ უყვებიან, რომ უნარჩენო წარმოებაზე გადასვლა დონორების ჩართულობის გარეშე დროში გადაიწევდა. მათი თქმით, ევროკავშირის, ავსტრიისა და შვედეთის დახმარებით შესაძლებელი გახდა პროცესები უფრო მეტად დაჩქარებულიყო. Როგორც გეოფლაუერში ყვებიან, პროექტმა გრეტამაც სწორი მიმართულება მისცა და შესაბამისი აღჭურვილობითაც მოამარაგა. People and opportunities. Პროექტი გრეტა იმ ადამიანებს აძლევს შესაძლებლობას, რომლებიც ცხოვრობენ და ბიზნეს საქმიანობას საქართველოს მთიან რეგიონებში ეწევიან. ეს შესაძლებლობები კი მიმართულია იმისკენ, რომ მათი შემოსავალი გაიზარდოს და ადგილობრივების ყოველდღიური ყოფა გაუმჯობესდეს. პროექტი გრეტა აძლიერებს ამ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ბიზნესები. ამ ყველაფერს პროექტი აკეთებს იმისთვის, რომ მათი იდეების სწორი რეალიზაცია მოხდეს. გულისხმობ როგორც სამთო ტურიზმის მიმართულებას, ისე ორგანულ სოფლის მეურნეობას. Ორი ორგანიზაციების, შვედეთის, ავსტრიისა და ევროკავშირის დახმარებით ჩვენ შევძელით, რომ ეს დრო შეგვემცირებია. Დრო კი ძალიან ძვირი ხერს, როგორც ვიცით, და დღეს უკვე საცდელი პროექტი გვაქვს კომპოსტის სახით და მომავალში გეგმავთ, რომ გავაფართოვოთ. Მიღმა კომპოსტის წარმოებისა გეოფლაუერში აქტიურად გამოიყენება ენერგიის ალტერნატიული წყაროები. ტერიტორიაზე დამონტაჟებულია მზის პანელები. აქ როგორც საწარმოსთვის საჭირო ელექტროენერგიის გამომუშავება ხდება, ისე მისი ქსელში გაშვებაც. ასევე გეოფლაუერი ხილისა და მცენარეების გამოსაშრობად ბუნებრივ მზის საშრობებსაც იყენებს, რითაც ერთი მხრივ რესურსებს ზოგავს, მეორე მხრივ კი გარემოზე ზრუნავს. Აქ ჯერათ, რომ მომავალი სწორედ ორგანულად სუფთა ბიოპროდუქტების უნარჩენო მწვანე წარმოებაშია. შესაბამისად, სამომავლო გეგმებიც აქეთკენ მიმავალია. Რაჭულ საწარმოში გეგმებს სწორედ ამ მოდელზე აწყობენ, რაშიც მნიშვნელოვანი როლი სწორედ დონორების მხარდაჭერას და მათ საერთაშორისო გამოცდილებას აქვს. Tata Saqvarelidzea, პროექტი გრეტას მარკეტინგის, მონიტორინგის და შეფასების მენეჯერი ჩვენთან ერთად, ასევე რამდენიმე წუთში ხაზზე იქნებიან ჩვენთან ერთად ლაშა ჭანტურია, გრეტას პროექტის მენეჯერი, ორგანული სოფლის მეურნეობის მიმართულებით და ოცნებად ჩავთავთ ნათია პროიძეს, რომელიც გეოფლაუერის ხარისხის მართვის მენეჯერია. თუმცა საუბარს Tata Saqvarelidzestan დავიწყებ, დილომშვიდობს. დილომშვიდობთ. ჩვენ პირადი, აი აქ საჯარო სივრცეში საუბრები ქონია და მე მახსოვს, როცა პროექტთან დაკავშირებით ყვებოდით, ყოველთვის აქცენტირებდით განსაკუთრებულად ბიო და თან ბიოსერტიფიცირებული პროდუქტის, მოდი ესე ვიტყვი, საექსპორტო პოტენციალზე. დღეს შეგვიძლია თუ არა ჩვენს მაყურებელს უკვე გადავცეთ თათა, თუ რა იყო ამ კუთხით მონაგარი, აქტივობები დონორების მხარდაჭერილი პროექტის გრეტას ფარმებში. Რა კარგი კითხვაა, გიორგი. ჩვენი პროექტი პრინციპში პირველი ესეთი სამი დონორის პროექტია, რომელიც საერთოდ ბიო მეურნეობას უჭერს მხარს. Რა თქმა უნდა, ჩვენს შემთხვევაში იცით კიდეც, რომ სხვადასხვა ფორმით ხდება დახმარება. Ერთ-ერთი ფორმა გახლავთ, რა თქმა უნდა, დანადგარების, პირველ რიგში აუცილებლად უნდა მივიღოთ კონკრეტული წინადადებები, როგორ ხედავენ, როგორი სტრატეგია აქვთ, როგორ ფიქრობენ განვითარებას. Სწორედ ასე გავიცანით გოჩაც მაგალითად. ხო რა. თვითონ GeoFlowers-ი და ნუ გოჩა მისი, ვთქვათ, ერთ-ერთი ესე ვთქვათ, წამყვანი ადამიანი არის და
am mimartulebit, xteba rogoc tkuit danetgarebis, mankane danetgarebis shedzena, ai mistvis xteba tanxis gamoqopa. Ai tkuat am geoflowersis shemtkhovashi saubari iqo kompostis mtlian daqobaze da ik ra ragatsa danetgarebis da mankane shedzena. Kho, aqobas ari da aqobas, ak ari sabolo jamshi saubari sulad unarcheno tsarmoebaze, romelits gasagebia ro es aimedo khelshia, magra meores mtrevi donorebma shekhedes tkuen sheapaset. Da, am o la ferma business modeli dato. Anu, eșarari si s-a spinmest uita tațweba. Da, eșarari cu emocmedeba. Mengoni am modelze accentine. Ai trei scoșe guizli, ai scoat. Ibito bro, mai es concret am companii smagali tizu sta des este ti magali ti adet zalian argiari se chlam zero xte basajero tsauberi mitor eșelba magali ti gaxte scoi bistui sats. Bodi rapnat si ertat. Gavisa obrut Natias, Natia Pruitis, Romel Chuentan Hazia, Natia Dilomșidu, Bisatul Paso, Madloba, Tkoni Chartuis, Miharia, Chuentan Ertada, Tata Zakari, Saparelice, da, Saubars, Modi, Me, Gaum din Rechina, Tkoentan Saubrisa Șoleba, este detalura Darnconia, mai interesant, Ratom Gama, Hulet, Murat Reba, mai întâmplat, Pio Chaize, Romel Bazarze, Ukoyaris, Armut Genilda, Ratom Gadat, Skute, Zogadat, Accentis Gaketeba, organul producției, așa, kismet cu rădăcini. Da. Asta tu este ce ne companie de arte de istoria băiețit. Da, meget cu tromoria ta si, dan oria ta sat, talam de ce ne orientire bule vihavit, holot convențiuri, haristes producții armoe baze, da, oria ta sat hițeli, dan soplio și gansa cu trebuie de euro capșiris. Am și gaiser de mod hovna bioproducție. Am itom, ce am scadat cu tetum, compania gada pe toaia am hase, da am proces și vinda madluba gada cu hadota, da zalian de titulili apnișno ad kilopriui, ma certifici rebeli organos, am asertis mimart, romlăbit da cu ehmarin da mocte sașoală paruceni, წარმოებული პროდუქციის ასე ვთქვათ 50%-ზე მეტი უკვე მიიღო ბიოხარისხის პროდუქტია და თან დაგვენერგა ვთქვათ საჭირო სტანდარტები თუ ის მოთხოვნები, რომელსაც უყენებ. ნათია, ბიზნესურად რა რესურსების დაზოგვაში გვეხმარება მთელი აი ეს პროცესი, ანუ საბოლოო ჯამში აი სანამ თქვენთან გადმოვინასხვები, თაცასთანაც ეს კითხვა მქონდა. Anu, ce mi-i vigit, pacte urat, uzgoti cicli, da me ore sunt hreu, ce nu da vudhrat, ma urebe sunt tavari. Ertia, amodena, donorebis, chartuloba, kamzadebul business model și, sau cari donații, ikneboda este tehnica tu scoaram, da me orea, sabolo ședegi, rare surse bi da izogam, ola pridan gamom dinare. Datcom da resurse, italian didi da izogam, da rog, pe get cu ter, tramezai, როცა ვიკრიბებოდით ხოლმე და ამდენ ნარჩენზე საუბრობდით, ვფიქრობდით, რომ ჩვენ თვითონ ჩვენი ძალით გაგვეკეთებინა ეს პროექტი სიუჟეტში აღნიშნული შესახებ. Მაგრამ ეს იყო ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული და იმ პერიოდისათვის კომპანიას ამ ხელა თანხების გაღება ნამდვილად ძალიან გაუჭირდებოდა. Ძალიან შეიძლება სესვით აგვეღო რაღაც, მაგრამ სხვატვირთია ეგა, სხვატვირთვის მატარებელი. Ამიტომ ამ დონორი ორგანიზაციების აი უზარმაზარი წვლილი ჩვენარი კომპანიების განვითარებაში არის ალბათ ლომის წილი და დღეს ჩვენ უკვე საშუალება გვაქვს რომ ვისაუბროთ ბიოპროდუქტზე და ჩვენი ადგილი გვაქვს დამკვიდრებულ ევროკავშირის ბაზარზე ხარისხის ნიშნის მიხედვით და პარალელურად უკვე ვიწყებთ მეორე საქმიანობას ესე ვთქვათ ეს არის კომპოსტის წარმოება რომ და უნარჩენო წარმოება, რომელიც. Ნათია, რაც არ უნდა ვისაუბრო მე, ყველა გადაცემაში, სადაც მიწევს გამოსვლა ბიოსერტიფიცირებაზე, პროდუქციის ბიოსერტიფიცირებაზე, ზოგადად, არასდროს არ იქნება ჩემი არგუმენტები ისეთი დამაჯერებელი, როგორც ადამიანი, ვინც უშუალოდ ამაშია ჩართული. Ძალიან მოკლედ და მარტივად, თუ შეგვიძლია განუმარტოთ ჩვენ საქმიან მაყურებელს, კომპანიას რა უპირატესობას აძლევს პროდუქციის ბიოსერტიფიცირება. Რა თქმა უნდა, ბიოსერტიფიცირებული პროდუქტი ეს არის მეტყველებს უკვე თავის ხარისხზე, წარმოების ხარისხზეც, მოპოვების მიმართულებითაც, ანუ ის მოიპოვება როგორც ეკოლოგიურად სუფთა გარემოში,
ასევე მისი გადამუშავებაც ხდება შესაბამისად სტანდარტების დაცვით, ესე ვთქვათ, სუფთა გარემოში და ეს აძლევს ესე ვთქვათ, მომხმარებელს იმის საშუალებას, რომ მან ჩათვალოს, რომ ის მოიხმარს სრულიად უვნებელ ეკოლოგიურად და პროდუქტს და ეს მნიშვნელოვანი ალბათ ყველა მომხმარებლისათვის. Madloba, madloba Didi Natias, chartuistvis da im saintereso ambebistvis, razits isaobra, me tatastan gadmovinasuleb shemdegi temit, romelits ekheba rotsa chais bio sertifitsireba mokhta, gasagebi ekh am protses vadevnebdit qualopers tualqs razda rogorts iqo. Me realurat mainteresebs chais shemtkhovashi gamoikveta tu ara bazrebi. Romlebit concretul a da interes ne am colaborat. Mă mîndă ma orebas am kithuit. Când au cet Gretas kide verti tavari danishnul leba. Rad zalem beurșem tchovaș. Ikne boda este Amazonul naze tuschobi. Vațfenet rogurts magaliti. Roes ari com xolot dasat chisi shuași asat mîn xarda cera. Roes iko bolomde. Vidre sabolo am kiduel. Ak amșem tchovașii. Chaist bio chaistan mîmarte bașii rășegizle aguitrat. Gheorghe, nătia zazri mîndă ubral kavak zelo da șeni kithuit pasuhat. Ესე იგი, ერთის მხრივ, როდესაც საუბრობთ ხარისხზე, ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩვენთვისაც ხარისხი ყოფილიყო, უბრალოდ უკეთესი ხარისხი ყოფილიყო და ყოფილიყო ეს ხარისხი მისაღები ევროპის ევროპული ქვეყნების ბაზრისთვის, არა მხოლოდ ევროპულის, მაგრამ ამ შემთხვევაში, რადგან ევროპელი დონორები. Და მეორეს მხრივ სხვა საფასო კატეგორიაში, მას შემდეგ რაც შეგვიძლია ვთქვათ და უკვე შეგვიძლია შეფუთვაზე დავწეროთ, რომ ის არის ბიოსერტიფიცირებული, ის ავტომატურად გადადის სხვა ხარისხის ბაზრის კატეგორიაში და სხვა საფასო კატეგორიაში. Ამის შეგვიძლია თუ არა, აი ესეთი რაღაცა გარკვევი თქვა, ან მე დამიტოვო ეს სასაუბროთ სამომავლოდ, რომ ფაქტიურად ბიოსერტიფიკატის მქონე მეწარმე კომპანია, ეს არის განსხვავებული მწვანე ბარათი, განსხვავებული მწვანე ბილეთი, რომელიც მათ უხსნის ტიპიურად განსხვავებულ ბაზრებს ევროკავშირში მათ შორის. ავტომატურად. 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 თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი, ხომ ძალიან დიდი გზა არის შემდეგ, რა თქმა უნდა, ხო, კეთილი. რა თქმა უნდა. Ჩვენ შემთხვევაში, მაგალითად, თუ ვისაუბრებთ გამოწვევებზე, იქ არის რაოდენობა გამოწვევა, იქ არის შემდეგ უკვე ხიდების შექმნა, პირველ რიგში მოპოვება კონტაქტების, შემდეგ წარმოჩენა ამ პროდუქტის და პროდუქციის და შემდეგ უკვე ამ ხიდების, ესე ვთქვათ, აშენება ნელ-ნელა, იმიტომ რომ ძალიან ხანგრძლივი პროცესია. Მოდი, თათას კოლეგა ლაშა ჭანტურია შემოვიყვანოთ ეთერში. ლაშა, გრეტას პროექტის მენეჯერია ორგანული სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მადლობა მას ჩართვისთვის და წარმატებულ დღეს უსურვებ ლაშა დილომშვიდობისა. დილომშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თათამ, თითქმის კონკრეტიკაში, ოღონდ საერთო პროექტები აღწერა, რა ხიტებით, რა არის გასავლელი გზა. თქვენთან მაინც გრეტას ფარგლებში მაქვს ანალოგიური კითხვა, ოღონდ რა პროცესები გაიარეთ ამ შემთხვევაში ჩაის ბენეფიციარებთ, ანუ ლაშა, ვიზეც დღეს ჩვენ საუბრობ და რა შედეგები გვაქვს ამ კუთხით. მოგახსენებთ, გრეტას პროექტის ფარგლებში ჩვენ აქტიური მუშაობა ჩაის წარმოებლებთან დავიწყეთ დაახლოებით 2019-2020 წლებში. თუმცა ამ აქტიურ თანამშრომლობას წინ უძღოდა რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც დაგვეხმარა ჩვენ იმის განსაზღვრაში, თუ რამდენად მნიშვნელოვანი დარგი იყო ჩაის, ბიოჩაის წარმოება როგორც ქვეყნისთვის, ასევე მას ჰქონდა კარგი შესაძლებლობა განვითარების ბიოწარმოების მიმართულებით. ერთ-ერთი პირველი აქტივობა, რაც პროექტის ფარგლებში ჩატარდა, იყო კვლევა, რომელიც გამოავლინა რამოდენიმე მიმართულება სასოფლო-სამეურნეო დარგი, რომელზეც პროექტის გუნდს უნდა ემუშავა, და ეს იყო ერთ-ერთი, იყო ცხრა მიმართულებიდან ბიოჩაის წარმოება. თუმცა ერთ-ერთი მთავარი ბიძგი დარგში შეიძლება ითქვას, იყო სახელმწიფოს მიერ ინიცირებული, შემდეგ უკვე განხორციელებული ჩაის რეაბილიტაციის პროგრამა. სახელმწიფო მხარდაჭერი პროგრამებიდან ერთ-ერთი ამ შემთხვევაში, კონკრეტულად ჩაიზე მიმართული, დიახ. ჩაისზე მიმართული, რომელიც მიზნად ისახავდა გაველურებული ჩაის პლანტაციების რეაბილიტაციას და აღდგენას.
რომელშიც უკვე მონაწილეებს წარმოებლები შემდეგ წარმოებლება დაიწყეს თანამშრომლობა პროექტ გრეტასთან, რაც გარკვეულწილად იყო განვითარების ჯაჭვის გაგრძელება და მათ უკვე პროექტ გრეტას ფარგლებში მიიღეს ყველა ის საჭირო დანადგარი და აღჭურვილობა, რომელიც მათ აუცილებლად სჭირდებოდათ მეორადი წარმოების დასაწყებად, ანუ ჩაის გადამუშავებისთვის აუცილებელი დანადგარები, ასევე ბიოსერტიფიცირების კუთხით დავეხმარით ბიოსერტიფიცირების ხარჯის დაფარვაში, შეიძლება იყოს რამოდენიმე წლის განმავლობაში, რაც საკმაოდ სოლიდური მხარდაჭერა იყო იმ დროისთვის განსაკუთრებით ცირე და საშუალო წარმოებლებისთვის, მათ შორის კოოპერატივებისთვის. ლაშა, აი ჩაის ბიოსერტიფიცირების პროცესი ვინც დაასრულეს აი ბენეფიციარებმა, რეალურად რა შესაძლებლობები გაუჩნდათ? მაპატიეთ, რომ თქვენს და თათასაც ესეთი კითხვებით გტვირთავთ, მაგრამ ეს არის მთავარი, რაც მინდა, რომ აი ამ საქმიანი ეთერით დაუტოვოთ ყველას, ვისაც აინტერესებს და მომავალში ამგვარი პროდუქტების და პროექტების მომხმარებლები და ბენეფიციარების სტატუსს დაიმსახურებენ. გისმენთ? დიახ, ან შეიძლება ითქვას, ან ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ძლიერი მხარე არის მარკეტინგული ხელშეწყობა, ვინაიდან განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ და ვმუშაობთ ბიოსერტიფიცირების ბიოპროდუქტების ხელშესაწყობად, აქ აუცილებელი ფაქტორია მარკეტინგული მხარდაჭერა, რაც გამოვლინდა კიდევ, როდესაც უკვე გადავედით ჩვენ იმ ეტაპზე, როდესაც ხელს უწყობთ წარმოებლებს პროდუქციის რეალიზაციაში, და აქ შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო და დღესაც რჩება რეალიზაცია. ერთობლივი გაყიდვა. ჩვენ შეიძლება ითქვას, ამ თანამშრომლობთ რამოდენიმე კომპანიასთან, რომლებიც არიან ჩვენი ბენეფიციარები და პარტნიორები, და მათი ინიციატივით და პროექტის ხელშეწყობით დაარსდა ქართული მთის ჩაის ასოციაცია. და ზუსტად ანუ იმ სხვა მრავალ გამოწვევებთან და გამოწვევებთან საბრძოლოდ შეიქმნა ეს და დასაძლევად გამოწვევების ეს ასოციაცია, თუმცა ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ერთობლივი გაყიდვები და რეალიზაციის გაუმჯობესება. მადლობა, მადლობა დიდი, ლაშა. თათა, შემაჯამებელი კითხვა: საბოლოო ჯამში რა ბუსტს, რა დამატებით სტიმულს აძლევს ეს რეგიონებს საქართველოს საიმისოდ, რომ რა რეალობა დაგვიდგება საბოლოო ჯამში ამ კონკრეტული მაგალითებიდან გამომდინარე? ეხლა დღეს მაგალითად ბიოჩაიზე ვისაუბრეთ ხოლმე. მაგალითად ბიოჩაის შემთხვევაში, აი იმერული ასოციაცია, ჩაის ასოციაცია, ჩაის ასოციაციის შემთხვევაში პირველი ნაბიჯი იყო გამსხვილება. ესეა. შემდეგი ნაბიჯი არის ხარისხის გარანტია, რომ ყველას ერთი და იგივე ერთნაირი, ასე ვთქვათ, ხარისხი ჰქონდეთ. შემდეგ არის გაყიდვები, როგორც და გაყიდვების ესე ვთქვათ ჯაჭვი, რომ ის არ გაჩერდეს და რამოდენიმე ქვეყანა იყოს დაინტერესებული. დღესდღეობით ჩვენ აღმოსავლეთის ქვეყნები არის დაინტერესებული და უკვე რამოდენიმე კონტრაქტზე არის ხელი მოწერილი. ესაც ვიცით. რაც ვიცით. ეხლა გერმანია დაინტერესდა და უკვე პირველი ესე ვთქვათ სატესტო გაყიდვები და პირველი ასეული კილოგრამი უკვე გაყიდული არის. ველოდებით შემდეგ ეტაპებს და რეგიონისთვის ეს ნიშნავს მეტ სამუშაო ადგილს, მეტ შემოსავალს და რა თქმა უნდა, მეტ ბარაქას, დადებას და შემოსავალს. აი ამას აკეთებს გრეტა. კიდევ ბევრს გაიგებთ ამ პროექტის შესახებ. თათას მადლობა, რომ იცვლის თითქმის ყოველკვირეულად და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თათას საყვარელიძე პროექტი გრეტას მარკეტინგის, მონიტორინგის და შეფასების მენეჯერია. მადლობა ლაშა ჭანტურიას ჩართვისთვის, რომელიც ასევე პროექტის მენეჯერი არის და ასევე ხაზზე ყავდა ნათია ფრუიძე, რომელიც გეოფლაუერსის ხარისხის მართვის მენეჯერია. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით კიდევ ერთი საინტერესო თემით და პროექტით. ბრიზის აგურამოს შესახებ მოგიყვებით ამბებს და რეკლამის შემდეგ კომპანიის გაყიდვების ხელმძღვანელი ლილია იასაშვილი და ლანდშაფტის დიზაინერი ქეთი ჩანხოთელი შემოგვირთებიან საქმიან დილის პირდაპირ ეთერში. საქმეენ დილა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, მე გიორგი ისაკაძე ვარ და მოგიყვებით კიდევ ერთ პროექტზე, ბრიზის საგურამო. სახელიდან გამომდინარეს მიხვდებით, ის მდებარეობს საგურამოში. ვინც კარგად იცით აქეთ მხარე, ეს არის საუბარი ბიწმენსა და ჯიღაურას შორის. თბილისიდან დაახლოებით არის 20 წუთის სავალი გზა ავტოთი.
Sistem tlianat, tebitari, scarșemot, momente, terti, ozdat, hotmet, ormocelica de ami, da, moje psiuarda, complexidan, 8 km, anu brizisa guramos complexe, gigobit, araguis heoba, da, ajam, karemo pirobe bidan, gaum dinare, ce mi-a zis, odosim, hoși brizisa guramos teritoria zem, tisperlo bidan, este, pirda pe krili hairis masa vi moje dinebar, omil, ce mi-a zis, gașil teritoria zem, da, este partop ziar, este gașil nebulistorit complexe. Da, am etapze, ce am dat cu tine, trom mowikit hot, i sam ușau obit, zalem beurina mari, s-a activat, am ocoke de saguramo și, rașuie baies complexi, anu prizi saguramo, da, e clasi ujec, țarmogit nișe, nu mă gândesc, cum rătem ca ochi de lepsa. Eseris Brizi Saguramo ერთ-ერთი თითქმის დასრულებული სახლი, რომლის მსგავსიცაა კიდევ 23 აშენდება. აქედან 4-ვე ხედი მთებზე მოდის და სწორედ მთის ფერდობებიდან ბრიზები აქ ამ კომპლექსში იყრის თავს. Brizi Saguramo მდებარეობს Saguramoში, ბიწმენდსა და ჯიღაურას შორის, თბილისიდან 20 წუთის სავალგზაზე. ტერიტორია შემთხვევითობის პრინციპით არ შერჩეულა. დეველოპერებმა პირველ რიგში პროექტის ადგილმდებარეობა შეისწავლეს. სივრცე მთლიანად მთებითაა გარშემორტყმული. კომპლექსიდან 1 კილომეტრში კი მდინარე არაგვის ხეობაა და ამ გარემო პირობებიდან გამომდინარე, Brizi Saguramos ტერიტორიაზე მთის ფერდობიდან გრილი ჰაერის მასები მოედინება, რომელიც შემდეგ გაშლილ ტერიტორიაზე გროვდება. Სიმსუბუქის გამო ცხელი ჰაერის მასები ზემოთ აედინება. Სწორედ სამთის ბრიზები, რომელმაც კომპლექსის სახელწოდება განსაზღვრა. Კომპლექსში სახლების მდებარეობა ისეა დაპროექტებული, რომ ფასადი გამწვანებულ პარკში გამოდის, სადაც მოწყობილია მანქანებისგან და გამონაბოლ ქვისგან დაცული ტერიტორია საფეხმავლო ბილიკებით, რომელიც განკუთვნილია სეირნობისთვის, სპორტული აქტივობებისთვის, ბავშვების სათამაშოდ. პროექტი ეკოლოგიურად სუფთა ტერიტორიაზე მდებარეობს და არაგვის ხეობის ჰაერის ნაკადებით მუდმივად ნიავდება. ლაბორატორიულად გამოვიკვლიათ ადგილობრივი ფლორა, გავაკეთეთ ნიადაგის ანალიზი და გამწვანებისთვის საჭირო მცენარეული მასალა ამ მონაცემების მიხედვით შევარჩიეთ. მაქსიმალურად შევინარჩუნეთ ადგილზე არსებული ხემცენარეები. მცენარეული ასორტიმენტი მოიცავს მარადმწვანე ხეებსა და ბუჩქებს, რომლებიც მთელს ტერიტორიაზე 2-3 იარუსადაა განლაგებული და წელიწადის ნებისმიერ სეზონზე ლამაზად გამოიყურება. დაახლოებით 5 წლის წინ მოქალაქეების უმეტესობა ცენტრალურ უბნებში ცხოვრება სურდა, თუმცა დღეისთვის ეს ტენდენცია შეცვლილია. ახლა უმრავლესობა ეკოლოგიურ გარემოში ცხოვრებას არჩევს. სწორედ ამიტომ Brizi Saguramos გუნდმა ყურადღება მიაქცია იმ დეტალებს, რომელიც ქალაქგარეთ ცხოვრების დროს მოსახლეებს კომფორტს უქმნის. კომპლექსი აღჭურვილია ყველანაირი კომუნიკაციით: წყალი, ელექტროენერგია, ბუნებრივი აირი, საკანალიზაციო სისტემა. იგეგმება მთელი ტერიტორიის შემოღობვაც და დაცვის 24-საათიანი სისტემის დაყენებაც. როგორც ინფრასტრუქტურის, ისე პარკის და მცენარე ების მოვლა პატრონობას მთლიანად კომპანია უზრუნველყოფს კომპლექსის მშენებლობის სრულ დასრულებამდე. Brizi Saguramos სახლების არქიტექტურა სადა და დახვეწილია. მშენებლობაში ძირითადად ბუნებრივი მასალები გამოიყენება. სახლები გარედან მოპირკეთებულია ბუნებრივი ხის მასალით და ტრავენტინის ქვით. ფართობი 85-დან 220 კვადრატულ მეტრამდე მერყეობს და ყოველას ინდივიდუალური გამწვანებული ეზო აქვს. კომპლექსი გაშენებულია 1 ჰექტარ ფართობზე და 24 სახლისგან შედგება. აქედან 10 უკვე აშენებულია და შიდა მოპირკეთების სამუშაოები მიმდინარეობს. პარალელურად ეწყობა პარკის ტერიტორია და მიმდინარეობს გამწვანების პროცესი. Brizi Saguramoში ორი ტიპის გამწვანებული ტერიტორია დაგვხვდებათ. პირველი, ეს არის მარადმწვანე, ცოცხალი ღობეებით შემოსაზღვრული საკუთარი ეზოები და მეორე, საერთო სარგებლობის გამწვანებული სივრცეები, ბულვარი, სკვერი, სარბენი ბილიკი. Კომპლექსი ისეა დაპროექტებული, რომ 360 გრადუსით აქვს ცხედები როგორც Saguramos და ზედა ზენის, ისე ნატახტარის მხარეს. სახლების და ღობეების სიმაღლე მკაცრად არის რეგლამენტირებული და საშიშროება იმისა, რომ მეზობელი მაღალ სართულიან სახლს ან დიდ გალავანს ააშენებს, არ არსებობს. კომპლექსის თითოეული სახლი ენერგოეფექტურია. მშენებლობაში გამოყენებულია უმაღლესი ხარისხის მასალები. სახლები თბოსაიზოლაციო ბლოკით შენდება, დამატებით შეფუთულია თბოსაიზოლაციო მასალით და გაკეთებულია მინიმუმ 25 წლიანი გარანტიის ჰიდროიზოლაცია, ალუმინის კარფანჯარა ორმაგი მინა პაკეტით. სახლი ვარდება მწვანე კარკასის მდგომარეობაში. კომპლექსის ტერიტორიაზე იგეგმება კომერციული ფართის მოწყობაც. და ბოლოს, Brizi Saguramos კომპლექსის მშენებლობა 2023 წელს დასრულდება. ესეთი სიუჟეტების შემდეგ სტუმრებთან საუბრის მთავარი გამოწვევა არის, რომ ის, რაც არ იყო სიუჟეტში, ან ის, რაც იყო სიუჟეტში, არ გამოიმეორო და რაღაცა სიახლე კიდევ დამატებით შესთავაზო მაყურებელს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში უყურებს საქმიან დილას და აინტერესებს პროექტ Brizi Saguramos მეტი დეტალები, რომელსაც უკვე ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. ჩვენთან ერთად არის ლილია იასეშვილი,
prizi saguramus care îi dobește hemzoanele da, mi-o să am nebit, știu că se pe cum este câtii, ce am hotel, strumel, să lansăm designeria, dilon și dobișa, vadom și de mult zane bistuș. Ra gamu arcius, prizi saguramus, anu, mes mi se ha compania star moatgent, mi se tert, polozem nici nu anu mi martule pe bze agent pasux. Magram vin tu arat creniți, tam compania, știi, cu ni poziții din gaum din are, rares misi concurentul lui upirate soba. Ratom brizi saguram. Magasanovit Gheorghe, Zalienti din Madloba, Madloba, ჩვენ ვაშენებთ 24 საცხოვრებელ სახლს, რომელიც განთავსებულია 1 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე. ერთი ფაქტორია სახლის აშენება, თუმცა მეორე თემა როგორი ხარისხით აშენებ. Გაზრდილია საკმაოდ კონკურენცია სამშენებლო ბაზარზე და მომხმარებლის მოთხოვნებით საკმაოდ დიდია სამშენებლო ხარისხთან დაკავშირებით. მითუმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა მის საშუალებას, რომ შენებლობა რაც შეიძლება მაღალი ხარისხის ქონდეს. Შესაბამისად, ბრიზის საგურამოს გუნდმა ყველა ეს დეტალი გავითვალისწინეთ შენებლობის ხარისხთან დაკავშირებით და საერთო ჯამში მივიღეთ სრულად ენერგოეფექტური სახლები. Რომელიც აშენებულია იზობლოკით, გარედან შეფუთულია თოსაიზოლაციო მასალით, ყველა სახლს აქვს აბსოლუტურად ჰიდროიზოლაცია, რომელზეც მწარმოებელი მინიმუმ 25 წლიან გარანტიას გვაძლევს, აგრეთვე მომხმარებელს ჩვენ სახლებში დახვდება ალუმინის კარფანჯარა ორმაგი მინოპაკეტით. Ეს ყველაფერი საერთო ჯამში ქმნის სახლის სრულად ენერგოეფექტურობას და ამ ყველა სიკეთესთან ერთად თითოეული მომხმარებელი შეძლებს კომუნალურ ხარჯებზე აგრეთვე თანხების დაზოგვასაც, რომელიც ახლა ძალიან აქტუალური თემაა და კერძო სახლის შემთხვევაში გაცილებით უფრო დიდია ხოლმე კომუნალური ხარჯები, ვიდრე ჩვეულებრივი დიახ კორპუსის ბინის შემთხვევაში. Cargi, Lilia, dacă vrunde, mai ceti, ce mi kitwa gachta, mai înslavčat, lanșapat, arhitectori, șuili, armesta, akedanga un dinare. Nahet, erti sunt hriu, esari, sakma un dahlost, vilistan, sau bare oci, tuti sau ali, de da kalakidan, mi ore spriști, sasa hataris periperia, absolut urat simțoane, magram compania Irebs gada scotile basta, proiecti, damate bit kideva keteps. Parks, da, vreau să spun, infrastructura, să mă sasez ca ureptit, dar nu mi-l sluat, i kneba, uriate, sus, da, sam cels. Da, sulebul. Rar, zraga, da, scotile, bisnacili, ai scola peri, rahed, bisnacili, ai amazem sus sau barida, imau drăulat, kide infrastructuri simnacili, zer, romelic, proiect unical urskmis, karšemo, pșeneblu, evident, gamom dinare, romelic, archeț, dar pe sarșe ușli scăț. Maxa, cât de chance dăm la Beverly Picret, da, și asta va mici, când ați putea leba miuret. Este cam uicat de băi mașii, rom, car cu uliculele biciuva daret, da, am uliculele bzeta acord nu bici, vor ciet, tenere uli masala. Și asta va mici, ad gamt ane bășe, ce mă uicuanet, isetim tenere bici, rom le bici, am ad gamt de bare uli, ce asta va mici, ba, cu ele componentit, da, radcma unda, să bag parcom tenere, tenere tăt cau mixet. Ეს ყველაფერი ჯამში ქმნის იმ ვიზუალს, რომელიც ამ ტერიტორიისთვის შესაბამისია. Თქვენ ახსენეთ როგორც პერიფერია და ასევე რაღაცა ესეთი ტერიტორია, რომელიც ხო კომფორტულიც უნდა იყოს, კომფორტული უნდა იყოს მომხმარებლისთვის, ხო? Აი აქ სწორედ აი ამ ყველაფრის მიქსი გაკეთდა, დიახ და ტერიტორია კეთილ მოეწყო, გამწვანდა, გამოყენებულია 2-3 იარუსიანი გამწვანება და ჩართულია როგორც საბაღპარკო მცენარეები ასევე ადგილობრივი სახეობები, რომლებიც აი ამ ლანდშაფტში ძალიან კარგად და ლამაზად ჩაჯდება. Კი ბატონო, თუ შესაბამისად ეს მე რასაც უკვე სიუჟეტში უყურებდი, გამწვანების სამუშაოები მიდის პარალელურად, ფაქტიურად მიუხედავად იმისა, რომ პროექტი გაისად დასრულდება, ხო, ამ დროს გასაგები. Კარგი, გარდახტის სისტემებთან და სისტემასთან დაკავშირებით პირობებთან მიმართებაშიც ლილია, ანუ რა სისტემაა წყო კომპანიამ და რას თავაზობთ მათ, ვინცაც ახლა აინტერესებს და მათი რაოდენობა იზრდება, ვისაც აინტერესებს თბილისთან ახლოს ყოფნა, მაგრამ იმოდროულად ცხოვრება აი ეს სიახლოვის რაც არის ვთქვა. Diac, ძალიან სწორედ ბრძანე, დაახლოებით 5 წლის წინ ადამიანების ძირითადი მოთხოვნა იყო ცენტრალურ უბნებზე, საცხოვრებლად ძირითადად ცენტრალურ უბნებს ირჩევდნენ, თუმცა დღესდღეობით ეს ტენდენცია საკმაოდ შეიცვალა.
დაახლოებით 5 წელიწადში უკვე ალბათ ის მოლოდინი უნდა კონდეს, რომ ადამიანები საცხოვრებელ ადგილს ალბათ გაითვალისწინებენ უფრო ქალაქ გარე სივრცეებში, განსაკუთრებით პოპულარობით სარგებლობს ის სივრცეები, რომელიც თბილისთან ძალიან ახლოსაა და სწორედ ჩვენი კომპლექსის სწორედ ასეთი ტიპის საცხოვრებელი სახლია. Ჩვენ შემთხვევაში, ანუ მშენებლობა აქტიურ სამშენებლო ფაზაშია, სრული დასრულების თარიღს მართალია 2023 წელს ვამბობთ, თუმცა 10 სახლი ეხლა უკვე აშენებულია და პარალელურად უკვე მიმდინარეობს შემდგომი სახლების მშენებლობის დაგეგმის სამუშაოები. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენთან 2 მილიონიანი, დაახლოებით 2 მილიონი აშშ დოლარის ინვესტიცია და ამიტომაც ძალიან აქტიურად ვაკეთებთ დიახ სამშენებლო პროცესთან დაკავშირებულ. Tu sunteți gata, că tânca să axeze pe timitom, rom, eșic nema infrastructurile mi martule pe pe lașapt. Amisi resurse strulat gada de bulia, să amisi trom bolot. Ano, amisi resurse strulat gada de bulia. Și așa bami să adunăm măsăcile obișnuite, ჩვენ ești că gavitvalis net arerti gada de spiroba, arerti are, arerti ani gada de dam, și întoarce și caruculi pasdacle pe biguac, sărace, haba meure gada de sistemă, se sari și de 1% ordul ani gada de ba, romli și întoarce și ți-a nu titol mumhmare pe șed leba, grafiki, twiton, magalita, mase morgebuli grafiki, gada ihadostan, hada, ci un rat cum de am colapte și da, vahmare pe. Mădloba, Didi, mărbzane, bistui, sărmăt, ai văzgi surăvd? Ძალიან დიდი მადლობა და დასმის სახით აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ ანუ ჩვენ არ ვყედით ეგრეთ წოდებულ HR-ს, ჩვენთან მშენებლობა უკვე აქტიურ სამშენებლო ფაზაშია, აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ გვაქვს გათვალისწინებული პროექტში აუზები, ინდივიდუალურად, კი ბატონო, ქალაქგარე ცხოვრებისთვის აუზი ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტია, შესაბამისად, ანუ აუზის სრული შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩავუშენოთ. კი, საგურამოს თბილისის სხვა შემოგარენი მიდამოების მიმართ ძალიან უხდება. Ასე რომ მინდა მოუწოდო ყველა მსურველს, რომელსაც თქვა სურვილი ექნება ჩვენთან, ჩვენს კომპლექსში თქვა გახდეს თანამშრომელი, ბინადარი, დიახ, რომ ეწვიოს ჩვენს Facebook გვერდს ბრიზი საგურამო, ეწვიოს ჩვენს web გვერდს brizi.gi, დაგურეკოს მითითებულ ტელეფონის ნომერზე და დაგუჯავშნოს ვიზიტი და ჩვენ დიდი სიამოვნებით უმასპინძლებთ და გიორგი თქვენს გელოდებით. Მადლობა დიდი, ჩამოვისენებ იქვე ვარ მეც. დიახ, კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებები ბრიზი საგურამოს. Ილია იასეშვილი, ბრიზი საგურამოს გაყიდვების ხელმძღვანელი და ქეთი ჯანხოთელი, ბრიზი საგურამოს ლაჩაფტების დიზაინერი. Ჩვენ BMG Drive-ზე უნდა გადავინასულოთ, როგორც გითხარით დასაწყისში, ბექაბაციკაძე ბათუმში მოგზაურობდა, დღევანდელი გადაცემა ქართული ფეხბურთის გამორჩეულ ოჯახის წევრს დინამო ბათუმს ეთმობა, რამოს შემოსავლები აქვს კლუბს და რას ხედავს მენეჯმენტი გუნდის განვითარების რაში ხედავს გუნდის განვითარების პერსპექტივას და როგორ აფასებენ საქართველოს მოქმედი ჩემპიონები კლავ გაჩემპიონების შანსებს. ჯიპ Grand Cherokee-ით ის დინამო ბათუმის სივრცეს, დინამო ბათუმის სივრცეში შევიდა და ლეგენდარული ფეხბურთელი და დღეს უკვე კლუბის გენერალური დირექტორი ასლან ბალანძე დაიმგზავრა. აბა წარმატებები. Mabut, gai chiarit, mabut. Mauhti, Batumis, Batumi arenaze, როგორც იქნა. Peste ce vor mua chiar pe ceamă, s-o arăta istorul tamașegu pe ei, cu amare. Ok. Mă cred, infrastructura cargia. Uiți, ro, beuri, s-a mușat o ceabit, ho? S-a mușat o ceabit, ho? Nu, în principiu și beuri și mogă să-l mebit. Ძალიან დიდი სამუშაოები ჩატარდა ბათუმში, აი ბოლო წლები, ისეთ რომ 14 წლის განმავლობაში ბათუმს არ ჰქონდა სტადიონი.
გამოდინარე აქედან მოხდა ის, რომ ბათუმს დღეს აქვს ერთ-ერთი საუკეთესო მინდორი და სტადიონი საქართველოში. ეს ხელოვნური მზე? Ну, ეს ხელოვნური მზე ყველა დიდ სტადიონებზე აუცილებლობას წარმოადგენს, როგორც იცით. Იმიტომ რომ ეს არის ტემპერატურა, რომელიც ჭირდება ჩვენ მინდორს, ეს მინდორი ისეთ რომ 70% არის ბუნებრივი საფარიანი და 30% არის ხელოვნური საფარიანი, მინდორი არის თანამედროვე არის ერთ-ერთი საუკეთესო ასე რომ ვთქვათ ბალახი არის და ვიტყოდი რომ აი ახლა წინა თვეში გამოიცვალა საფარი. Იმედი მაქვს რომ ჩემპიონთა ლიგის ან ევროპა ლიგის იყოს კონფერენს ლიგა დასაწყისისთვის იქნება ეს სტადიონი მასპინძელი ბათუმის დინამო მოახერხებს რა ევრო ტურნირებზე ითამაშოს. ამ თემებზე ვისაუბროთ ოღონდ მაკანის ფორმატში, BMW დრაივის ფორმატში. Მადლობა კიდევ ერთხელ თქვენი დროისთვის და პრინციპში შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ უკვე ჯიპში. ბატონო ასლან, გუნჩი როგორი განწყობაა? Პირველ რიგში ეს მაინტერესებს და ჩემპიონობის გჯერათ თუ არა? გვაქვს შანსი ჩემპიონობისთვის, რადომაც არა, გვაქვს თამაშები. ყველა თამაში ახლა ჩვენთვის ყოველთვის იყო და რჩება, რომ ბათუმთან ყველანი ძალიან დიდი მობილიზებით თამაშობს და ყოველთვის მეთუმეტეს ბათუმში რო თამაში გვაქვს, აი ამ სტადიონზე ყველას უნდა რო მოტივაცია აქვს მაღალეს ყველას და საერთოდ წლების განმავლობაში ყოველთვის გქონდათ ბათუმთან ყველა გუნც ისა ასე რომ ვთქვათ მოტივაცია. გამოდი აქედან ჩვენ გვაქვს შანსი, ვიტოვებ შანსს რომ ჩემპიონატის ვიბრძოლოთ. მაგრამ ამას ქონდა ბევრი ჩვენ ისე თამაშებს ჩავიდნენ პერიოდი ჩავიორდა და საერთოდ აი ევროპის ევრო თამაშების შემდეგ ტურნირების შემდეგ ცოტა ასეთი რომ ვთქვათ მეტნაკლებად გუნდებს აქვს ჩავარდნები რა. იმიტომ რომ ძალიან დიდი ემოციური თამაშების ჩატარება მოგვიწია. გიცით რომ აი სლოვანთან თითქმის მოგებული თამაშიდან და ეს ძალიან დიდი სტრესი იყო ბიჭებისთვისაც, ძალიან ცუდად იმოქმედა გუნდზეც საერთო იმაში ფსიქოლოგიურად და მოხდა აი მომენტში მოხდა ის ჩავარდნები რაც იყო და ცოტა გუნდმა ასე რომ ვთქვათ გაუგზელდა ეს ჩავარდნები ეს თამაშები. გადალახულია ხო? Ну, ახლა მე მეტნაკლებად გადალახულია ამ თამაშის მოგება საბურთალოსთან თბილისში. გუნდს დაუტოვა ეს ისა რა ქვია და გუნდი ძალიან სერიოზულად მუშაობს და თვითონ საწვრთნელო სტაფი ძალიან სერიოზულად მუშაობს. რო ცოტა ხასიათზე ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიურად მოიყვანოს ისა რა ქვია. ასე რომ ძალიან ბევრი შრომარი ჩადებული დღევანდელი ბათუმის დინამოს ასე რა ვთქვათ, შენებლობაში და წელს თუ არა მომავალში აუცილებლად გუნდი ყოველთვის ექნება მიზანი იმის, რომ იბრძოლოს ჩემპიონობისთვის და ამის ყველა რესურსი არსებობს. კი ბატონო, წარმატებები ბათუმის დინამოს. Ну, რამდენიმე ტურია დარჩენილი, როცა ჩვენ ვიწერთ ამ გადაცემას. იმედი მაქვს, რომ ბოლომდე ინტრიგა მაინჩენარჩუნებული იქნება ჩემპიონში, ყოველთვის საინტერესო ცხადიროზე და დაძაბულია ხოლმე სანერიულო თქვენთვის და დინამოს თბილისისთვის, მაგრამ მაყურებლებისთვის და გულ შემატკივრებისთვის საინტერესო ცხადია. Модет კითხოთ ბათუმის დინამოს თავად გუნდის, ასე ვთქვათ, სტრუქტურაზე. თქვენ როგორ ხედავთ მენეჯმენტი თავად როგორ ხედავს პერსპექტივაში? ეგ თქვათ 10 წლის შემდეგ სად უნდა იყოს ბათუმის დინამო? სპორტულად და ასევე როგორც არ ვიცი, ბიზნეს მოდელი ან როგორც აკადემია, ან როგორც რაღაცა ფლაგმანი? როდესაც ჩვენ აი ამ გუნდის ბათუმის დინამოს იცით, რომ 100 წელი უსრულდება მომავალ წელს ბათუმის დინამოს, ეს გუნდი როდესაც მოვიდა გია გეგუჟაძეზე მაგსაუბარი და როდესაც მოვიდა გუნჩი ადგასვენებული ჯონი ბაკურიძე და არჩილი ბერიძე ჩვენი პრეზიდენტი, სულსაც აი ამაზე იყო საუბარი, რომ ჩვენ არ გვინდოდა ერთჯერადი გუნდის შენება, ასე რომ ვთქვა. ჩვენ გეგმაში და ჩვენ მონახაში იყო ის, რომ პირველ რიგში გაკეთებულიყო ბავშვთა აკადემია და ამის საფუძველიც არის დღემდე და არის ყოველთვის, რომ ბათუმს ყოველთვის ყავდა და ყავს აკადემიაში ძალიან პერსპექტიული და ძალიან კარგი ფეხბურთელები და პლუს ამას მათთან მიგვება თავისთავად ცხადია გუნდი. მივედით იქამდე, რომ
მეოთხე წელს უკვე გუნდი გახდა ჩემპიონი, საქართველოს ჩემპიონი გახდა და პლუს ამას კიდე ვიცე-ჩემპიონი ჩემპიონი. ეს რაც შეეხება სპორტულ და თანდათან იქ სკოლაც მუშაობს დღემდე და არის და ერთადერთი რაც ცუდი ამ პანდემიამ როგორც ყველას ისე ჩვენაც შეგვიშალა ხელი რა პანდემია, იმიტომ რომ ის მშენებლობები რაც დღემდე მიმდინარეობს ბათუმის დინამოს ბაზაზე ის გაჩერებული არის დღეს გაჩერებული არის გამოდინარე იქნება რომ ამ პანდემიიდან ცოტა მოხდა აი ამ ფინანსების შემცირება შემდეგ აი რაღაცების დაბლოკვა მოხდა იქ უნდა შემოგვეტანა ბევრი რაღაცები მასალების შემოტანა იყო ჩვენ იქ თურქეთიდან შემოქონდა ეს ყველაფერი და ცოტა რაღაცებში შეფერხებები ჰქონდა მაგრამ ეს არის ჩადებული ბოლომდე ეს ბოლომდე მივა ეს საქმე და უახლოეს მომავალში ბათუმს ექნება ერთ-ერთი კარგი ბაზა. რაც შეეხება ფინანსურ მხარეს, ეს არის რაც კარგია და გვახარებს ყველას, ეს არის სტაბილური დაფინანსება ბათუმის დინამოს. სტაბილური შემოსავალი, ეს იმას ნიშნავს, რომ სტაბილური წარმატებაა, ერთ-ერთი წარმატებაა საწინდარი არის კარგი გუნდის. როდესაც ხავს კვალიფიკაციური წვრთნელი და წვრთნელები მასთან ერთად პლუს ამას მას აქვს სტაბილური გუნდსაც სტაბილური ასე როგორც შემოსავალი როგორც ფინანსები ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ესეთ დროს საქართველოში მით უმეტეს ესეთი თბილისის დინამო შემიძლია გითხრათ და ბათუმის დინამო და არის ესეთი სიტუაციები რომლებიც სწაც კარგი სტაბილური და ეს არის მეზანია ზუსტად ეს ორი გუნდი დღეს ბრძოლობს აი ამ და დღეს აი ახარებს კიდე რომ ქუთაის თორბედო დენელა აი რაც უფრო მეტი იქნება და დიდი კონკურენცია იქნება უფრო მეტი და ჩემპიონატსაც ექნება უფრო ასე რომ ვთქვათ ბატონო აი წარმატებას მოაქვს ვთქვათ ფინანსები თუ პირიქით ფინანსება შეიძლება მოიტანოს წარმატება ანუ აი მაგ ორის კომბინაცია როგორ ხდება რეალურად ერთის მხრივ ფინანსების გარეშე ძალიან ძნელია თქო წარმატებას მიაღწიო, მაგრამ მეორეს მხრივ თუ წარმატებული ახლა შეიძლება ბიზნესმაც ფული არ ჩატოს, ხო? ماشي ვიღაცამ უნდა დაიჯეროს, რომ გახდები წარმატება. ეგურთან საერთოდ ცოტა რისკია, რისკია, რისკთან არის დაკავშირებული ყველა სექტორი, ყველა სექტორი გეთახმებით, რისკია, ამიტომ მე ვთვლი რომ პირველში უნდა ჩაიდოს თანხა. ინფრასტრუქტურაშიც და განვითარებაშიც რა ბავშთა ფეხბურთის განვითარება თავისთავად ხადია მასთან ერთად რომ ჩვენ გვინდა რომ გრძელვადიანი პროექტი თუ იმუშაოთ და გრძელვადიანად თუ იმუშაოთ აი ბავშთა ფეხბურთში უნდა ჩაიდოს აუცილებლად თანხები და ამ სამწუხაროდ აი ამ შემიძლია 2-3 ის დაბოსახელო რომ აი ასეთ აი მაგალითად თბილისის დინამო აი საუკეთესო აკადემია აქვს თბილისის დინამოს ლოკომოტივ საუკეთესო აკადემია გააჩნია ბავშთა საბორტოლოს გააჩნია ახლა ჩვენ მუშაობთ ამ თემაზე ძალიან სერიოზულად ბათუმი მუშაობს ამ თემაზე. ამიტომ ჩვენ მე ვთვლი რომ უნდა ჩაიდოს პირველ რიგში თანხები, ფინანსები უნდა ჩაიდოს და ყოველთვის, როდესაც აი ახლა ჩვენ როგორც წარმატებული კლუბი დღეს ბათუმის დინამოს ძალიან ბევრი შემოთავაზებები აქვს უკვე კლუბს. თუ გქონდათ სიტყვაზე ვამბობ 10 ლარი დღეს გუნდის ასე რომ ვთქვა შემოსავალი ამბობ რომ არის 100 და 150 და დი ფონდს რა როლი ქონდა მაგ ნუ ფონდს ძალიან დიდი როლი ქონდა ამ დროს ახლა მე გეტყვით რომ ფონდმა ფაქტიურად გამოაცოცხლა სხვა კლუბებიც ძალიან იმიტომ რომ იშლებოდა ფაქტიურად წარმოიდგინეთ რომ საერთოდ იშლებოდა საქართველოსი აი გუნდები ანუ გადარჩენის ფუნქცია გადარჩენის ფუნქცია პირველ რიგში ეს მიეცა გადარჩენის ფუნქცია მე ვთვლი ესე რომ ფონდმა მოგცა ჩვენ იმის საშუალება რომ აი თქვენ ეს აიღეთ და უკვე იფიქრეთ რომ როგორ განვითარებაზე როგორ და როგორ სწორად როგორ ჩადებთ აი ამ თანხას რამ მიმართულებას მისცემთ აი ამ თანხებს ჩვენ გადმოცემულ თანხებს ფონდიდან რამ მიმართულებას მისცემთ მოიზიდავთ სპონსორებს მოიზიდავთ ხალხს აი ყველაფერს ეს უფრო თქვენ ამით იარსებით რამე სიახლე ხომ არ არის ფონდთან მიმართებით შეხვედრები ხო არ ქონიათ ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ სიახლები არაფერი არ არის ალბათ სეზონის შემდეგ შეჯამება მოხდება ყველა ვარიანტში გამომდინარე კიდე რომ როგორც ხდება ყოველთვის სეზონი მთავრდება შემდეგ იკირვებები ან პრეზიდენტები და სამომავლოდ რაღაცა დაიგეგმება აუცილებლად იმიტომ რომ
ნაკრები ამუშავდა ძალიან სერიოზულად, ძალიან კარგად გამოიყურება თითქმის ყველა ასაკობრივ ნაკრებებში ჩვენ ისა და უკვე ჩვენ გვაქვს ალაპარაკო ხალხთან, ჩვენ გულშემატკივრებთან, რომ რაღაც სიახლეები გავაცნოთ. ალბათ იქნება ამაზე საუბარი აუცილებლად. Საქმიანდილაში ანალიტიკას დროა მე მისი ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ექსკლუზივით გავხსნით დღევანდელ ჩემს ბლოგს და პაუერის აღმასრულებელი დირექტორი პრავის სინა წინაკვირას საქართველოში იმყოფებოდა და BMG TV-საც ესტუმრა და პაუერი ნორვეგიულ კომპანია Clean Energy Invest-თან ერთად. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიას მფლობელი კომპანია, რომელიც თავის მხრივ საქართველოს ენერგოსექტორის უმსხვილესი ინვესტორია. ამ კომპანიის სახელზეა 187 მეგავატის სიმძლავრის შუახევის ჰესების კასკადის მშენებლობა. ჯამური ინვესტიცია 550 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. დღეს ჰესზე დაახლოებით 100 ადამიანი მუშაობს. Tata Power-ი Tata Group-ის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია. Tata Group-ი მსოფლიოს 6 კონტინენტზე 100 ქვეყანაში ოპერირებს და გლობალურად 995,000 ადამიანს ასაქმებს. პრავის სინას ენერგეტიკის სექტორში დღეს არსებულ გლობალურ და ლოკალურ გამოწვევებსა და შესაძლებლობებზე ვესაუბრეთ. Welcome. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. დავიწყოთ თქვენი შეხვედრით პრემიერ-მინისტრთან. რა იყო თქვენი შეხვედრის და ვიზიტის მთავარი თემა? მინდოდა მადლობა გადამეხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის, რომ ხარს გვიჭერდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და განსაკუთრებით პანდემიის დროს. ბოლო ორი წლის განმავლობაში აქ ჩამოსვლა და მისთვის მადლობის გადახდა ვერ მოახერხეთ. არა და ბოლო ორი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რა მოხდა. შუახევ ჰესის ოპერირება დასტაბილურდა. ეს უმსხვილესი საერთაშორისო ინვესტიცია საქართველოში. ჩვენ გვყავს ერთი სპონსორი ნორვეგიიდან და მეორე ინდოეთიდან. ვალი დაფინანსებაში ჩართულები არიან IFC, EBRD და ADB. ნამდვილად გლობალური პროექტია და მიგვაჩნია, რომ საქართველოს მთავრობამ ბოლო 9 წლის განმავლობაში თავისი მხარდაჭერი დიდი წვლილი შეიტანა ამ პროექტის წარმატებაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი 2015 წელს, როდესაც პირველად შემოვედით საქართველოს ბაზარზე, მაშინაც პრემიერი იყო და გადავწყვიტეთ მისთვის ჩაგვებარებინა ერთგვარი ანგარიში, თუ როგორ ოპერირებს ჰესი. დღეს ჩვენს მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის უდიდესი ნაწილი საქართველოში რჩება. ზაფხულში გარკვეული მოცულობა ექსპორტზე გავიტანეთ თურქეთში. ვიმსჯელეთ იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია ელექტროენერგიის მიწოდების უკეთესი სერვისი შევთავაზოთ საქართველოს მომდენო წლების განმავლობაში. ინვესტიცია 550 მილიონ ამერიკულ დოლარს საჭარბებს. რატომ გადაწყვიტეთ 2015 წელს, რომ საქართველოს საინვესტიციო საინტერესო ქვეყანა იყო და რა ცვლილებებს აკვირდებით ამ წლების განმავლობაში საინვესტიციო კლიმატის თვალსაზრისით? ჩვენ საქართველოში კარგმა საინვესტიციო კლიმატმა მიგვიზიდა. ფიქრობ, რომ იმ დროს საქართველოსა და ჩვენი მიზნები ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან დაკავშირებით ერთმანეთს დაემთხვა. ამის შემდეგ პროექტის მიმართ დიდი ინტერესი გამოიჩინეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებმაც. მიმაჩნია, რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. ეს საერთაშორისო თანამშრომლობის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოდელია განვითარებისა და იმის განსასაზღვრად, თუ როგორ შეგვიძლია მივიღოთ სუფთა და მწვანე ენერგია.
ჩემი აზრით წინ ბევრად მეტი შესაძლებლობა. Როგორც კი ბაზრები უფრო მეტად გაიხსნება, განსაკუთრებით იმ ტიპის ენერგოკრიზისის ფონზე, რასაც ევროპის მასშტაბით ვაკვირდებით, ეს კარგი მაგალითია იმისა, თუ სწორი დაგეგმით როგორ შეიძლება დააკმაყოფილოს შენი მოთხოვნა მომავალში. Pandemiis omis gatvalistinebit rusetistvis daceseebuli sanktsiebis fonze izrdeba sakartvelos potentsiali gaxdes energohabi regionistvis da evropistvis. Ფიქრობ, საქართველოს ძალიან კარგი ბუნებრივი პოტენციალი აქვს. თითქმის 300 მდინარე, სოფლიოში ასეთი ქვეყანა ძალიან ცოტაა. ამის გარდა საქართველოს მზისა და ქარის განვითარების დიდი პოტენციალიც აქვს. თუ შეხედავთ ოფიციალურ მონაცემებს დღეს, თუ 3000 მეგავატის ჰიდროგენერაცია საქართველოში, ამ მოცულობის 15-დან 20000-მდე გაზის შესაძლებლობაც არსებობს. ეს ძალიან დიდი პოტენციალია. იგივე შეიძლება ითქვას ქარის ენერგიაზე, თითქმის 2000 მეგავატი და მზის ენერგიის მიმართულებითაც დაახლოებით 3-5000 მეგავატის ფარგლებში. საქართველოში მიწის დიდი ნაკვეთებია, რომლებიც ჯერაც ათვისებული არ არის. 200-დან 350-მდე დღე მზიანი ამინდია. თუ ამ სრულ პაკეტს კომბინაციაში შევხედავ და თუ გავითვალისწინებთ, რომ მთელი მსოფლიო ორიენტირებულია სუფთა და მწვანე ენერგიის განვითარებაზე, ფიქრობ მზის, ქარის და ჰიდროენერგიის ჰიბრიდული განვითარება საიმედო, მდგრადი და ხელმისაწვდომი ენერგომომარაგების საფუძველია. არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ საქართველომ თავისუფლად შეიძლება შესთავაზოს ჰაბის როლი რეგიონს და მის მიღმა. Თქვენი ვიზიტის დროს პრემიერთან შეხვედრისას ხომ არ განგიხილავთ საქართველოსთან თანამშრომლობის შემდგომი ნაბიჯები? ხომ არ გაქვთ უკვე მონიშნული კონკრეტული პროექტი ან პროექტები? ამჯერზე მასთან უკვე არსებული პროექტის მიმდინარეობა განვიხილეთ. ახლა ველოდებით, რომ მთავრობა მოგვიბრუნდება პოლიტიკის მკაფიო ხედვით და მხარდამჭერილი ნაბიჯებით, რაც ხელს შეუწყობს შესაბამისი საინვესტიციო გარემოს ეკოსისტემის მშენებლობას საქართველოში, რომ მან რეალურად შეასრულოს ენერგოჰაბის ფუნქცია. ეს იდეა მასთან განვიხილეთ და ის მხარს უჭერს ასეთი ხედვის არსებობას. დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს მთავრობა მალე მოგვიბრუნდება კონკრეტული იდეებით და ჩვენ შევძლებთ ამ ინიციატივის ერთობლივად განხორციელებას. რა არის ის იდეები, ინიციატივები, რეფორმები, რითაც საქართველოს მთავრობამ შესაძლოა მხარი დაგიჭიროთ და მეტი სიმამაცე შეგმატოთ იმისთვის, რომ განაგრძოთ საქართველოში ენერგეტიკის სექტორში ინვესტირება? ჩვენი მოსაზრებები გავუზიარეთ საქართველოს მთავრობას. ფიქრობ, პრემიერ-მინისტრი საკმაოდ ღია იყო ყველა ამ იდეის განხილვისას. ის დაუკვირდა, რომ მოკლე დროში შემოგთავაზებს ძალიან დეტალურ პოლიტიკის გადაწყვეტილებებს, რამაც შესაძლოა მეტი ინვესტიცია მოიზიდოს საქართველოში. ალბათ უკვე იცით, რომ საქართველო ახალ მოდელზე, კერძოდ CFD მოდელზე მუშაობს, რომელსაც მთავრობის თქმით ნაკლები ფისკალური რისკი ახლავს თან. ამ მოდელმა უნდა ჩაანაცვლოს PPA მოდელი, რომლითაც სარგებლობს შუახევი ჰესიც. თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით ძალიან ბევრ ქვეყანასთან გაქვთ საინვესტიციო შეხება. იტყოდით, რომ CFD მოდელი უფრო პრაქტიკულია და როგორ იმუშავა PPA მოდელმა თქვენს შემთხვევაში? აიღებდით გრძელვადიანი ინვესტიციის რისკს სახელმწიფოს მხრიდან გარანტიის არარსებობის პირობებში? ახალი მოდელის შესახებ ჯერ არაფერი ვიცი. მთავრობას ჯერ არ შემოუთავაზებია კონკრეტული მოდელი, რომელზეც მსჯელობას შევძლებდით. რა შეეხება PPA-ს, გარკვეული მოცულობის ელექტროენერგიის წინასწარი შესყიდვა სტაბილურობის ერთგვარი გარანტია, რადგან ჩვენ საუბრობთ მსხვილ ინვესტიციებზე, გრძელვადიან ინვესტიციებზე, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროის გარკვეული პერიოდის განმავლობაში გარანტია და სტაბილური სატარიფო გეგმა არსებობდეს. კიდევ ერთ ტენდენციას ვაკვირდებით, რომ გლობალურადაც გრძელვადიანი PPA მნიშვნელოვანი მექანიზმია, განსაკუთრებით ისეთი ტიპის ბაზრებისთვის, სადაც კარგად არის განვითარებული დღით ადრე ვაჭრობა და ზოგადად ენერგეტიკული ბირჟები. მაშინ ასე გკითხავთ, თქვენი ხედვა რა არის, როგორც მსხვილი ინვესტორის? რამ შეიძლება უზრუნველყოს ენერგეტიკული ბაზრის უფრო გრძელვადიანი, სტაბილური განვითარება საქართველოში და ზოგადად მსოფლიოში?
Sul ori mecanismia, ერთი რომ სახელმწიფო დაუდგეს გარანტად ინვესტორს და წინასწარ შეიცხიდოს ენერგიის გარკვეული მოცულობა, გარკვეული პერიოდის განმავლობაში ფიქსირებული ტარიფით, ან მეორე, ბაზარი იმდენად კარგად უნდა იყოს განვითარებული, რომ ელექტრობირჟაზე შეძლო მოცულობების გაყიდვა და მოცულობის ათვისებას პრობლემა არ შეექმნას. წინააღმდეგ შემთხვევაში ელექტროენერგია შესაძლოა დაიკარგოს და ამიტომ მნიშვნელოვანია ისეთი პლატფორმის არსებობა, სადაც რეალურ დროში იქნება ტრანზაქციების განხორციელება შესაძლებელი. Თქვენი ბიზნესის მასშტაბის გათვალისწინებით, 100-ზე მეტი ქვეყანა, 6 კონტინენტი, 925 000 დასაქმებული. Როგორი მოქმედა თქვენს ბიზნესზე პანდემიამ და რა არის ის გაკვეთილები, რაც შეიძლება გამოვიტანოთ ამ რთული დღეებიდან? Tata Power-ის ამოცანა ელექტროენერგიის მიწოდება როგორც გენერაციის, ისე დისტრიბუციის ნაწილში. Ჩვენთვის ეს პერიოდი ძალიან რთული იყო, რადგან პანდემიის მიუხედავად მაინც გვიწევდა ადგილზე მუშაობა. Ჩვენი ამოცანა იყო, რომ ადამიანებს, რომლებიც სახლიდან მუშაობდნენ 24/7-ზე, ჰქონოდათ უწყვეტი ელექტროენერგია. Ამდენად, საკმაოდ დაძაბული დრო გამოვიარეთ, მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ სხვა კომპანიებში უკვე გამომუშავებულია დიდი დოზით მედეგობა. Ასეთ ორგანიზაციების DNM-შია, რომ არ შეუშინდნენ გამოწვევებს. Რთულ სიტუაციაში კი ადამიანები მოდიან და თავიანთ მოვალეობებს ასრულებენ. Ამ კუთხით Tata Power-ში ძალიან გავგვიმართლა, რადგან ეს შემართება ჩვენს დასაქმებულებს არცეთი წამით არ დაუკარგავთ. Pandemiis perioadchi chven qvela generatsiis obyekti distributsiis samsakhuri sadguri 24/7-ze mushaobda. Piradat metsam rejimshi mushaobdi shesvenebebis garashe. Fikro pandemias tavi gavartvit. Samzukhara rom ramdenime kolega davkarget. Magram fikro pandemias tavi dalaghzet da sakmao tsarmatebuladats. Looking at the outlooks. Როცა საერთაშორისო ანგარიშებს ვუყურებთ პროგნოზებს, რა შთაბეჭდილება გრჩებათ? Გაურკვევლობა ჩაბარდა წარსულს და რა გავლენა აქვს გაურკვევლობას საინვესტიციო გადაწყვეტილებებზე? Თქვენც ახსენეთ, რომ ეს მასშტაბური ინვესტიციებია, გრძელვადიანი ინვესტიციებია. Რა მიზანიც არ უნდა არსებობდეს, ინდუსტრიული, კომერციული, ელექტროენერგია სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ნებისმიერი ტიპის განვითარებისთვის. ჩვენთვის, ხარისხიანი ელექტროენერგიის სტაბილური მიმწოდებლებისთვის და განსაკუთრებით დღევანდელი მსოფლიოს კონტექსტში, როდესაც გლობალურ დღის წესრიგს წარმართავს აქცენტები სუფთა ენერგიაზე, კლიმატურ ცვლილებებზე, მდგრად განვითარებაზე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ნაბიჯების გადადგმა და ელექტროენერგიის მიწოდება არამხოლოდ სტაბილურობის ზრუნველყოფა, არამედ უსაფრთხო, მდგრადი და ხელმისაწვდომი სერვისის მიწოდება მოსახლეობისთვის. Ფიქრობ, ეს ნაბიჯები სწორედ გრძელვადიანი პერსპექტივის ნაწილია. წინააღმდეგ შემთხვევაში კრიზისიდან კრიზისამდე არსებობა მოგვიწევს. ამდენად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხედვა, რომელიც გვაქვს, როგორც სახელმწიფოებს, როგორც კორპორაციებს, როგორც გლობალურ მოქალაქეებს, ეფუძნებოდეს სწორ პრინციპებს და ემსახურებოდეს გრძელვადიან მდგრად განვითარებას. Როგორ ფიქრობთ, კონკურენცია გლობალურად გაზრდილია ინვესტიციებზე, რომლებიც განვითარებაზეა ორიენტირებული? Დიახ, კონკურენცია გაიზარდა, მაგრამ ჯერ კიდევ იქნება გარკვეული შეფერხებები კონკურენციის და სერვისების ნაწილში. Ამის მიზეზი იქნება ახალი ტექნოლოგიები, პროდუქტების და სერვისების წარმოების ახალი წესები, რაც ენერგეტიკაზეც გავრცელდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი ახალი შესაძლებლობაც გამოჩნდება. Მაგრამ ძალიან ბევრი კვლევა გჭირდება იმისთვის, რომ ჩვენი გადაწყვეტილებები იყოს ჯაჭვური, ოპტიმალური და ინოვაციური. Ფიქრობ, დღეს გლობალურად ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს. Მაგალითად, ელექტრომობილობა მალე ახალი რეალობა გახდება. ბევრი სხვა სერვისის ტრანსფორმაციას დაექვემდებარება. მაგალითად, ტელეკომში 5G სერვისი იქნება მალე ხელმისაწვდომი. მსოფლიო იმ ადამიანებისთვის იქნება, ვისაც შეუძლიათ ინოვაცია და ახალი ხედვით პროდუქტების და სერვისების შექმნა და მიწოდება. კონკურენციის ამ კონტექსტში, როგორ ფიქრობთ, რა ტიპის ცნობადობა, რა ტიპის მარკეტინგული ისტორია სჭირდება საქართველოს? Რა ტიპის მაგალითები, როგორც ვთქვათ, შუა ხევი ჰესის მაგალითია, რომელიც საბოლოოდ წარმატებულ პროექტად შედგა, თუ ვთქვათ, როგორც ნამახვან ჰესის და ენკას მაგალითია? საერთაშორისო ინვესტორები 4-5 კომპონენტს აქცევენ ყურადღებას. Პირველი არის
არის თუ არა მთავრობა სტაბილური. მართველობა, საკანონმდებლო სისტემა, მედია, სასამართლო, რამდენად არის ეს სისტემები ადამიანის საჭიროებებზე მორგებული და რამდენად უგდებს ყურს იმ წუხილებს, რაც შეიძლება ადამიანებს ჰქონდეთ, რამდენად სამართლიანი და მიუკერძოებელია სისტემის დამოუკიდებლობა ინვესტორების მიმართ. მეორე, რა რესურსები აქვს ქვეყანას? ბუნებრივი რესურსები, ადამიანური რესურსები და კაპიტალი, უნარები, ენების ცოდნა, რამდენად ღია არიან ადამიანები ახალი ცოდნის მისაღებად. Მესამე, ჩემი აზრით, ზოგადი ბიზნეს გარემოა. Მათ შორის საფინანსო სექტორი, გარემო და როგორ აღიქვამენ ამ გარემოს მსხვილი საფინანსო ინსტიტუტები. Რამდენად ხელმისაწვდომია დაფინანსება ასეთი ტიპის მსხვილი ინვესტიციებისთვის. Და მეოთხე და ყველაზე მნიშვნელოვანი, ქვეყანა უნდა იყოს გლობალური ცვლილებების ნაწილი. Ქვეყანა არ უნდა დარჩეს განვითარების გლობალური დღის წესრიგისგან იზოლირებული. Საინტერესოა, რა ქულას უწერთ საქართველოს ამ 4 კომპონენტის მიხედვით, რაც ახლა ჩამოთვალეთ. Თავად ფაქტი, რომ აქ ინვესტიციას ვახორციელებთ, ამ კითხვაზე პასუხია. Ზუსტად ვიცოდი, რომ ამას მიპასუხებდით. დიახ, ჩვენ მოვედით და ჩავდეთ ინვესტიცია ამ ქვეყანაში და ჩვენ ვამაყობთ, რომ საქართველოსთან ვართ ასოცირებულები. Დიდ დროს აღარ წაკართმევთ, ვიცი რომ ძალიან გეჩქარებათ. წავიკითხე რომ რეგულარული სპიკერი ხართ ინდოეთშიც და მის მიღმაც, მათ შორის მსოფლიო ბანკისთვის, MIT-სთვის, როკფელერის ფონდისთვის და ასე შემდეგ. BMG-ც მინდა ჩაეწეროს ამ ჩამონათვალში. Რა იქნებოდა თქვენი გამხსნელი ფრაზა საქართველოზე? ულამაზესი ადგილი, კარგი ადამიანები, სიამოვნებს აქ მუშაობასა და სტუმრობას. Thank you, sir, for a very interesting interview. Thank you very much. Ქვენ ყურებთ ანალიტიკას საქმიან დილაში, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. გათხევადებული გაზი რუსულ გაზს ანაცვლებს, ასეთი სათაურით უკვე რამდენიმე სტატია დაიბეჭდა საერთაშორისო პრესაში. Statistika, რომელსაც მაღალი რეპუტაციის მქონე გამოცემები თუ მედიები ეყრდნობიან, ასეთია. ევროკავშირის გაზის საცავები 94%-ითაა შევსებული, მაშინ როდესაც სამიზნე ნიშნული 80% იყო. ექსპერტების თქმით, ეს უკიდურესად მაღალი მაჩვენებელია და ბოლო წლებში საცავების მარაგის მაქსიმუმი 87%-ზე მაღალი არ ყოფილა. ამჟამად რუსული გაზის მიწოდება ევროკავშირის მასშტაბით მხოლოდ 9% შეადგენს, არადა შარშან ამ დროს 40% იყო. ევროპაში ბუნებრივი აირის ღირებულება კლავ 126%-ით მაღალია შარშან ოქტომბერთან შედარებით, როცა პანდემიის შემდეგ ეკონომიკა მამუშავება დაიწყო და მოთხოვნა უცებ გაიზარდა. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ფასები დეკემბერ-იანვარში ამ ინდის გაუარესებასთან ერთად შეიძლება ისევ გაიზარდოს. Თუმცა მარაგების პრობლემა მათი შეფასებით აღარ არსებობს. Არჩილ მამათელაშვილთან გადავამოწმებ ამ ინფორმაციას და იმასაც, თუ რა პერსპექტივა აქვს ევროპას რუსეთისგან ენერგო დამოუკიდებლობის თვალსაზრისით და რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ პერსპექტივა მათ შორის საქართველოზეც. ბატონო არჩილ, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Რა ვითარება დღეს ევროპაში და რამდენად შეგვიძლია რეალურად ვთქვათ, რომ გაზის მარაგების პრობლემა დღის წესრიგიდან მოხსნილია? Problema მნიშვნელოვნად არის შემცირებული რამოდენიმე ფაქტორის გამო. Გარდა იმისა, რომ დაუშვათ ამინდი ჯერჯერობით ძალიან ცივი არის და სტანდარტულზე უფრო თბილი შემოდგომა ევროპაში, ამ მოხმარების ჩრდილოეთ ევროპაში არ გამოიწვევს მოხმარების ძლიერის და გარდა ამისა არის ის, რომ დამატებით ფაქტორები მათ შეეძლეს ევროპელებმა შეეძინათ გათხევადებული ბუნებრივი აირი ბევრად უფრო მეტი ვიდრე გასულთვეში, დაუშვათ დაახლოებით 4 მილიარდი კილომეტრით მეტის შეძენა შეძლეს, ეს არის დაახლოებით 2.81 მილიონი ტონა. აგრეთვე შეძლო მაგათ გერმანია აშენებს ამჟამად 2 გათხევადებული ბუნებრივი აირის ტერმინალს. Და დამატებით კიდე მას საშუალებას მისცემს ამ ზამთრისთვის, უკვე ფიქრობენ უკვე დეკემბერში, აი ფასების ზრდასთან ერთად მათ შეძლონ კიდე დამატებით მოდა, შეიძლება იყოს ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, აფრიკის ქვეყნები. ამასთან ერთად ევროპელებმა გაზარდეს ნორვეგიიდან, შეხედო ნორვეგია მოპოვება გაზარდა ჩრდილოეთ ზღვაში და ნორვეგიიდან მიღებული მოპოვებამაც რა თქმა უნდა ძალიან დაეხმარა. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, 94%-ით არის დაახლოებით შევსებული ბუნებრივი აირის მარაგები, შაშან ამ დროს იყოს დაახლოებით 75%,
და შაშანდელი წელი საკმაოდ მნიშვნელოვანი აღსანიშნავია, რომ გასული წლის დეკემბერში უკაცრავად აგვისტოში ფასები იყო საკმაოდ მაღალი, რეზერვები იყო დაბალი, იმიტომ რომ გერმანიის და ავსტრიის ბუნებრივი არის საცავების გარკვეული წილი ეკუთვნოდა გაზპრომს და მათ შაშან შემოდგომაზე და ზაფხულის ბოლოს შეწყვიტეს მარაგების შევსება. Ama pasebis da gamoizvea Shashan. Shashan avgustoshi spasti dres daakhloebit 2-ჯერ მეტია Shashanze, mara Shashana standarduze upro meti iqo. Tumtsa avgustos tu shevadarebt akhla pasebi avgustos shevit 2-ჯერze kide upro naklebi. Amiton albat Shashan Ruseti ragatsas testavda, ma ese fikro. Dres dreobit pasebi bunebrmaerze daitsia, elektroenergiaz daitsia, magalitsat tu avigeb Germaniaში ფასები, როდესაც იყო საბითუმო ფასებზე მოგ საუბარი, აღწევდა თითქმის 40 ევროცენტს, ახლა ჩამოსულია 26-28 ევროცენტის ფარგლებში უკვე. Ანუ ფასების შესაბამისად გაიაბდა, ხოლო საბოლოო ხოლმეს ფასებმა აიწია, იყო დაახლოებით რამოდენიმე თვის უკვე თუ იყო 42-დან 54 ევროცენტამდე, ახლა 40 უკაცრავად 51 ევროცენტამდე ახლა შედარებით აიწია და 54 ევროცენტია. Тумца ესეთ საკმაოდ მაღალი ევროპისთვის ესეთ ფასები რა თქმა უნდა არ ყოფილა გასული წლების განმავლობაში კი არ უსაყოფილა ესეთ მაღალი ფასები. კი ბატონო, ბატონო არჩილ, აი საქართველოში ვთქვათ ბოლო პერიოდში გააქტიურებული არის თემა აზერბაიჯანული ენერგიის საქართველოს გავლით ევროპაში მიწოდება. ეს იყო ერთ-ერთი თავარი თემა მათ შორის ალიევსა და საქართველოს პრემიერ მინისტრს შორის საუბრების დროს. ახლა გავიგეთ, რომ ორბანმა თქვა, რომ აზერბაიჯანთან საქართველოს გავლით გვინდა, რომ ელექტროენერგია მივიღოთო, ანუ ელექტრო გადამცემი ხაზები, ესე ვთქვათ, აშენდეს, აქედან მიიღონ ენერგია საქართველოს გავლით და ამით ვთქვათ დაზოგონ გაზი. აი რამდენად რეალისტურია ეს პერსპექტივები და ვთქვათ რა ჩანს მაქედან, აი რა ნაბიჯების გადადგმა არის შესაძლებელი, ან უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ეს პოტენციალი რეალობა გახდეს? Რაც შეეხება ბუნებრივ აირს, აქ როგორც მოიხსენებათ, ხელი მოაწერა ევროკავშირის ის ურსულა ფონ ლაიენმა და ალიევმა ხელშეკრულებას, რომელთაც აზერბაიჯანის გაზის დაახლოებით 2-3 ჯერ გაზის თავის ბუნებრივ აირს მიწოდებას ევროპისთვის რამოდენიმე წლის განმავლობაში და ფიქრობენ, რომ დაახლოებით 4 წელიწადში ეს იქნება უკვე 24 მილიარდი კუბომეტრი, რაც არის მაქსიმალური დატვირთვა ბუნებრივი აირის გასადენს, რომელიც საქართველოდან გადის ბაქო-თბილისი ეზორუმზია საუბარი. რა თქმა უნდა, ძალიან ევროპა გამომდინარე იქნება რუსეთის ბუნებრივი აირი ფაქტიურად ევროპაში ძალიან 4-5 ჯერ შემცირდა დაახლოებით. დაახლოებით 5 ჯერ შემცირდა ბუნებრივი აირის მიწოდება, ალბათ ამ დარჩენილ ნარჩენზეც ევროპა საბოლოოდ უარს ეთქვის. აგრეთვე საუბარია, რომ ნავთობზეც უარი თქვა. ამიტომ ევროპა ეძებს სხვადასხვა წყაროს, მათ შორის არის კატარი, როგორც მოგეხსენა, აი მე საუბრობ წერან კატარი, შემუნეთ გათხოვები და შეიძლება იყოს ალჟირი, ეს შეიძლება იყოს ამერიკის შეერთებული შტატები, ყველა ეს დამატებითი ბუნებრივი აირის წყაროები ჩაანაცვლებენ, იგივე ნორვეგია ჩაანაცვლებენ ბუნებრივი აირის მომარაგებას ევროპაში. გაითვალისწინეთ, რომ ელექტრონიკის წარმოება ბუნებრივ აირზე თითქმის ძალიან არის შემცირებული და ფიქრობენ, რომ გაამარტივეს განახლებადი ენერგიის წარმოების ელექტროსადგურების შენებლობა მზის, ქარის, ბიოსაწვავის, ჰიდროელექტროსადგურების და ცდილობენ, რომ ამით ელექტროენერგიის გამომუშავება ჩაანაცვლონ. ეს სხვა შორის ძალიან გააძლიერა და მთელს ევროპაში ახლა ეს იქნება, რომ აი მზის და ქარის და ეს მცირე ჰიდროსადგურები ძალიან, ასე ვთქვათ, პროექტებზე ძალიან სუბსიდიებსაც კი ახორციელებენ, საბანკო კრედიტების და დასუბსიდირებას და ასე შემდეგ. რა შეეხება ამიტომ ბუნებრივი აირის საქართველოსე გავლით მიწოდება საკმაოდ რეალური და საკმაოდ მნიშვნელოვანია ევროპისთვის, იმიტომ რომ ეს არის რუსეთის, რა თქმა უნდა, თეატრ შეანაცვლებს, მაგრამ დამატებით ეს 24 მილიარდ კილომეტრი ბუნებრივი აირი საკმაოდ, ვთქვათ, კარგი მცირე წყაროებს შორის საკმაოდ კარგი დანამატი იქნება ევროპისთვის. რაც შეეხება ელექტროენერგიის გატარებას, ტექნიკურად ეს შესაძლებელი არსებობს მუდმივი ძაბვის ჩანართით.
საქართველოს თურქეთის ელექტროენერგოსისტემის შორის, რითაც შეიძლება ელექტროენერგიის მიწოდება საქართველოდან თურქეთში. Და თურქეთი თვითონ თურქეთის დასავლეთ ნაწილი მიერთებული ევროპის ქსელთან. Tehnicura ce ideva în cutrit rom, ce tu cât mi-o ați odată, tu cât ne-am văzut, mi slopi, gasul am forțele, tu cât ne-am mietos, dar să obținem acele mietos, ungres, tehnicura te șase slebe de rat pomda. Tu ți-am mis în mod slobă rat pomda, dar i-am didi adică un program, SCS e un maximum mihos, dar acolo mi-aș fi dat să mergă, tu ți-ai set, zalian cargi, simți la uria, ungret, sungret, padar, că e canar, arab, că este didi mohmare, am tot tehnicura te șase slebe de rat. S-a gata, la forțele, s-a tu servet, se mi-o demas, am zis, atunci mașina care este o companie a fost celebră, Energopro. Dar Radcom, da, tu monitorul meu, da, tu asetul care ați făcut de la SMIP, Radcom, da, și este leba, electronologie este metodeva. Atunci, dacă ați făcut Twitter, Albert, vreau să arcam oice, dacă ați făcut Twitter, ne tot importul că e o nauca, Ramden Mitzelia, da, acolo, deci. Și de ruat celia, electronologie, Twitter, ce e leba, da, da, acolo, deci, ala, stau și bohmare, bis, tutme, cine procent, am parbleb și scoate o knebina și mob, zi, teatru, setida. Am întâi domeniul tigzării, salvat, Azerbaijan, tranzitivul ischmes, da, meorum hrucen, arăt. Tia, Azerbaijanul tranzitivul ischmes, ki? Ho, Azerbaijanul tranzitivul ischmes, romelis, ramaș de abitic, pentru că Azerbaijan, tranzitivul cu acarbul, este tot ce naște guzli, anul s-a zburit, moțulul se energia mi-a uodat, gata, didi moțulul a bizit, sau bari. Ac sau bari, cneva, da, ho, e mi-a picrop, sama s-a tot megavat de maximum. Tumca eset, sama se negava, tu maximum tu ga hoțel, da, eset tu ungretius, tu dia, tu ungretius, tu simți la vreo ikneva, nu, cargi simți la vreo aset, cot, im bohmare, bisat, sunt grez gaacnie. Da, mi-am gândit, rad, tu când ni s-a ubrat, a ide vertical, i cu etheba, tu când s-a cartuelos în hridan, rad, ertiani, consensusuri, hedui, sarse, baba, im asta, dacă aș fi robit, am s-a cutari energo, resurse, bi, bolom de ai twisos. Da, realurat, tot cât ședzilosc, ideu proactiv, radicos, armod genili, ai am rad ședzului landschaft, să-i armetan cum e bine. Ki geta auzi, mai mult tu s-ma lungu prom, sa cartul meu tau siem geta se bia, tu s-ma la parom, ca nahle pe energie, ze, sa cartul sa auzi, sa potențial, iar mai tot hidrozie sau bai, scarze, are sa grete. Sa ubarim zis energia, ze, sa cartul se ulie, sa acumulat, tehnologie bi IT-ul sus, imi s-a spus că Excels da, ehmar, o să pică bi Mosnas, ca na hlebe energie, sa nu knili energie, tu ai de bicep, tu ai electronic, mi s-a de bicep, tu ai de bicep, Zalia, am văzut că am zgâbit tebe și este bă, da, sa ca tu șeul de titlu na țară, mă duc să exporti ga, că tu sta, robot samu șeul at gile bicep, na sa se zelua din perspectiva și da, bali electronic, spasis, da, eu tu care mă stui scargi, Mădloba, nu arcil, ძალიან საინტერესო ანალიზისთვის, არჩილ მამათელაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. Ჩვენ განვაგრძობთ საუბარს იქიდან, რაზეც საუბრობდა ბატონი არჩილი თავის ბოლო ნაწილში. Ეს არის განახლებადი ენერგიები, განახლებადი ენერგიის საერთაშორისო საინვესტიციო კონფერენცია. Მიმდინარეობს საქართველოში უკვე მესამე დღეა. Მაია მელიქიძე კონფერენციის თანაორგანიზატორებს შორისა ენერგეტიკის მარეგულირებელთა რეგიონული ასოციაცია და მისი თავმჯდომარე მაია მელიქიძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Მაია, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რა თემებზე იმსჯელეთ ამ კონფერენციაზე, მოკლედ გვითხარით და რა მიმართულებები იკვეთება საინტერესო საინვესტიციო მიმართულებებად, გისმენთ? Dilam შვიდობისა, ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი დღეები არის ახლა საქართველოსთვის, ვინაიდან მიმდინარეობს განახლებადი ენერგიების საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ჩვენს ქვეყანას გახდეს ფლაგმანი. Unda gavitualistino, ჩვენის რეალობა, რომელშიც აღმოჩნდით, ხომ? Ევროპაში მიმდინარეობს ახლა, შეიძლება ითქვას, ყველაზე დიდი გამოწვევები, ადგილი აქვს ყველაზე დიდ გამოწვევებს, გულისხმობ ენერგეტიკულ კრიზისს, ვინაიდან ფასები ძალიან ბევრ ქვეყანაში ენერგეტიკულ მატარებლებზე და ენერგომატარებლებზე გაიზარდა, გასამაგდა, გახუთმაგდა უკვე ბოლო პერიოდში და განსაკუთრებით საინტერესო გახდა კავკასიის რეგიონი და ამ ყველაფერში საქართველო მით უმეტეს. ვინაიდან საქართველოს აქვს უზარმაზარი
მგზარი პოტენციალი განახლებადი ენერგიების თვალსაზრისით. გულისხმობ როგორც ჰიდროს, ასევე მზეს და ასევე ქარს. Ყველაფერი ამის გათვალისწინებით თქვენ მოგეხსენებათ ისიც, რომ მსოფლიო ბანკის დახმარებით შენდება Opresorul de la Mimdinareu, Sculevitin, Nacili. Tumca Zalian Mare, Chuen Darts, Munebulivar, Mivach, Zept, Mizans, Rațaris, Xavi, Zhuis, Kabeli, Romelicak, Aușireps, Pizikura, Dak, Aușireps, Ukwe, Sakartvelos, Ruminetan. Și să bami să atești Chuen Guadzlev, Zimi, și să zlevlo pasromu, prometi energia, Vazarmot, electroenergia, Chueni, Resursizgan, Romelic, Martla, Zalian, Didi, Guaps, dar și să bami să atești Movachtinot, Misi, Exporti, Europol, Kwernepsi. Ești Chuen Square Anas, Misem, și să zlevlo pasromu, prom. Gradi gahtes, განვითარების თვალსაზრისით energeticului, sectoris მიმართულებით და ამასთანავე უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს სახელმწიფოებრივ დონეზე. Ახედან გამომდინარე ჩვენი ქვეყნისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე ეს მიმდინარე პერიოდი, როდესაც ჩვენ გვაქვს შეხვედრები და არაერთი მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ღონისძიება მთელი ამ სამი დღის განმავლობაში, რომელიც უკავშირდება ინვესტიციების მოზიდვას ეს ერთი და ჩვენი მხრიდან ძალიან საინტერესო პროექტების წარდგენას განახლებადი ენერგიების დაფინანსების თვალსაზრისით. Შეგიძლიათ ერთი-ორი პროექტი დამისახელოთ და ამით უნდა დავასრულოთ, მაია, რა პროექტები არის წარდგენილი? Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო მზის პროექტები, ამასთანავე ჰიდრო, ჩვენ ახლა გადავედით უფრო მცირე პროექტებზე, 1 მეგავატი, 2, 3, 5, 15, დაახლოებით ამ ტიპის პროექტებზე. Მრავალი იყო, ელენე, შეიძლება ითქვას, უბრალოდ როდესაც მე მექნება უკვე შესაძლებლობა თქვენ პირადად შეხვდეთ უკვე სტუდიაში, გამომდინარე იქიდან, რომ კონფერენციაც უკვე დასრულებული იქნება, კონკრეტულ შედეგებზე ჩვენ უკვე დეტალურად ვისაუბრებთ. Შევთანხმდით, შევთანხმდით, ქალბატონო მაია, გელოდებით ჩვენთან სტუდიაში. Უკვე კონკრეტული საუბრით მაია მელიქიძე იყო ჩვენთან ერთად საინტერესო ანონსით უფრო ვრცელი საუბრისთვის. Საქმიანი დილატევე პირველზე ამ დასრულებულია რეკლამის და ამბების კოლეჟის შემდეგ ჩვენ დაბრუნდებით BMG TV-ზე და გეტყვით რას ნახავთ დღეს ჩვენს ეთერში დროს. Ეს ანალიტიკა საქმიან დილაში, მე ელენე კვანტილაშვილი ვარ. Ტრადიციულად ბექა ბაციკაძე ემზადება თქვენთან შესაქვედრად ის BMG-ს გუნდთან ერთად მოგვიყვება, რას ველოდოთ ჩვენს არხზე, სანამ მას დავუთმობ სიტყვას. Მანამდე გეტყვით, რომ დღეს 4-დან ანალიტიკა გელოდებათ ევროკავშირის 12 რეფორმის კვალს მიყვებით, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და რამდენად ჩაგვეთვლება პირობების შესრულებად. Ბევრ სხვადასხვა მოსაზრებას და პრინციპში ყველა მხარის მოსაზრებას მოისმენ დღეს პირდაპირ ეთერში, ამიტომ აუცილებლად უნდა შემოგვიერთდეთ ჩვენ გვინდა აქცენტი შინაარსზე. Ახლა მოусმინოთ ბექა ბაციკაძეს, ბექა დილამშვიდობის, ველოდები ჩვენგან BMG-ის დღის წესრიგს. Დილამშვიდობის ელენე, მივესალმე მაყურებელს. საქმის კურსის გამოშვებებს, რაც შეეხება დღეს ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს ბიზნეს საბჭოს ბიზნეს ფორუმი გამართება. Ჩვენი რეპორტიორები ადგილიდან იმუშავებენ, ცხადია ჩვენი ყურადღების ცენტრში მოექცევა საკითხები, რომელიც უკავშირდება სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს, მათი გაღრმავების პერსპექტივას. Ცხადია, ასევე დღეს ვისაუბრებთ მედიკამენტების რეფერენტულ ფასებზე, სექტორს ჯანდაც სამინისტრომ რა მოდელზე შეიძლება გადაეწყონ ისინი და რა მოდელს ამუშავებენ, გუშინ გააცნო დეტალები. Ცხადია, კერძო სექტორის ხმას მოუსმენ დღეს საქმის კურსში. ასევე ტრადიციულად ფორბს კვირის ანონსით გიორგი მისაკაძე შემოგვირთება. გიორგი, სალამ ბექა. Ანუ ფორბს კვირა მზად არის, ფიქრობ, ვინ იქნება ხორციელი სტუმარი. Შეიძლება არც იყოს, იმიტომ რომ 12 ვიდეო ისტორია არის გამზადებული და შესაძლოა ამის გამო ნაკლებად იყოს. Რაც შეეხება დანარჩენს, გარდა ახალ ამოქოქილი გადაცემისა, რომელსაც უძრავი ქონების პროსპექტი ქვია და მას უძღვება გუგა კობახიძე და თათია ჩაფიჩაძე, დაახლოებით სამი ახალი ტელეპროექტი ჩაეშვება კიდევ დამატებით BMG-ს ეთერში. ესეც იქნება სექტორალური, რისთვისაც ცალკე აღებული მოვიწვევთ ტარგებში ძირითადად ეკონომისტებს და ფინანსისტებს ამ სფეროდან გამომდინარე, რომელიც იქნებიან BMG-ს გუნდის შემოსევლები უახლოეს მომავალში და მათ შორის მედია მიმართულებითაც. რაც შეეხება ფორბს კვირას, ხო, ანუ ტრადიციული თემების გარდა ჩვენ ალბათ გვექნება ცოტა სახალისო თემები. ფორბსმა ორი ამბავი დაუთმო, ამერიკულმა ფორბსმა საქართველოს სხვადასხვა თავისით ადგენენ და შეისწავლეს 15 და 10 გამორჩეული სასტუმრო და რესტორანი თბილისში. თბილისში, აი ისე რომ ჩვენ ოფისს ესენი არ უკავშირდებიან ხოლმე, დამოუკიდებლად აკეთებენ მონიტორინგს და ეს გააკეთეს და ასევე გავაკეთეთ რეიტინგი. ყველაზე მდიდარი ამერიკელები, რომელსაც უმაღლესი განათლება არ აქვს. თქვენ სახში არ გამიმეორეთ ეგ ამბავი, უბრალოდ ამბად გითხარით. მადლობა გიორგის.
PMG proiecte bisnatul scădi arcer de bază, s-a interesat Forbes cu ira. Gurți, odată tu știam, Gvanța Lagidze, romelis care bisnaratius guimzade pe stres Gvanța Dilom Șidobis. Dilom Șidobis, BK, dat că va unda actualul s-a gătrebit, sam șau cu rispolos, ca într-o tot cu cer de bază, uinoze va mahule pe stres ura treba, și cel te smeru ne-o bază romul, zicea rea, tot gagu mahule pe ura treba, kideu, ahalit armate bit, și mui treba, narate vi s-a real și, cartul e cu nici organizația de arsa, Germania și cel te smeru ne-o bază, sa cu tare cu nici europis mai aștabit, licenziat mui pova realizebi, sa ți kideu promete ce uțcops, halshadia, popularizația, sa namirie neșule, ikneba, ce nici domari, dar să vedem, arată cu asta incluziuri, hello, ne bismi martule pe bzeu sau prot, ca nu tare baze, sa cartolul și da, sa erte și orisot armate baze, cheti za zanașul, s-o mai lăsa treci ceagur, tu e bapir de prietarși. Și eu eriu, old David, ca le bismi arată, este termicat, tot stat, uțu, cu e termicat, tot stat, uțidan, sa acmis cursi da, tris agenda, romelic ca gatsanit. Madloba, madloba Beka Batsikadze, sa BMG, sa interesul de regulă, de bani, Nicola Sertad, BMG TV. Ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას ეროვნული ბანკის შეფასებით რუსეთიდან და ბელარუსიდან ვიზიტორთა რიცხვი 80.000-90.000 დაგემატება იმ ვიზიტორთა რაოდენობას, რომლებიც ქვეყანაში მშვიდობიანობის დროს შემოვიდოდნენ. ამ ნამაც ომის ეფექტად მივიჩნევთ და შემოსულ პირებს მიგრანტებად მოიხსენიებთ, აღნიშნავენ საქართველოს ეროვნულ ბანკში. ეროვნული ბანკის ანგარიში მოყვანილია გერმანიის ეკონომიკური გუნდის German Economic Team-ის მიერ 2022 წლის მეორე ნახევარში გამოქვეყნებული კვლევის შედეგები, რომლის თანახმად ომის გამო საქართველოში წამოსული ბელარუსების და რუსების უმეტესობა ახალგაზრდა და უმაღლესი განათლება აქვთ მიღებული. მათი დიდი ნაწილი ინფორმაციისა და ტექნოლოგიების სფეროში სრული განაკვეთითაა დასაქმებული. ამავე კვლევის მიხედვით ომის შემდეგ რუსეთიდან წამოსული ოჯახი საქართველოში ყოფნისას საშუალო თვის განმავლობაში $1,730 ბელარუსიდან წამოსული კი $1,440 ხარჯავს. სეფში ვარაუდობენ, რომ რუსეთიდან წამოსული მიგრაციის მეორე ნაკადი პროფესიული უნარჩვევებით და შემოსავლებითაც გაზაფხულის მიგრანტთა ნაკადისგან განსხვავდება. შესაბამისად მოსალოდნელია, რომ მეორე ნაკადის მიგრანტი ოჯახების საშუალო დანახარჯების შედარებით ნაკლები იქნება და ვუშვებ, რომ ეს თანხა საშუალო თვეში $1,000 ფარგლებში იქნება აცხადებენ ეროვნულ ბანკში. ამ დაშვებებსა და ანალიზზე დაყრდნობით სები ელოდება, რომ 2022 წელს მიგრანტებიდან მიღებული დამატებითი შემოსავლები $500 მილიონ ფარგლებში იქნება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით, რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ მარტი-სექტემბრის პერიოდში საქართველოს საზღვარი შაშენ იგივე პერიოდთან შედარებით მილიონზე მეტმა რუსმა გადმოკვეთა. ეს მონაცემები არის დაახლოებით 81%-ით გაზრდილი, მხოლოდ სექტემბერში კი საქართველოში რუსეთის 222,274 მოქალაქე შემოვიდა, რაც შაშენ იგივე პერიოდის მაჩვენებელს 511%-ით აღემატება. ამასთან შაშენ რუსეთის საქართველოს მეორე სავაჭრო პარტნიორი იყო. საქართველოში იმპორტირებული ელექტროენერგიის 62% რუსეთზე მოდიოდა. რუსული ელექტროენერგიის შესყიდვა საქართველოში $12 მილიონი დაგვიჭირდა. ამასთან რუსეთი კვლავ რჩება ქართული ღვინის ძირითად საექსპორტო ბაზრად და შაშან გაყიდული ღვინის 57% სწორედ რუსეთზე მოდის. რას ამბობენ ეს რიცხვები და ეს ტენდენციები? ნინო ებინიძე შემომიერთდება სტუდიაში. მოგესალმები ნინო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. იზრდება ჩვენი დამოკიდებულება რუსეთზე, ანუ ეს რიცხვებიც ამას აჩვენებს და მეორეს მხრივ გვაქვს ის მომენტი, როდესაც ფიჩი ამბობს, რომ ასე ვთქვათ, ომმა უკრაინაში საქართველოზე დადებითი შოკის როლი შეასრულა ეკონომიკის თვალსაზრისით. რა სურათში ვართ დღეს? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად მთელ მსოფლიოში ტერორისტული რუსული სახელმწიფოს შეჭრამ უკრაინაში ყველა ქვეყანაზე მოახდინა გავლენა. Და რა თქმა უნდა, ეს ქვეყნები ძირითადად უმრავლესობა მათგანი ნეგატიური ეფექტის მომტანი იყო. ჩვენ შემთხვევაში, თუ ოფიციალურ სტატისტიკას შევხედავთ, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ჩვენ დასამარცხვინოდ დადებით ეფექტად გამოიყურებოდეს ესე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არის. ეს არის მხოლოდ სტატისტიკით რაღაცა მანიპულირებას უფრო გავს, იმიტომ რომ
realurat tu dava cu debit, ki baton cu auxatim teli ragaza 13% am de economicuri srda, magram am avdrulat cu auxalien mișnolovani pase bisrda inflația romelic mișnolovna tajarbeps economicuri srdas. Da, este rad cum am dat camut o uliari sora tim migrante bis raudenobit. Ასე ვთქვათ, ჩვენი საზღვარი და მანამდე კიდე უამრავმა რუსეთიდან და ბელორუსიდან წამოსულმა ადამიანებმა, ის ანუ რუსეთი, რა თქმა უნდა, ჩვენზე ბევრად უკეთეს ეკონომიკური მდგომარეობა არის იქ და ადამიანები იქ ბევრად უფრო კარგად ცხოვრობდნენ და სწორედ გაზრდილმა მოთხოვნამ პროდუქტებზე იგივე ფასების ზრდა ბინის კირაობაზე თუ უძრავ ქონებაზე თუ ავტომობილებზე ზრდა გამოიწვია სწორედ აი ამ დიდმა ნაკადებმა ქვეყანაში შემოსულმა რაც რეალურად ადგილობრივ მოსახლეობას გაუძვირა ასე ვთქვათ ყველაფერი მომსახურეობა კირაობა რაც კი შეიძლება და ყოფილიყო პროდუქტებზე ფასების ზრდა და გაჭირვებაში მყოფი სიღარიბის ქვეშ მყოფი ადამიანების მდგომარეობა კიდევ უფრო გაართულა Tu ce vrei să-ți structura, să-i dai șemodi, zici, da, tanhe, biho, șemodi, rusati, da, da, e saris pula digzaunile, bi, da, da, mi-e nebirom, le-bi, ca carian, rad, cum, da, ruse, bi, da, cartueli, migrante, bi, rom, le-bi, ca gzaunie, n-am copana și pus. Abit hdeba, stora tim sau acel product abis, pe rola din mohmare bis, product abis, da, da, e sari sa se tcuat, da, sau acel salidosat, tu ce vrei să-ți ceni uaci robis, talian, მე ვფიქრობ, რომ სახიფათოდ გამოიყურებელი ჩვენი უარყოფითი საიდო და განსაკუთრებით რუსეთთან მიმართებაში, იმიტომ რომ შემცირებული არის ევროკავშირთან ექსპორტი მნიშვნელოვნად, დაახლოებით 22%-დან დღეს გვაქვს დაახლოებით 15%-ამდე და გაზრდილი არის რუსეთთან მნიშვნელოვნად და ყველა საინტერესო ის არის, რომ ამ ექსპორტის მაჩვენებლებში თქვენ როგორც აღნიშნეთ ღვინოზე სხვადასხვა პროდუქტებზე ეს ანუ გაზრდილია ჩვენი ექსპორტი რუსეთში, მაგრამ ამავდროულად ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ დაახლოებით 40% არის დაუხარისხებელი რაღაცა პროდუქტები, რომლებიც გადის საქართველოდან. Მე ჩემთვის მაგალითად ძალიან საინტერესო იქნებოდა ნახვა რა არის ეს დაუხარისხებელი სხვა პროდუქტები, რომლებიც რაღაცა ყველა ერთ ჭურჭელში მოიაზრება და რა შეიძლება საქართველოს გაქონდეს იმ ტრადიციული პროდუქტების გარდა, რაც სიტყვაზე გვაქვს. Ყველაზე მნიშვნელოვანი და სახიფათო, რაც მე ამ წუთას მეჩვენება, არის ის, რომ საქართველო მოგეხსენებათ 2018 წლის ბოლოს, მე მგონი, დაახლოებით სადღაც 2.8%-ით იყო რუსულ ნავთობპროდუქტებზე, ასე ვთქვათ, დამოკიდებული და წელს უკვე 8-ის მონაცემებით 352%-ით არის გაზრდილი, არ გეჩვენებათ, 352%-ით არის რუსეთის ნავთობპროდუქტებზე საქართველოს დამოკიდებულება გაზრდილი, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან სახიფათოა. ყველა იმ კომპონენტის გათვალისწინებით, რაც საქართველოს ეკონომიკას, ასე ვთქვათ, თუ კი რამე შეიძლება მდგენელი იყოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის და კნებავთ ეკონომიკური ზრდის, ეს ყველაფერი არის მოკლევადიან ეფექტზე დაფუძნებული, იმიტომ რომ ეს ომი მუდმივად იქ ვერ გაგრძელდება და დარწმუნებული ვართ, რომ უკრაინა გაიმარჯვებს ამ ომში და საქართველოსთვის ეს ეფექტი, იმიტომ რომ მთელი ჩვენი ეკონომიკა ფაქტიურად ჩამოკიდებული არის უკვე რუსეთზე, იქნება დამანგრეველი ეფექტის მატარებელი, იმიტომ რომ ყველა ეს კომპანიები, რომლებიც ეხლა ასე ვთქვათ, ხელის მოთფობის მიზნით ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, აკეთებენ, ძალიან მყიფე არის და არანაირ, ასე ვთქვათ, მყარ გრძელვადიან საფუძველზე არ დგას და მე ვფიქრობ, რომ ამის შედეგი და შეფასება ძალიან უახლოეს მომავალში მოგვიწევს კიდე, რომ ეს უარყოფითი შოკი რა გავლენას იქონიებს შემდგომ უკვე საქართველოს ეკონომიკაზე. Მე უსურვებდი ქართულ კომპანიებს, რომლებიც ძალიან ზრდიან მნიშვნელოვნად თავის დამოკიდებულებას რუსულ ბაზარზე, დივერსიფიკაციის მიმართულებითაც იფიქრონ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ომი უახლოეს მომავალში უკრაინის გამარჯვებით დასრულდება და მთელი ეს
economicuri, așa cum ați geografia, am țuani economicis, tău iar nici nebaga de stat obi, așa geopoliticuri, da, așa un soplio, tristă. Dar ce e băut cu politicis, xeduas, dar ce e băut cu sahamtipos, xeduas, cu sahamtipos, mutzade băs, tauze băs, cu erdo sectoristuis. Îmi dau vreun cărți de sectori, ce practicul de zălin urtul vitare bășiaris, ceva din el. Cât Europa s-a rasat cu corupt, ei cu ce am credut Trump, Europa își coagne bism tauro, bism zau, ba arse bopsim asta unde găsire bitram. Cât este damuk ide buleba, ruset zei, cos maximal urad, șemtire bun. Șemtire bun. Ii bătut, nu mi-ți aru amaze sau bari, amaze șemtire. Amaze, ii tu ești nici nevoie, nu goni arse bopsim, mi-ți aru. Ola sau brob daro Germania veres rusul muacher chems rusul iragat sa zegavle nisim izdata obas. Fo muacher ca ecusi tu izgam la lupasii schedules ormotii procente idan ta minimal urdoneze da eqanat rusat zeda mogide bule bata mashem degrat ashen de bas damate biti satsau bide damate biti energii scaro bide fakti urat minimum am de dawa es machoene beli ho amitom meupikro proimis natsuat rosakartvelos khelisufle ba ikhla Camalebul, mașii, ostracuia, mușau, bașiro, rogora, așeno, zanakli, scrumațulovani, porti, rogorga, ca toți infrastructura, imistuis rom, mumavali, europis, energeticul, dar am arătat energeticul, ubrol, economicul, usaptoibis, aset cu adhazi, cuenze, unde cavides, cum te vii tu, ragața, martla, sabolotar, ca uporn, ditruset, izucana, bostnat, amitom, es proiecte, vii, cuen, guerți, verane, ira, tu era guiulis. Da, amistuis, aravart mzat. Imitom rom, ყველა ის პროექტი, რომელიც ამ წლების განმავლობაში და ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს აკავშირებდა დასავლეთთან და დასავლურ სამყაროსთან, იყო გაჩერებული, ჩაშლილი, მე ვფიქრობ, რომ მიზანმიმართულად, ჩემი აზრით, იმიტომ რომ სხვა ახსნას ამ ყველაფერს ვერ უძებნი, იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ ქვეყანაში არ აშენო ანაკლიის მაწყლოვანი პორტი, ან როგორ არ მოინდომო ყველაფერი, რომ იგივე ფოთის პორტის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები კიდევ უფრო მეტად გაზარდო, ხო? Ამიტომ ar vise obrate, este mai zorom, este investiție, șem țireba, șem sa eheba, da, ratau sa obrate, sunt mult biva tam, uthouri investiție, zeho, an, harishian investor, zeho, dar asept cu atrusul investor, zeho, mi-te rog, când arăt cu cana și asept cu atasaluri investor, zeho, adian gatul lepsa keteben, tu ikne voda, angoari, americuli, europuli, tu scoac, ne bis investiție, bi, igive, didi infrastructurul, proiecte, bi, spșene, blobisas, ratkma unda, ceni economicuri, gradoba, გრძელვადიან პერსპექტივაში, ბევრად უფრო მარტივი იქნება და ის მსოფლიო ეკონომიკური შოკებისაგან და კრიზისებისგან თავის აცილება ჩვენთვის უფრო მარტივი იქნებოდა, უფრო მეტად ვიქნებოდით იმ ევროპული ოჯახის ნაწილი, საიდანაც ყველა ერთად მივისწრაფით, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მთელი მათი ეკონომიკური პოლიტიკა ამ კუთხით გადასააზრებელი არის, იმიტომ რომ ვერ უძლებს დღევანდელი დღის მოთხოვნებს, რომლებიც არანაირ შესაბამისობაში არ არის იმ გამოწვევებთან, რომელიც დღეს მსოფლიოში არსებობს. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამაზე საუბარი და თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ემსახურებით, ძალიან კარგი იქნება თუ ხელისუფლების და პოლიტიკის შემქმნელებს, ასე ვთქვათ, მოიწვევთ ამ სტუდიაში იმისთვის, რომ აი ეს მომავლის ხედვა დაგვანახონ, იმიტომ რომ დღესდღეობით სამწუხაროდ ეს ხედვა არ ჩანს და სად მივდივართ ისიც არ ვიცით, იმიტომ რომ აი ამ მონაცემებით, ამ სტატისტიკით, რაც დღეს გვაქვს, ფაქტიურად გაფორმებული რუსეთის ბოსტანი. Ნამდვილად ვცდილობთ და ჩვენს გვაინტერესებს ეს დეტალური ხედვები ბევრი მიმართულებით და როგორც უკვე ვთქვი, ჩვენი აქცენტი ყოველთვის არის საქმიან საუბარზე და შინაარსზე, აქედან კიდევ ერთი შეთავაზება ყოველას, ყველა მიმართულებით. Ძალიან დიდი მადლობა ნინო, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ნინო ევგენიძე IPRC-ის აღმასრულებელი დირექტორი იყო ანალიტიკა სტუდიის სტუმარი, საქმიან დილამ დასრულებულია. Ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით 4-დან ანალიტიკაში დროებით.